მშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ. პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად 11 თებერვალია 7 საათი და 25 წუთი შესრულდა ამ დროისათვის. წინასწარი მონაცემებით 2020 წლის იანვარში საქართველოს საერთაშორისო მოგზაურობიდან 193 მილიონი ამერიკული დოლარი შემოსავალი მიიღო. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, ეს წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 29 მილიონი დოლარით, ანუ 17,6% მეტი შემოსავალია. 3%-ით ნაკლებია წელს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით, იანვარში მგზავრთნაკადი საქართველოს აეროპორტები ჯამში პირველ თვეს 314,079 მგზავრს მოემსახურა. აღსანიშნავია, რომ იანვარში მგზავრთნაკადის ზრდა თბილისის გარდა ქვეყნის ყველა საერთაშორისო აეროპორტში დაფიქსირდა. საქართველოს სუვერენული ევროობლიგაციების შემოსავლიანობა 2,6%-მდეა შემცირებული, რაც საუკეთესო მაჩვენებლად ითვლება. კალტენდაგარდის ინფორმაციით, საქართველოს სუვერენული ევროობლიგაცია დაიხურა ფასით 105,53 2,6%-იანი შემოსავლიანობით, მაშინ როცა ობლიგაციის კუპონი 6,875% იყო. საშუალო საპროცენტო განაკვეთით საქართველოს რეგიონში ერთ-ერთ საუკეთესო მაჩვენებელს აფიქსირებს, მხოლოდ რუსეთი ჩამორჩება მას 1,39%-ით. შემცირებული ინფლაცია 2020-ის პირველივე თვეს ტურისტული ნაკადების ზრდა და საერთაშორისო რეზერვები, რომელიც იანვარში 2,3%-ით გაიზარდა. განახლებულ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს განვიხილავთ საქმიანი დილის ეთერში კალტენდაგარდის ეკონომისტთან ევა ბოჭორიშვილთან ერთად. წამყვანი საინვესტიციო კომპანიის სათავო ოფისიდან კი გოგა მელიქიძე შემოგვიერთდება. კალტენდაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი კვირის ჭრილში კომპანიების მშვიდი ზრდის ტრენდზე არსებულ ინფორმაციას გაგვიზიარებს, თუ ნავთობისა და ოქროს ფასსა, ასევე შანხაი კომპოზიტის მცირე კლებას არ ჩავთვლით, ასეთი ვითარებაა ბირჟებზე. დღეს ისე გამოვიდა, რომ ბანკების დღე იქნება საქმიანი დილის ეთერში. დაახლოებით 1 საათში სტუდიაში უნდა ვუმასპინძლოთ ალექს მატუას, პროკრედიტ ბანკის გენერალურ დირექტორს და კრისტიან კისნერს, პროკრედიტ ბანკის გერმანიის დირექტორს. 2016 წელს დასტარტულ კოფაინენსის შედეგებს შევაჯამებთ პროექტისა, რომელიც საშუალებითაც კომპანიებს შესაძლებლობა აქვთ დაფინანსება პირდაპირ გერმანული პროკრედიტ ბანკისგან მიიღო. მოგიყვებით ასევე საქართველოს ეროვნული ბანკის წარმატებაზე. ცენტრალ ბენკინგმა საქართველოს ეროვნული ბანკი და კომპანია მონტრალი საქართველოს ფასიანი ქაღალდების ანგარიშსწორების სისტემის დანერგვისათვის გირაოს მართვის სერვისების საუკეთესო მემწოდებლის ნომინაციაში გამარჯვებულად დაასახელა. გიორგი ლალიაშვილი ეროვნული ბანკის ფინანსური ბაზრების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდება საქმიანი დილის სტუდიაში. ბეკაპაციკაძესთან ერთად სამშაბათის ტრადიციით ეკა ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი დღეს საქართველოს პარლამენტის მაკონტროლებლის როლზე ისაუბრებს. რამდენად ეფექტურია მთავრობის წევრთა მოხსენებების ინფორმით მოსმენა და ჩაბარება, როგორც ეს დღევანდელ საკანონმდებლო ორგანოში ნორმად არის მიღებული და როგორ უნდა აკონტროლებდეს კანონმდებელი აღმასრულებელ ხელისუფლებას. საინტერესო საუბარი გელით გადაცემის ბოლო ნაწილში. მშვიდობისა, საქმიან დილას ვიწყებთ. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით. გიორგი ისაკაძე ვარ, ანა აპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ 11 თებერვლის საქმიან დილას, ყველას ბედნიერ, ბარაქიან და მშვიდობიან, რაც თავარია, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. შეძლების დაგვარად, საინტერესო წელი გველის წინ, ყინვებიც არის, ურთიერთობები სულ უფრო და უფრო ცივდება, ასე რომ არ მოვიწყენთ.
ყინვები გადავიტანეთ ნაწილობრივ, მაგრამ როგორც ამბობენ 11 თებერვალსაც საქართველოში უნალექო ამინდი და ღამის საათებში ძლიერი ყინვები იქნებაო. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, კოლხეთის დაბლობზე ამ პერიოდში აერის ტემპერატურა დაახლოებით -5, -8 გრადუსის ფარგლებში იქნება, რაც საშიში არის ციტრუსოვანი კულტურებისათვის. 12 თებერვალს დღის მეორე ნახევრიდან კი 13 თებერვლის დილამდე დასავლეთ საქართველოში და აღმოსავლეთ საქართველოს დასავლეთ ნაწილში კვლავ ნალექია მოსალოდნელი მთაში და მაღალ მთაში თოვლის სახით ზოგან ძლიერი და ზღვაზე მაგალითად იქნება 4-5 ბალიანი შტორმი, მაღალ მთაში ზოგან ისლს და ქარბუქსელოდებიან არის ზვალ საშიშროების საფრთხეც. ამ დღეში საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ყინვები შედარებით შესუსტდება, ეს იმ ინფორმაციაშია ნათქვამი, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო ავრცელებს. მე პირადად სიცივე დიდად არ მიყვარს მაგალითად, მაგრამ შორიდან ფოტოზე და კადრებში ნამდვილად ცუდად არ გამოიყურება თოვლიანი ზღვისპირეთი, ძალიან ლამაზი არის. ფოტოჟურის ეს ბათუმელების მიერ რამდენიმე დღის წინ გავრცელებული კადრებია, რომელიც ასახავს აჭარაში თოვლის მოსვლას და ამ თოვლის შედეგად სანაპიროს ხედებს. ფოტოჟურის თოვა ბათუმში შეწყდა, თუმცა ნალექის იმ მასშტაბმა, რაც აჭარის დედაქალაქში იყო, მაინც საჭირო გახადა გაფრთხილება, რომელიც ბათუმის მერია მითავა. ამ გაფრთხილების მიხედვით მკვეთრი დახრილობის სახურავებიან შენობებთან იქნება თოვლის მასის ჩამოცურების საშიშროება, ამიტომაც საფრთხის თავიდან აცილების მიზნით მოსახლეობას მოუწოდებენ, რომ ასეთ ადგილებში მოძრაობისაგან თავი შეიკავონ. სკოლებთან, საბავშვო ბაღებთან, სამედიცინო დაწესებულებებთან, სტრატეგიულ ობიექტებთან მისასვლელი ტერიტორიების თოვლის საფარისაგან გაწმენდა სხვათა შორის გუშინაც გრძელდებოდა. ბათუმელებმა ამ ასეფაში საინტერესო ინსტრუქტაჟიც მოაყოლეს უხთოვლიანობისას, როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ უნდა გაუფრთხილდეთ თავს და თოვლისა და ყინულის მართვის ასოციაციის და აიოვა შტატის უნივერსიტეტის ჯანდაცვისა და უსაფრთხოების დეპარტამენტის რეკომენდაციები გაასაჯაროვეს თოვლისა და ყინულის პირობებში გადაადგილების შესახებ. ახლა მოგიყვებით, როგორ გამოიყურება ეს რეკომენდაციები და მითითებულია მასში, რომ უნდა იყუროთ ზევით, აკონტროლოთ რის ქვეშ დადიხართ. სახურავებიდან ჩამოვარდნილ თოვლსა და ყინულს შეუძლია მძიმე ტრამვების გამოწვევა. ასევე აუცილებელია ატარონ ადამიანებმა ტანსაცმელი, რომელიც ხელს არ შეუშლის მათ ხედვაში და უკეთ შესამჩნევს გახდის მათაც სხვებისათვის. თოვლის ითეთრე ნაკლებად შეგიშლით ხელს, თუ მზის სათვალესაც ატარებთ. მკვეთრი და ამრეკლავი ფერის ტანსაცმელი მძღოლებისთვისაც უკეთ შესამჩნევს გახდით. თოვლიან ქალაქში მოყინულ გზებზე გადაადგილებისას ნუ მოусმენთ მუსიკას ყურსასმენებში, თოვლში ფეხით მოსიარულეებს უნდა ესმოდეთ მოახლოებული მანქანის ან ნებისმიერი სხვა ხმები. იარეთ ნელი ნაბიჯებით, განსაკუთრებით სიფრთხილე კი გამოიჩინეთ კიბეზე ჩასვლისას. დარწმუნდით, რომ მყარად გიკიდიათ ხელი კიბის სახელურზე და მოერიდეთ შეტყობინებების აკრეფასა და ტელეფონზე ლაპარაკს თოვლში გადაადგილების დროს. და რაც მთავარია, ხელები არ ჩაიწყოთ ჯიპეში. შორიდან მართლა ლამაზია, უთოვლო, მაგრამ კიდე უთოვლო თოვლიანი კადრები, მაგრამ კიდევ ერთი ვიზუალი უნდა წარმოგიდგენთ ბათუმიდან. ეს ვიდეო საქართველოს ფეხბურთის ასოციაციის მიერ არის გავრცელებული, რომელსაც ახლა გაჩვენებ და ასახავს ბათუმში მშენებარე სტადიონის გარე ფასადის ანიმაციის შესაძლებლობებს. ბათუმის სტადიონის ფასადის კონცეფცია და მისი განათების სფერები, მოძრაობა და ანიმაცია თავად ღონისძიების ფორმატზე და შინაარსზე იქნება დამოკიდებული და შესაბამისად შეიცვლება ხოლმე. ვიდეოს გამავრცელებლები, ანუ ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობა მიანიშნებს სტადიონის ფასადის განათების უნივერსალურობაზე, რომელიც იძლევა საშუალებას სხვადასხვა სახის ღონისძიებებს შესაბამისი გარე განათება მოარგონ და მე მგონი ცუდი ეფექტის მომცემი არ უნდა იყოს. ხო, არანაირად, პირიქით, მე მგონი ერთ-ერთი გამორჩეული ობიექტია. არ ვიცი თუ დარჩა ვინმე და არიცით რომ ამ სტადიონის მშენებელი და გენერალური კონტრაქტორი და დიდი იმედი მაქვს რომ ალბათ იცით რომ ეს არის კომპანია ანაგი და მას ანაგი აშენებს, ანუ ეს არის სიმყარეზე და საიმედობაზე შეგვიძლია იდეაში წინსრებად მშვიდად ვიყოთ. ყოველ შემთხვევაში ამ კომპანიის პორტფელი ამისთვის ერთი შეხედვით ყველა პირობას ქმნის და სხვათა შორის ანაგი შარშან როგორც გითხარით იუბილარი იყო.
კომპანია 30 წლის არის Forbes-ის ყველა პროფილური რეიტინგის ლიდერია. რამდენიმე თვის წინ ახალი განაცხადიც გააკეთეს, დეველოპერულ ბაზარზე შემოვიდნენ. ამ კომპანიაში მართლა ანაკში ქვეყნისთვის ძალიან ბევრი საამაყო ადამიანი შრომობს, აშენებს, აპროექტებს, გეგმავს, მაგარი გუნდია, დაწყებული დამფუძნებლებიდან დამთავრებული მენეჯმენტით, ინჟინრებით. სამეცნიერო ნაწილი საკმაოდ სერიოზულად ყავს წარმოდგენილი და ესე აგურ-აგურ დადებისას წამოიზარდნენ და დღეს უკვე სხვებსაც უზიარებენ გამოცდილებას და სხვადასხვა ბიზნესში არიან წარმოდგენილნი. ანაკის მაღალ რეპუტაციაზე, მაგრამ ბანკების დამოკიდებულებაც მეტყოლებს, საყოველთაოდ არის ცნობილი სამშენებლო კომპანიების მიმართ ბანკების სკეპტიკური დამოკიდებულება. სამშენებლოებს გულისხმობ და არა დეველოპერებს, თუ რა განვასხვაოთ ეს მიმართულებები. მოკლედ წარმატებული კომპანია, მაგრები არიან და Forbes-მა ეს არაერთხელ აღნიშნა. მათ შორის ბოლო გალაზეც და მე ულოცავ ანაგის გულს ამ წარმატებას და აგერ ჩემგან მის მარგალიცაც მილოცვა მარიამ გამცემლიძეს, ჩემთვის და კიდევ მთელი თბილისისთვის მაკუნა გამცემლიძეს საუკეთესო მოკითხვები და მადლობა მეგობრობისთვის აგერ საქმიანი დილის სტუდიიდან. ანაგზე გამახსენდა და გალაზე Forbes Properties პრიზი მიიღო კომპანია Domson Engineering Construction-მა. მათთვის 2019 წელი რეგიონალური მასშტაბის პროექტების შესრულებით 20 მილიონი ლარის ინვესტიციით და 500-ზე მეტი დასაქმებულით სრულდება. კომპანია სამშენებლო მიმართულებით საქართველოს ბაზარზე გენერალური კონტრაქტორის სტატუსით ოპერირებს და 2020 წელს საქართველოს პარალელურად უკვე გარებაზრებისკენ, მაგალითად უზბეკეთისკენაც იღებს გეზს. მანამდე მათ პორტფელში საკმაოდ ამბიციური სახელოვანი კონტრაქტებია. Domson Engineering-ი თანამშრომლობს ისეთ მსხვილ კომპანიებთან, როგორც თანაინვესტირების ფონდია, IG Development-ია, Silk Road-ი, EVEX-ი, TBC, Allianz Group-ი. კომპანიის მიერ განხორციელებული პროექტების რისკს მიეკუთვნება პანორამა თბილისი, City Mall-ი, სავაჭრო ცენტრები, EVEX-ის კლინიკები, Redison-ის, Event Hall-ი, Carrefour-ის ჰიპერმარკეტები, მოკლედ არ უჩივია ნამდვილად პროექტებს. კომპანია რამდენიმე ხუთვარსკვლავიანი ბრენდული სასტუმრო საკლასის ბიზნეს ცენტრების და McDonald's-ის საერთაშორისო სტანდარტების საწარმო სამშენებლო სამუშაოებსაც აწარმოებს. სხვათა შორის ისაც გამორჩა გალაზე, გეტყვით აქვე Domson-ი ცნობილი იაპონური ბრენდის Daikin-ის დისტრიბუტორია. აქ გასაკვირი არაფერი იქნებოდა, რომ არა ორი ფაქტი. Daikin-ი მსოფლიოს მნიშვნელობის კომპანია, რომელიც ლამის 25 მილიარდიანი წლიური ბრუნვით არის წარმოდგენილი, ეს პირველი ამბავი და მეორე შესაძლოა იყო ასეთი ცნობილი მსოფლიო ბრენდის დისტრიბუტორი, მაგრამ მხოლოდ Domson შეუძლია ზედიზედ მეორე წელს Daikin-ის საუკეთესო დისტრიბუტორის სტატუსს ატარებდეს აღიარებას, ოფიციალურ აღიარებას Daikin-ის მხრიდან ევროპისა და ცენტრალური აზიის მასშტაბით. ესეთი ამბავია და ერთის Domson-ზე ამ ჯგუფმა უკვე საკუთარი სასტუმრო კომპლექსისა და ელიტარული ვილების მშენებლობას დაიწყო კახეთში 10 ჰექტარის ფართობი მქონე მიწის ნაკვეთზე, სადაც ასევე ვენახების გაშენება და ღვინის წარმოება იგეგმება. 2019 წლის გამორჩევა ამ მიზეზის გარდა მოხდა კიდევ ერთი და ალბათ სრულად განსაზღვრელი მიზეზით. კომპანიას 29 წლის დირექტორი ყავს და სწორედ სოსო ბერიძეს გადავეცით 2019 წლის პროფერტის აღიარება 30 წლამდელთა ერთ-ერთი გამორჩეული სიის წევრი და ასევე გამარჯვებული. მე მინდა იყოს ეს სტიმული მთელი გუნდისთვის, მეტი ბარაქისთვის, ცოდნისთვის და ხვავისთვის, რაც აუცილებლად დაუბრუნდებათ ასეთედად ამ მთელ ამ კომპანიას, მის მესვეურებს, მათ ოჯახებს, საუკეთესო მოკითხვები კომპანიის პარტნიორებს და დიდი იმედი მაქვს, რომ ასევე ეს ყველაფერი ამ სტუდიაში ვიხილავთ ლევან მაჭავარიანს და მასაც საუკეთესო მოკითხვებს და მილოცვებს უგზავნით Forbes-ის და BMG-ის სახელით აწუკვე საქმიანი დილის სტუდიიდან. მოვლენა, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოგჩეს ხედულობიდან, ჩვენს ქვეყანას და ტურიზმს უკავშირდება. ეს მართლაც საამაყო ამბავი იყო გასულ კვირაში და საქმე ისაა, რომ საქართველოს გერმანიის საერთაშორისო ტურისტული გამოფენის ITB ბერლინის ოფიციალური დასტური მიიღო 2022 წელს საქართველოს მსოფლიოს ტურიზმის მასშტაბით, ტურიზმის ინდუსტრიაში ყველაზე დიდი გამოფენა ბაზრობის მასპინძელი ქვეყნის სტატუსით, ანუ ITB-ის ბერლინის სტატუსით წარსდგება.
ITB ბერლინზე მასპინძელი ქვეყნის სტატუსის მოპოვება გვაძლევს 37 მილიონი ევროს ღირებულების მარკეტინგულ მხარდაჭერას და 1 მილიარდიან აუდიტორიაზე წვდომას. BMG-მ ეს ყველაფერი მთავრობის ხდომიდან შეიტყო და უფრო დეტალურად კი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მარიამ ქრივიშვილის პოსტიდან საკუთარ Facebook გვერდზე. ეს ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიისთვის არის აბსოლუტურად ახალი ერა და ეტაპი და ყველაზე მნიშვნელოვანი რამ რაც შეიძლება რომ მოხდეს ნებისმიერი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიის განვითარების. მარიამ ქრივიშვილი ამ უპრეცედენტო ღირებულებასთან მნიშვნელობაზე საუბრობს, ასაც ქვეყანა და ჩვენი ხალხი მიიღებს ამ გამარჯვებით. ფაქტორებს შორის არის რომ საქართველოს როგორც მასპინძელი ქვეყანა მიიღებს შემდეგ ბენეფიტებს. იქნება 37 მილიონი ევროს ღირებულების PR და მარკეტინგული მხარდაჭერა გამოფენის ორგანიზატორებისგან ჩვენი ქვეყანა გაიზრდება ტურიზმის კუთხით საშუალო სტატისტიკურად დაახლოებით 130%-ით მას მერე რაც წარსდგება როგორც მასპინძელი ქვეყანა და რა თქმა უნდა უმთავრესად ეს არის უმნიშვნელოვანესი ხელშეწყობა ჩვენი ქვეყნის კერძო სექტორის ინდუსტრიისთვის. ცნობისთვის ITB ბერლინის 2007 წლიდან 15 ქვეყანა მომასპინძლა, მათ შორის ინდოეთი, გერმანია, თურქეთი, პოლონეთი, ინდონეზია, მალაიზია, მრავალი სხვა ის ქვეყნებია, რომლებიც ტურისტული ბაზრის უდიდეს წილს ფლობენ მსოფლიოს მასშტაბით. რატომ გჭირდება ესეთი ფორუმები? მე მგონი ახლა ნუცასკოლი დილიდან დავკავდებით ამ 11 თებერვალს არ იქნება სწორი. მარტივად გეტყვით, ეს არის ტურიზმის ინდუსტრიისთვის ფრანკფურტში ჩატარებული გამოფენის დარის ღონისძიება, რომელიც შარშან გამომცემლებისთვის და ავტორებისთვის შედგა. ტურიზმს რომ მეტად მწყობრად დაგეგმა და ზრუნვა ინფრასტრუქტურაზე სჭირდება და სერვისებზე, რომელიც ამ ბოლო დროს, სერვისები ლამბის ყოველდღიურ გამოწვევად იქცა სხვადასხვა ქვეყნების ტურისტულ ინდუსტრიებს შორის, ეს ფაქტია. და აქ ვერ ივარგებს მაგალითად ბაკურიანის ან გუდაურის ინფრასტრუქტურული მომზადების სეზონური ჩავარდნა ერთის მხრივ უთოვლობის და მეორე მხრივ იმდენად უთოვლობის გამო რომ საერთოდ უწყლოდ დარჩნენ დამსვენებლები წელს. სხვათა შორის აქ ვერც ის საკადრო ცვლილებები შედგა, რომელიც პრემიერ-მინისტრმა დავოსიდან დაანონსა. ოკეი, მოდი დაუბრუნდეთ ტურიზმს და ცხადია ძალზედ მნიშვნელოვანი სტატისტიკა, 9 მილიონიანი ნიშნული, რომელიც წლის ბოლოსკენ დაილაშქრა ტურისტების რაოდენობით. ეს ყველასთვის გასახარი იყო, თუმცა არსებობს სხვა უმობელი სტატისტიკა, რომელიც ვერ მოგცემს მოსვენებას და გამოწვევები გაცილებით მწვავე იმ კონკურენციის ფონზე, რომელიც თუნდაც სუნთლად ჩვენს უახლოეს რეგიონში მიმდინარეობს. და ამის დასტურია, რომ სომხეთი და აზერბაიჯანი მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ყველაზე სწრაფად მზარდ ტურისტულ მიმართულებებში მოხვდნენ. რეიტინგი მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ 4 თებერვალს გამოაქვეყნა. საქართველოს მეზობელი ქვეყნები ტოპ 20-ში მოხვდნენ, სადაც 2019-ში ტურიზმის სექტორის ზრდა ყველაზე მაღალი იყო. რეიტინგში სომხეთი მე-12 ადგილზეა და გასულ წელს 14.4%-იან ზრდას აჩვენებს ტურიზმის სექტორში. აზერბაიჯანი მე-17 ადგილზე გავიდა და ტურიზმის სექტორში 11.4%-იან ადგილს იკავებს. ოცეულში ხვდება თურქეთიც, მან მე-13 ადგილი დაიკავა და ტურიზმის სექტორის 14%-იანი ზრდა აჩვენა. აღსანიშნავია, რომ ამ რეიტინგში საქართველოს ვერ მოხვდა. ოცეულში მოხვდნენ სხვა ქვეყნები, მაგალითად უზბეკეთი, ყაზახეთი, უზბეკეთი მე-4 ადგილზე, ყაზახეთი მე-20-ზე. ტოპ 20 ქვეყანას შორის, სადაც გასულ წელს ტურიზმის სექტორი ყველაზე სწრაფად გაიზარდა, პირველ ადგილზე მიანმარია 40%-იანი ზრდით და მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მიხედვით 2019 წელს ყველაზე მეტი ვიზიტორი საფრანგეთს ეწვია, 90 მილიონს გადააჭარბა ვიზიტორებმა, მას ესპანეთი მოყვება 83 მილიონით, გლობალურად კი ვიზიტორთა რაოდენობა 1.5 მილიარდი დაფიქსირდა. ჩვენ გამოვეთიშეთ ამ ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყნების ჩამონათვალს, თუმცა გამოფენაში საქართველოს სტატუსის მნიშვნელობაზე მინდა კიდევ გავაგრძელო. აუცილებლად დღეს ცლადაც ვისაუბრებთ. მარიამ ადამიანმა მოგვიყვება სიუჟეტი და მაია სიდამოვინძე ITB ბერლინის ქართულ წვლილზე და წილზე გვანცა რაზმაძესთან ტურისტული კომპანია კავკასიის ტრაველის დირექტორის მოადგილესთან ერთად ისაუბრებს. იქამდე ვიდრე ტურიზმის სექტორის გამორჩეულად აქტიური თვალყურმადევარი BMG-ის გუნდის წევრები შემოგვიერთებიან
და ამაზე გააგრძელებენ საუბარს 2020 წლის პირველი თვის აეროპორტების სტატისტიკური მონაცემები მინდა რომ დეტალურად წარვადგინოთ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით იანვარში საქართველოს აეროპორტები ჯამში 340,079 მგზავრს მოემსახურა და ეს არის 3%-ით ნაკლები, ვიდრე წინა წლის იგივე პერიოდში გქონდა. იანვარში მგზავრთნაკადის ზრდა ამავე დროს თბილისის გარდა ქვეყნის ყველა საერთაშორისო აეროპორტში დაფიქსირდა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 2020 წლის იანვარში განახლებული სტატისტიკის მიხედვით 201,590 მგზავრს მოემსახურა, ეს 16%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. 2020 წლის იანვარში კი საგრძნობლად გაიზარდა მგზავრთნაკადი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში. დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტი იანვარში 79,759 მგზავრს მოემსახურა და ეს ნიშნავს იმას, რომ 43%-იანი ზრდა იყო ანალოგიურ პერიოდს თუ დავადარებთ მონაცემებს. თბილისისგან განსხვავებით ზრდის ტენდენცია შენარჩუნებულია ბათუმის საერთაშორისო აეროპორტშიც. 2020 წლის იანვარში ალექსანდრე ქართველის სახელობის აეროპორტი ჯამში 22,001 მგზავრმა გამოიყენა, ეს კი 38%-იანი მატებას ნიშნავს 2019 წლის იანვართან შედარებით. აეროპორტების გაერთიანება განმარტავს, რომ კლება სტატისტიკურ მონაცემებში რუსეთის პრეზიდენტის მიერ 2019 წლის 8 ივლისს საქართველოსთან სამხრივად შეჩერებულ საჰაერო მიმოსვლას უკავშირდება და შესაბამისად რამდენიმე კომპანიის ქართული ბაზრიდან დროებით გამოთიშვას. რაც შეეხება ადგილობრივ აეროპორტებს და აქაურ დინამიკას. მაგალითად, მესტიის თამარ მეფის სახელობის აეროპორტში 2020 წლის იანვარში მგზავრთნაკადი 60%-ით გაიზარდა. პროცენტულად კი შთამბეჭდავი რიცხვებია, მაგრამ ადამიანური რაოდენობით 641 მგზავრი შეადგინა საერთო მომსახურების რაოდენობამ. ამბროლაურის აეროპორტის შემთხვევაში, რომელიც 3 წლის გახდა, გასულ თვეში სულ 88 ადამიანმა ისარგებლა და შეიძლება ითქვას, რომ 18%-იანი კლება არის წინა წელთან შედარებით. ამის მიზეზი იყო რეისების შემცირება და ამაზე თავის მხრივ გავლენა იქონია უამინდობამ. იანვარში ნატახტარი ამბროლაური ნატახტარის მიმართულებით მხოლოდ 7 რეისია ჯამში შესრულებული და ეს არის 22%-ით ნაკლები შარშანდელთან შედარებით, როცა შარშან 9 რეისი შესრულდა. ადგილობრივ აეროპორტებში მგზავრთნაკადის კუთხით 2020 წლის იანვარში ჯამურად ზრდა მაინც ფიქსირდება. მესტისა და ამბროლაურის აეროპორტები იანვარში ჯამში 729 მგზავრს მოემსახურა და ეს არის 44%-იანი ზრდა შარშანდელ იანვართან შედარებით, როდესაც 508 მგზავრს მოემსახურნენ სულ. რაც შეეხება შემოსავლებს, 2020 წლის იანვარში ქვეყანამ 193 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო ტურიზმიდან. ტურიზმის ეროვნულმა სააგენტომ განაახლა ეს მონაცემები, მაჩვენებელი 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის 17,6%-ით, ანუ 29 მილიონი დოლარით გაზრდილი. წინასწარი მონაცემებით 2019 წელს ტურიზმიდან საქართველომ 3 მილიარდ 300 მილიონის შემოსავალი მიიღო. ცოტაც კორონავირუსზე ყოველას ჯანმრთელობას გისურვებთ. გუშინდელი მონაცემები ჩინეთში ერთ დღეში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა მის ასეულს მიაღწია 97 ლეტალური შემთხვევა არის დაფიქსირებული, ამას BBC წერს და როგორც გამოცემა აღნიშნავს, გარდაცვლილთა საერთო რაოდენობა 900-ს გადააჭარბა. ახლა ინფიცირებულთა რაოდენობა დასტაბილურებულია. ჩინეთში კორონავირუსით დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 40,000 აღწევს, უფრო ზუსტად 40,171-ია, თუმცა ღირს აღნიშნავთ, რომ 187,518 ადამიანი სამედიცინო მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. ძალიან მნიშვნელოვანი სტატისტიკაა, რომ 3,291 ადამიანი სრულად გამოჯანმრთელდა კორონავირუსისგან და ესეც დაფიქსირებული და საჯარო სტატისტიკაა. გუშინდელი მდგომარეობით მილიონობით ადამიანი დაუბრუნდა სამუშაო ადგილს ჩინეთში გახანგრძლივებული საახალწლო დასვენების შემდეგ. შეგახსენებთ, რომ ჩინეთის მთავრობამ საახალწლო დასვენება 8 თებერვლამდე გაახანგრძლივა, რათა დაეცვა მოსახლეობა ვირუსის გავრცელებისგან, ხოლო 30 იანვარს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კორონავირუსი გლობალურ საფრთხედ გამოაცხადა. ჩინეთში პნევმონიის აფეთქება 2019 წლის დეკემბერში დაიწყო. ამერიკული Forbes-ი კი მიგვითითებს Amenity Analytics-ზე დაყრდნობით, რომ 7 თებერვლის მდგომარეობით მსოფლიოს 421 კომპანიამ განაცხადა უკვე კორონავირუსის შესაძლო მძიმე შედეგების შესახებ, რაც მათი კომპანიების ფინანსურ მაჩვენებლებზე აისახება.
რატომ არის კორონავირუსი გაცილებით მძიმე შედეგების მომტანი ბიზნესისთვის და გლობალური კომპანიებისთვის, ვიდრე მაგალითად ატიპიური პნევმონია. ჩვენ ამაზე დღეს გვექნება 9 საათიან ბლოკში გოგა მელიქიძესთან და გალტენ ტაგარტის ანალიტიკოსებთან საუბარი. გოგა ჩაგვერთვება სულ ცოტა ხანში, მაგრამ მანამდე ფინანსური მაჩვენებლების და პროგნოზების გადახედვაზე აცხადებენ მსოფლიოს წამყვანი თითქმის ყველა კომპანია. Apple, McDonald's, LVMH, Capri Holdings, Estée Lauder, წინა კვირაში ამაზე საუბრობდა სხვათა შორის Nike-ც, რომელიც ჩინეთში საკუთარი მაღაზიების ნახევარზე მეტი დახურა და განცხადებაც მიაყოლა, რომ კორონავირუსის გავრცელება სერიოზულ ასახვას პოვებს კომპანიის საქმიანობაზე. Facebook-ი კი აცხადებს, რომ კორონავირუსმა შესაძლოა ვირტუალური რეალობის შლემების Oculus-ის წარმოება შეუშალოს ხელი, რომელთა დიდი ნაწილი ჩინეთში იწყობა და იწარმოება და ამიტომ Facebook-ი აჩერებს შეკვეთების მიღებას Oculus-ზე. იქვე მაგალითად Starbucks-ი აცხადებს, რომ ხურავს თავის ყავახანებს თუ აწმენდით დაარქვით Starbucks-ის სავაჭრო წერტილებს ჩინეთში და აცხადებს, რომ მოუწევს გადახედოს 2020 წლის ფინანსურ მაჩვენებლებს. ქართველი პოლიტიკოსებივით სერიოზულ შეშფოთებას გამოთქვამენ აღშფოთებული კომპანიები მსოფლიოს მასშტაბით, რომლებიც ფლობენ კაზინოებს და სასტუმროებს. Win Resorts-მა ბოლო ანგარიშგებაში უკვე განაცხადა, რომ დღეში $2.5 მილიონ კარგავს მაკაოში კაზინოს დახურვის გამო. Win Resorts-ი ასევე ლას-ვეგასშიც საკმაოდ დიდ კაზინოს ფლობს და იქაურობაზე ჯერჯერობით მშვიდობაო და არც არაფერს არ აცხადებენ. კარგი, მოდი გავიდეთ რეკლამაზე, მანამდე გადავხედოთ ამინდის პროგნოზს, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის ინფორმაციას და სულ მცირედი პაუზის შემდეგ ანა ლაპიაშვილთან ერთად გიბრუნდებით და ვაგრძელებთ ჩვენ საქმიან დილას. საქართველოს რკინიგზის ინფორმაციით, კოპიტნარის სადგურის რეკონსტრუქცია წლის ბოლომდე დასრულდება და მასზე დაახლოებით $1 მილიონი დაიხარჯება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა სასამართლოს განჩინების საფუძველზე თბილისის მერიის მუნიციპალური სერვისების განვითარების სააგენტოს ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი და შპს ტექრეისერსის ფაქტობრივი მფლობელი დააკავა. სისხლის სამართლის პასუხისგებაში 3 პირია მიცემული. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის თანამშრომლებმა ზუგდიდსა და სოფელ ჭითაწყარში 12,000 ღერი უაქციზო სიგარეტის ტრანსპორტირების ფაქტები გამოავლინეს. ადგილობრივი მოსაკრებლების შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები დაუსრულებელი მშენებლობების სპეციალური შეთანხმების გაცემისათვის მოსაკრებლის გადახდისაგან გათავისუფლება იგეგმება. კანონპროექტის მიხედვით ზონალური შეთანხმების გაცემისათვის მოსაკრებლის გადამხდელი გათავისუფლება გადასახადისაგან თუ შესრულებულია ყველა დადგენილი პირობა. ხელისუფლება სამცხე-ჯავახეთში ეროვნული პარკის მოწყობას გეგმავს. ამის შესახებ პარლამენტის 2020 წლის საგაზაფხულო სესიისათვის გათვალისწინებული მთავრობის კანონშემოქმედებითი საქმიანობის მოკლებადიან გეგმაშია საუბარი. ტვიტერის შემოსავლება 2019 წლის მეოთხე კვარტალში $1.10 მილიონი შეადგინა. ეს პირველი შემთხვევა, როდესაც სოციალური ქსელის კვარტალურმა შემოსავალმა $1 გადააჭარბა. ტვიტერის წმინდა მოგება 2019 წლის მეოთხე კვარტალში $119 მილიონი იყო, მაშინ როდესაც 2018 წლის მეოთხე კვარტალში ეს რიცხვი $255 მილიონი შეადგენდა.
დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია კონგრესს ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიების განვითარებაზე ბიუჯეტის გაორმაგებას თხოვს. როიტერის ინფორმაციით 2021 წელს ხელოვნური ინტელექტის შემუშავებასა და კვლევაზე ვაშინგტონის გეგმის მიხედვით დაფინანსდება 973 მილიონიდან 2 მილიარდამდე უნდა გაიზარდოს. British Airways-ის კუთვნილმა ზებგერითმა თვითმფრინავმა რეკორდი მოხსნა და ნიუ-იორკიდან ლონდონამდე მანძილი ყველაზე სწრაფად დაფარა. Boeing 747-მა ნიუ-იორკიდან ლონდონამდე ჩასვლას 4 საათი და 56 წუთი მოანდომა ჰითროუს აეროპორტში თითქმის 2 საათით ადრე ჩაფრინდა ის, ვიდრე დაგეგმილი იყო. ამაში კი სხვათა შორის ლაინერს ქარიშხალი კი არა დაეხმარა, რომელიც დიდი ბრიტანეთისაკენ მიემართებოდა. შეერთებულმა შტატებმა პაუზა აიღო საკითხზე, რომელიც ევროპიდან იმპორტირებულ ავტომობილებზე საბაჟო ტარიფის დაწესებას ითვალისწინებდა. Bloomberg-თან ინტერვიუში თეთრი სახლის ეროვნული ეკონომიკური საბჭოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ ახლა ევროკავშირთან მუშაობა ახალ შეთანხმებაზე მიმდინარეობს. ანას მიერ დაანონსებული ერთ-ერთ თემას გამოვეხმაურები, მე მგონი კახა კალაძის წევლა ახდა, რომ მერია საინტერესო დროში მოუწევდა ცხოვრება, მიუხედავად იმისა, რომ ეს ის ყოფილ თანამშრომელს ეხება და აგერ მცირედი ეს პაწყო ამბავი რომ იტყვიან იმ აღვირახსნილი და სისტემური კორუფციის შესახებ, რომელიც არ მხოლოდ მერიაში, არამედ ზოგადად საჯარო სამსახურში ხდება. სუსმა თბილისის მერის IP-ის მუნიციპალური სერვისების განვითარების სააგენტოს ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი და კომპანია ტეკრეისერის ფაქტობრივი მფლობელი დააკავა. ჯერ იყო და ლეპტოპები გაზრდილ ფასში შეისყიდესო 23 წალიო, 23-იო, ისიც გაზრდილი ფასითო. ეს არ იკმარესო და შარშან აგვისტოშიო ორი პირი დაასაქმესო, რომელიც რეალურად არ მუშაობდნენ. და მათი ბარათები, საბანკო ბარათები ჯიბეში ედო და ამ გზით 29000 ლარს დაეუფლაო. მე მესმის ეს არის კონკრეტული თემა, სადაც დანაშაულს დამტკიცება დასჭირდება, თუნდაც ამ დაკავებულ პირებთან და კიდე სამ პირთან მიმართებაში, რომელსაც უინკრიმინირდება და ფიქსირდება სუსის მხრიდან სისხლის სამართლებრივი დევნა, მაგრამ მასშტაბებთან დაკავშირებით ცოტა რბილად რომ ვთქვათ, სასაცილო მასშტაბებია, რადგან რეალური მასშტაბები კორუფციის, მათ შორის სისტემურ დონეზე არის გაზრდილი. გაზრდილი არის საკმაოდ დიდი მასშტაბებით და ეს მაგალითი ზღვაში წვეთიც არ არის იმ მორევში, რასაც კორუფციული გარიგებები, საბიუჯეტო ხარჯების ფლანგვა და მათზე არასათანადო რეაგირება ჰქვია. მაგალითები გნებავთ, ბატონი ბრძანდებით, დღეს მხოლოდ ორს გეტყვით. და დანარჩენიც, რა თქმა უნდა, ჩემზე იყოს. არასაბიუჯეტო და არასაშტატო თანამშრომლები, მათი რაოდენობა და დასაქმებულთა მასშტაბები, პიროვნებები და პერსონალიები. ეს უკვე შემდგარი პრობლემური და საეჭვო საქმეებიდან გთხოვთ დამისახელოთ, არა ჟურნალისტების და რეპორტიერების მიერ მოპოვებული. თქვენ ხომ მხოლოდ საკუთარ მედიას აღიარებთ, არამედ მაგალითად სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ დაფიქსირებულ დარღვევებზე ჯეროვანი რეაგირება. აი, სადაც ახსულდა კანონი, ან თუნდაც პირიქით, რომ გადაიგზავნა პროკურატურაში რეაგირებაზე, არ შემოიდო თარაზოდე და დანაშაულებულმა სახელმწიფო უწყებამ, თქვათ, შეძლო არგუმენტირებულად დაესაბუთებინა. და ამის შემდგომ შეიძლება ალბათ რაღაცაზე საუბარი, მაგრამ ჩვენ არც ერთი და არც მეორე არ გვინახავს. ეს მხოლოდ ორი მოვიტანე. პირველი თემა ეხება არასაბიუჯეტო, არასაშტატო თანამშრომლებს, მეორე თემა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გაცემული, ასე ვთქვათ, ინფორმაციები სისტემურ დანაშაულებებთან და კორუფციულ ფაქტებთან და სახელმწიფო საბიუჯეტო სახსრების ხარჯვასთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი დანამდვილებით გახდა სისტემური პრობლემა და ეს იკითხება ყველა და ნებისმიერ დოკუმენტში დაწყებული ცენტრალური ბიუჯეტიდან, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტებით და დასრულებული, როგორც გითხარით, აუდიტის სამსახურის მასალებით და ასევე, რა თქმა უნდა, ჟურნალისტური გამოძიებებით. სხვათა შორის გუშინ აქტიური იყო თბილისის მერი გვიან საღამოსაც, მისი გუნდის წევრები ძალიან აქტიურად განიხილავდნენ ბევრ თემას და ამაზე, რა თქმა უნდა, BMG თქვენ ცვლად მოგიყვებათ და გთავაზობთ უკვე მიმოხილვას იმ მთავარი განცხადებებისა და გზავნილებისა, რომელიც არაერთ თემასთან დაკავშირებით იყო მათ შორის საზოგადოებისათვის შეთავაზებული დიალოგის ფორმატში. მერიას სრულად უნდა მოვშურდეთ ახლა და ბევრად ფორბსული ამბები მოგიყვეთ. Alibaba ჯგუფ ჰოლდინგმა განაცხადა, რომ კომპანია ჩინურ ფირმებს 2
2 მილიარდ 860 მილიონი დოლარი შეღავათიან სესხ შესთავაზებს. Reuters წერს ამის შესახებ და აღნიშნავს, რომ Alibaba-მ სოციალურ ქსელ Weibo-ს ოფიციალურ გვერდზე განაცხადა. ამის შესახებ თანხის ნახევარი განკუთვნილი იქნება იმ ფირმებისათვის, რომელიც ჰუბეის პროვინციაშია განთავსებული. მათ სურვილის შემთხვევაში შესთავაზებენ 1 წლიან კრედიტს 0%-იანი საპროცენტო განაკვეთით პირველი 3 თვის განმავლობაში, ხოლო დანარჩენი 9 თვის განმავლობაში 20%-იანი ფასდაკლება შეეხებათ. სესხის მეორე ნახევარი განკუთვნილი იქნება ნებისმიერი ჩინური კომპანიისათვის და ისინი სესხის საპროცენტო განაკვეთზე 20%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებენ. ჩინეთის მთავრობა მოუწოდა ბანკებს კორონავირუსის აფეთქების გამო დაზარალებულ კომპანიებს შეღავათები მისცენ და სესხებზე წვდომა გაუიოლონ კიდეც. ეს ერთგვარი გამოხმაურება იყო ამ თემაზე. ამასობაში Microsoft-ის დამფუძნებელმა Bill Gates-მა წყალბადის საწოლზე მომუშავე სუპერიახტა შეუკვეთა, რომელიც 644 მილიონი დოლარი დაჯდება. როგორც მოსალოდნელია, ეკოსაწოლზე მომუშავე იახტა მზად 2024 წლისთვის უნდა იყოს, იქამდე დაელოდება. იახტაზე განთავსებული იქნება სპა, სავარჯიშო დარბაზი, უზარმაზარი აუზი, ასაფრენ-დასაფრენი მოედანი ვერტმფრენისათვის. მოკეთ, ყველაფერი, რაც შეიძლება, რომ ფუფუნების საგნად მოვიაზროთ. იახტის სიგრძე დაახლოებით 112 მეტრი უნდა იყოს და ფეშენებელური იახტა სრულად წყალბადზე იმუშავებს. მისი წარდგენა გასულ წელს მონაკოს იახტების შოუზე განხორციელდა და ეთყობა იქ დაადგა თვალი Gates-მა. იახტის შექმნაზე ჰოლანდიური დიზაინერული კომპანია საინოტი მუშაობს და როგორც მოსალოდნელია, მას ერთჯერადად 6035 კილომეტრის გავლის შესაძლებლობა ექნება. საწვავის მარაგით ის საათში დაახლოებით 31 კილომეტრის მანძილს დაფარავს. 64 წლის Bill Gates, რომელიც მსოფლიოში რიგით მეორე ყველაზე მდიდარი ადამიანია, სუპერიახტების ხშირი მომხმარებელია, თუმცა ამ დრომდე ის იახტებს მხოლოდ ქირაობდა. რამდენიმე წელიწადში კი უკვე საკუთარი სუპერიახტის მფლობელიც იქნება. მეთქე რა ენაღლებაო შეძახილები დაიწყება, არც არაფერი ენაღლება ნამდვილად, ქველმოქმედებასაც არ ეკლებს ამასობაში ყურადღებას და მხოლოდ იახტებზე ნამდვილად არ ფოკუსირდება. კომპანია Microsoft-ის დამაარსებლის და ყოფილი ხელმძღვანელის Bill Gates-ის და მისი ცოლის Melinda საქველმოქმედო ფონდმა იახტის შეძენის პარალელურად კორონავირუსის გავრცელების წინააღმდეგ ბრძოლისათვის კიდევ დამატებით 100 მილიონი დოლარი გამოყო. სახსრები ისეთ მრავალ პროფილურ ორგანიზაციებს გადაეცემა, როგორებიც არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია და შტატების დაავადებათა კონტროლის და პროფილაქტიკის ცენტრები. მათ განცხადებაში ნათქვამია, რომ ფონდის მთავარი მიზანი ვირუსის უფრო სწრაფი დიაგნოსტიკა და დაავადების გავრცელების მაქსიმალური შეზღუდვაა. თანხა ასევე ჩინეთის და იმ ქვეყნების ჯანდაცვის ეროვნულ უწყებებს გაუნაწილდება, სადაც კორონავირუსის შემთხვევები დაფიქსირდა 27 იანვარს, მაგალითად Gates-ების ფონდმა ახალი ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლისათვის 10 მილიონი დოლარი უკვე გადარიცხა. ფონდი განმარტავს, რომ ეს თანხა დაანონსებული 100 მილიონის მხოლოდ ნაწილია. ეს ქველმოქმედებაც იახტაც მალე იქნება საკუთარი და პოლიტიკაში მოსვლას არ აპირებს სხვათა შორის. სამაგიეროდ პოლიტიკაში მიბრუნებულმა შტატების პრეზიდენტობის კანდიდატმა და მილიარდერმა Mike Bloomberg-მა მის ერთ-ერთ კონკურენტ ბერნი სანდერსთან შედარებით, როგორც ირკვევა, Facebook-ზე რეკლამირებისათვის 2020 წელს დახარჯა 1200%-ით მეტი. Bloomberg-მა იანვარში 24.548.854 დოლარი დახარჯა მხოლოდ Facebook-ში რეკლამირებისათვის, მაშინ როდესაც ბერნი სანდერსის ხარჯი იყო 1.870.269 დოლარი. რაც შეეხება სხვა დემოკრატ კანდიდატებს, მაგალითად მილიარდერმა ტომ სტეიერმა 4.591.714 დოლარი დახარჯა, ელიზაბეთ უორენმა კი 1.143.125 დოლარი. დონალდ ტრამპის შემთხვევაში რესპუბლიკური პარტიის კანდიდატი გახლავთ ის, Forbes-ის ინფორმაციით, მან კამპანიის ფარგლებში დაახლოებით 5 მილიონიანი ხარჯი გასწია. შტატების საპრეზიდენტო არჩევნები ამ წლის ნოემბერში გაემართება. ნიუ-იორკის ყოფილი მერი Bloomberg-ი აქტიურად ხარჯავს ფულს საარჩევნო კამპანიაში. მან ის თანხაც დაასახელა თავის დროზე, რის გაღებასაც სრულად გეგმავდა საიმსუდრო არჩევნებში წარმატებისთვის მიაღწია. Forbes-ის მიხედვით, Bloomberg-ის ქონება ამ დროისათვის 61.5 მილიარდი დოლარია. ბატონი Bloomberg-ი ალბათ ჩვენი შემდეგი ამბის აღქმაში სულ სხვა შინაარსს წაიკითხავდა, მაგრამ ფაქტია, რომ IAP და ძვირი ქალაქებისა თუ ქვეყნების შესაფასებლად სტანდარტი მდიდრებისთვისაც და ღარიბებისთვისაც ერთიანი მუშაობს. გამოცემა სრულად-მა 2020 წელს საცხოვრებლად ყველაზე ძვირი ქვეყნების რეიტინგი გამოაქვეყნა და ამ კვლევის ჩატარებისას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მონაცემები ერთმანეთს დაადარეს კონკრეტული სქემის მიხედვით. მათ კვლევისას ძირითადად 5 მთავარი ინდიკატორი გამოიყენეს: ცხოველების ხარჯები,
საცხოვრებელის გადასახადი, ყოველდღიურად აუცილებელი საკვების ფასები, რესტორნების ფასები და ადგილობრივი ვალუტის მსყიდველობითი უნარი. შედეგების მიხედვით კი გამოვლინდა, რომ 2020 წლისათვის მსოფლიოს ყველაზე ძვირი ქვეყანა საცხოვრებლად შვეიცარია. მე მგონი ეგ ასეკური პრინციპში არც არაფერი იყო. ყველაზე იაფი კი აღმოჩნდა, რომ პაკისტანია. აღსანიშნავია, რომ კვლევა ჯამში 132 ქვეყანაში ჩატარდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით და შედეგების მიხედვით საცხოვრებლად ყველაზე ძვირ 20 სახელმწიფოს შორის 9 ევროპულია, 5 კი აზიაში მდებარეობს. რაც შეეხება მსოფლიოს ყველაზე ძვირი ქვეყნების ათეულს, მათი რეიტინგი აი ასე გამოიყურება. შვეიცარია პირველ ადგილზე, ნორვეგია, ისლანდია, იაპონია, დანია, ბაჰამის კუნძულები, ლუქსემბურგი, ისრაელი, სინგაპური და სამხრეთ კორეა ასრულებს ათეულს. სხვათა შორის საქართველოც არის ამ რეიტინგში მოხვედრილი 132 ქვეყანას შორის და ჩვენი პოზიცია 123 ადგილით განისაზღვრება. არ ვიცი როგორ იმოქმედებს კბილულზე ფასების კორექტირება ამ რეიტინგში შემავალი ქვეყნების პოზიციაზე, მაგრამ თუ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ, ეს ქვეყნები შაქრის და შაქრის შემცველი პროდუქტების შესაძენად უფრო მეტის გადახდა ნამდვილად დასჭირდებათ მათ ქვეყნებში მცხოვრებ ადამიანებს. ქრონიკული და არაინფექციური დაავადებების მატება გლობალურ საფრთხეს წარმოადგენს. ყოველწლიურად მსოფლიოში 70 წლის ასაკამდე 15 მილიონი ადამიანი იღუპება ისეთი დაავადებებისგან, როგორიც არის გულსისხლძარღვთა დაავადება, კიბო, დიაბეტი და სიმსუქნეც კი. ამასთან დაკავშირებით World Bank-მა ოფიციალურ გვერდზე დაწერა მოხსენება და მსოფლიო ბანკის ჯანდაცვისა და კვების გლობალური დირექტორი ბატონი მუჰამედ პეტი აცხადებს, რომ შემოსავლების დონის მიუხედავად ქრონიკული და არაინფექციური დაავადებების მატება ყველა ქვეყანაში მაინც მნიშვნელოვანი გამოწვევაა. არაგადამდები დაავადებების მოსაგვარებლად ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გზა არის ინვესტიციების ჩადება შეღავათიან ხელმისაწვდომ პირველად ჯანდაცვაში, აღნიშნავს პეტი და იქვე წერს, რომ ფინანსური რესურსის მიმართვა პირველად ჯანდაცვაზე გამართლებულია როგორც ეკონომიკური, ასევე ჯანმრთელობის შენარჩუნების თვალსაზრისით, რადგან ხელმისაწვდომი ჯანდაცვა მსოფლიოს მოსახლეობას საშუალებას მისცემს, რომ ადრეულ პერიოდში გამოავლინოს ესა თუ ის დაავადება, რაც მეტ სიცოცხლეს გადაარჩენს და ხარჯების დაზოგვაშიც დაეხმარება მათ. სიმსივნესთან ერთად ჭარბწონიანობა სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე მეტად გავრცელებული საშიში არაგადამდები დაავადებების ჩამონათვალშია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მსოფლიო ბანკის ახალი ანგარიშის თანახმად ჭარბწონიანობა მაღალი სტატისტიკით არის წარმოდგენილი როგორც მაღალშემოსავლიან განვითარებულ ქვეყნებში, ასევე საშუალო და დაბალ განვითარებად ქვეყნებში. ისიც აღსანიშნავია, რომ სწორედ ჭარბწონიანობა იწვევს მრავალ დაავადებას, მათ შორის გულსისხლძარღვთა დაავადებას. იმედია დისკრედიტაცია და ბულინგად არ ჩაითვლება ახლა ამას სალის ასე გაჟღერება, მაგრამ ავტორი ფაქტია, რომ მსოფლიო ბანკია და არანაირ დამატებას არ ვაკეთებ ამ ანგარიშიდან წონასთან დაკავშირებით. ამ ანგარიშის მიხედვით კი ჭარბწონიანობა დაკავშირებული არის ადამიანის ცხოვრების წესის შეცვლასთან, კბილი პროდუქციის გაზრდილ მოხმარებასთან, შემცირებულ ფიზიკურ აქტივობასთან, რაც ტექნოლოგიურ განვითარებასაც უკავშირდება და ასევე არაჯანსაღი საკვების გამოყენებას. ნავარაუდევია ამ ანგარიშის თანახმად, რომ მსოფლიოს ჭარბწონიანობასთან საბრძოლველად შემდეგი 15 წლის განმავლობაში 7 ტრილიონი დოლარის დახარჯვა მოუწევს და კიდევ უფრო მეტისაცო. ჭარბწონიანი ადამიანების რაოდენობის ზრდა ნეგატიურ გავლენას ახდენს ჯამში მთელი მსოფლიოს ეკონომიკაზე. ამ თემაზე ვრცელი კვლევის პარალელურად ფინანსური ინსტიტუტი აღნიშნავს, რომ მსოფლიოს ხანდაზმული მოსახლეობის 54%-ს ჭარბი წონა აწუხებს. ეს არის დაახლოებით 2 მილიარდი ადამიანი რაოდენობაში. მაჩვენებელი 1975 წლის შემდეგ არის გასამაგებული. ჭარბწონიანი ადამიანების უმეტესობა დაახლოებით 70%, ამ 44%-ისა საშუალო შემოსავლის ქვეყნებში ცხოვრობენ. ღარიბ ქვეყნებში ჭარბწონიანი ადამიანების რაოდენობა არის 6%. ჭარბიწონისგან გამოწვეული დაავადებებით ყოველწლიურად 4 მილიონი ადამიანი კვდება და სპეციალისტები მოუწოდებენ ხელისუფლებებს, რომ მოსახლეობის კვების საკითხი როგორმე დაარეგულირონ. მათ შორის მოწოდებაში არის რჩევა, რომ გაზარდონ იმ პროდუქტების დაბეგურა, რომელიც შაქრის მაღალი შემცველობით ხასიათდება. ასევე სკოლებში ბავშვებს ჩაუტარონ ლექციების კურსი ჯანსაღი კვების უპირატესობაზე და გაზარდონ ჭარბი წონის შედეგად გამოწვეული დაავადებების მკურნალობის ხარჯები. ანგარიში ისიც მითითებულია, რომ მსოფლიო ბანკი ეხმარება მთავრობებს როგორც ფინანსურად, ასევე რჩევების დონეზე გააძლიერონ თავიანთი ჯანდაცვის სისტემები და რისკ ფაქტორების დადგენის შესაძლებლობების შექმნან. მსოფლიო ბანკი მოუწოდებს ქვეყნებს, რომ ჯანმრთელი ადამიანური კაპიტალი შექმნან.
იმედია ძალიან ბევრი ინფორმაცია არ მომივიდა ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა ჯანმრთელობის მიმართულებით რომ ეს მნიშვნელოვანი გამოწვევა არის ნებისმიერი ქვეყნისათვის ეს ფაქტია და ისიც აღსანიშნია რომ საკითხი რომელიც ეხება პირველად ჯანდაცვას კიდევ უფრო მეტ ყურადღებას იმსახურებს, იმიტომ რომ ეს როგორც ამ ორგანიზაციის მოხსენებაში არის ნათქვამი, გამართლებული არის როგორც ჯანმრთელობის მიმართულებით, ასევე ეკონომიკურადაც. ხო და ამ ნაწილში ჩვენ განსაკუთრებით ბევრი გვაქვს გასაკეთებელი. რა გვაქვს გაკეთებული და როგორი არის შედეგები? BMG სკოლაში შემოგთავაზოთ ბიზნესი ახლეებისა და მოდით დავიწყოთ. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილი მოადგილეებთან ერთად საერთაშორისო საავტო ფონდის მისიის წარმომადგენლებს შეხვდა. ამ შეხვედრაზე მხარეებმა სამინისტროს ბიუჯეტის გასული წლის შესრულებასა და მიმდინარე წლის მონაცემებზე ისაუბრეს. პრესამსახური აღნიშნავს, რომ IMF-ის მისიამ პოზიტიურად შეაფასა ფინანსური რესურსის ათვისება 2019 წლის მაჩვენებელი, რაც წინა წლების მონაცემებთან შედარებით რეკორდულია. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა კი აზერბაიჯანელ კოლეგას უმასპინძლა. სამინისტროს პრესსამსახური აღნიშნავს, რომ ამ შეხვედრაზე მინისტრებმა და მათმა თანმხლებმა პირებმა ორი ქვეყნის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები განიხილეს. ყურადღება გამახვილდა პრიორიტეტულ მიმართულებებზე: ორმხრივი ვაჭრობა, ენერგეტიკა, ტრანსპორტი, ლოგისტიკა, ინვესტიცია, ტურიზმი და ასე შემდეგ. 2020 წლის 11-12 თებერვალს სან-ფრანცისკოში სილიკონ ველიზე სტარტაპ ბრანდის ყოველწლიური საერთაშორისო კონფერენცია გაიმართება და საქართველოდან ამ კონფერენციას 10-მდე წარმატებული ქართული სტარტაპის წარმომადგენლობა დაესწრება. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით 2020 წლის იანვრის თვეში საქართველოში საცხებ საფრთხე მასალების იმპორტი წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 41.6%-ით არის გაზრდილი. ქვეყნების მიხედვით 2020 წლის იანვრის თვეში საცხებ საფრთხე მასალების იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა ირანიდან განხორციელდა, რაც მთელი იმპორტის 23.9% იყო. მას შემდეგ წილობრივად მოხვება თურქეთი, მისი წილი იყო 11.7% და რუსეთის შემთხვევაში 6%-ს აღწევდა წილობრივი მაჩვენებელი, გერმანიიდან 5.9% შემოვიტანეთ, ასევე თითქმის 6% და უკრაინიდან წილი იყო 4%. განახლებული მონაცემებით 2020 წლის იანვარში საავიაციო ნავთობის იმპორტმა 5.4 ტონა შეადგინა, რაც აღემატება გასული წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს. ქვეყნების მიხედვით კი 2020 წლის იანვრის თვეში საავიაციო ნავთის იმპორტი 62.9%-ით შეადგენდა. თურქმენეთიდან მისი წილი იყო 35.1%, რუმინეთის შემთხვევაში 3.7% და ასე შემდეგ. 2020 წლის იანვარშივე სანავთობო ბიტუმის იმპორტი იყო 3.2 ტონა, აქაც გაზრდილი მაჩვენებლები გვაქვს, დაახლოებით 22.1%-ის საპირწონედ, თუ დავადარებთ 2019 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს და აღსანიშნავია ისიც, რომ იმპორტის 84.9% მოდის ირანის ისლამურ რესპუბლიკაზე. შემდეგ მას არაბეთის გაერთიანებული ემირატები მოყვება, აზერბაიჯანი ასევე ამ ნაწილში არის. იანვარში საქართველოში გათხევადებული აირების იმპორტის რაც შეეხება, აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 4,000 ტონა განხორციელდა გათხევადებული აირისა იმპორტი მხოლოდ. Georgian Airways-სგან ეკონომიკის მინისტრი მურიგი კრიტიკული განცხადების ადრესატი გახდა. ეროვნული ავიაკომპანიის პრეზიდენტმა თამაზ გაიაშვილმა ნათია თურნავას იმ კომენტარს უპასუხა, რომლის თანახმადაც Georgian Airways ეფექტური მენეჯმენტის პირობებში განვითარების პოტენციალი აქვს. გაიაშვილი BMG-სთან ამბობს, რომ ეკონომიკის სამინისტროს მენეჯმენტი თავად არ უარგა და უკვე არაერთი წელია ავიაბაზარზე არაკონკურენტული გარემოს ჩამოყალიბებას უწყობენ ხელს. მისივე შეფასებით სახელმწიფო მათ არათუ ეხმარება, არამედ ძირავს. ბოლო პერიოდში ეკონომიკის სამინისტროსა და Georgian Airways შორის ურთიერთობა ეროვნული ავიაკომპანიის დირექტორის რომან ბოკერიას იმ განცხადების შემდეგ დაიძაბა, რომლის მიხედვითაც Georgian Airways-მა შესაძლოა მთავრობისგან დაფინანსება მიიღოს, რაც თავის მხრივ ნათია თურნავამ არ დაადასტურა. საქართველოს რკინიგზის ინფორმაციით კოპიტნარის სადგურის რეკონსტრუქცია წლის ბოლომდე დასრულდება და მასზე დაახლოებით მილიონი ლარი დაიხარჯება. 6 თებერვალს მთავრობამ დაამტკიცა შეგახსენებთ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტისა და კოპიტნარის რკინიგზის სადგურის დამაკავშირებელი პროექტი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის თქმით, სადგურამდე აეროპორტის მგზავრებს უფასო ავტობუსები, ეგრეთ წოდებული შატლები მოემსახურება. სადგურამდე მისასვლელი გზა ინფრასტრუქტურის სამინისტროს გზების დეპარტამენტმა უნდა შეაკეთოს. ამ დრომდე თბილისიდან ბათუმის ზუგდიდის ამ ფოთის მიმართულებით
მიხედვით სხვათა შორის მოძრავი მატარებლები კოპიტნარის სადგურში არ ჩერდებიან. გზების დეპარტამენტის ინფორმაციით კი პროექტირების სამუშაოების დასაწყებად მთავრობის განკარგულებას ელოდებიან და განმარტავენ, რომ თუ არც ერთი ტენდერი არ ჩაიშალა და არ იქნება პრობლემები, მაშინ სამშენებლო პროცესი წლის ბოლომდე დასრულდება. ახლა კი საპარლამენტო საქმიანობის ეკონომიკური ნაწილი დაუსრულებელი მშენებლობების გასაგრძელებლად ადგილობრივი მოსაკრებლის შესახებ კანონში ცვლილებები იგეგმება. დეპუტატების მერაბ ქვარაიეს და გოგა გულორდავას მიერ მომზადებული კანონპროექტის მიხედვით, თუ ობიექტის მშენებლობა დაუსრულებელია, მისი დეველოპერი სპეციალური ანუ ზონალური შეთანხმების გაცემისათვის მოსაკრებლის გადახდისაგან გათავისუფლდება. ეს ინიციატივა სხვათა შორის თბილისის მერიიდან მოდის, ახლა ამ პროექტის განხილვა უკვე პარლამენტში მიმდინარეობს. პარლამენტი ენერგოეფექტურობისა და შენობების ენერგოეფექტიანობის შესახებ კანონპროექტების განხილვას განაგრძობს. დაგეგმილი ცვლილებები მასშტაბურია და გრძელვადიო პერიოდზე იქნება გათვლილი. რა ვალდებულებები ექნება საჯარო და კერძო სექტორს იმისთვის, რომ ენერგია დაზოგონ, ეს დარგი დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე მინისტრის მოადგილემ გუშინ დეპუტატებს პირველი მოსმენით გააცნო. დავით ვალაბეიშვილი საკომიტეტო მოსმენაზე ის იმ მაჩვენებლებს წარადგენდა, რაც ქვეყნისათვის სამიზნე იქნება და პროექტის კანონად ქცევის შემდეგ იქნება მისაღები, თუმცა კონკრეტული რიცხვები მასგან დასახელებული არ ყოფილა. პროექტის მიხედვით, რაც წინასწარ ვიცით, ახალი ვალდებულებები ჩნდება როგორც კერძო სექტორისათვის, ასევე სახელმწიფო შენობების მფლობელთათვის. მინისტრის მოადგილემ საკანონმდებლო ორგანოში 2023 წლისათვის წინასწარი სავარაუდო რიცხვები იმ მაჩვენებლებთან კავშირებით დაასახელა, რაც კანონის ამოქმედების შემდეგ ეფექტად იქნება გამოსახული. ღონისძიებების შედეგად კლიმატური ზონების მიხედვით სამ კლიმატურ ზონად არის დაყოფილი ქვეყანა. გამოიწვევს პირველ ზონაში მშენებლობის ასე ვთქვათ გაძვირებას. მაგალითად პირველი ზონისთვის იქნება ეს გაძვირება 5.7%-ით, კლიმატური მეორე ზონისთვის მშენებლობის გაძვირება ჩვენი შეფასებით იქნება 7.4%, ხოლო მესამე ზონისთვის, ანუ მაღალთიანი ზონისთვის დაახლოებით 9.9%. უკუგება იმ თანხების, რომელიც იქნება განხორციელებული მშენებლობაში, ყველაზე სწრაფად მოხდება მესამე კლიმატურ ზონაში 4.5 წელიწადში, მეორე კლიმატურ ზონაში იქნება დაახლოებით 6 წელიწადზე უფრო ნაკლებ პერიოდში, ხოლო პირველ კლიმატურ ზონაში 7.5%. ჩვენი გათვლებიდან და სამოქმედო გეგმის მიხედვით მომავალ 6 წლის განმავლობაში შესაძლებელი არის 14%-ით შემცირება ენერგიის მოხმარება ჩვეულებრივ სიტუაციასთან business as usual-თან შედარებით. ცვლილებები შეეხება მათაც, ვინც მასპინძლობის სექტორშია ჩართული, მათ ვინც მაგალითად ბინებს აქირავებს და ამ ფორმით იღებს შემოსავალს. ენერგოეფექტიანობის აუდიტი საჭირო იქნება მათთვისაც, ვინც ბინის გასხვისებას გადაწყვეტს. საკუთრე ვალდებული იქნება დამოუკიდებელ ექსპერტთან დადებული ხელშეკრულების საფუძველზე, რომ უზრუნველყოს ახალი შენობების ენერგოეფექტიანობის შეფასება, ხოლო არსებული შენობის შემთხვევაში აღნიშნული ვალდებულება წარმოიშობა მხოლოდ მისი გაყიდვის ან გაქირავებისას. შენობის ან შენობის ნაწილის გაყიდვის ან გაქირავების შემთხვევაში მყიდველს ან დამქირავებელს და მოიჯარეს გადასცეს შენობის ენერგოეფექტიანობის სერტიფიკატი. კანონპროექტის თანახმად სამშენებლო სექტორში შემოდის ახალი ცნება, თითქმის ნულოვანი ენერგიამოხმარების შენობა. ეს არის ის შენობა, რომელსაც გააჩნია ძალიან მაღალი ენერგოეფექტიანობა. შენიშვნებს შორის, რაც საქართველოს პარლამენტში გუშინ საკომიტეტო მოსმენისას იყო, უკავშირდებოდა კანონის ამოქმედების ვადებს. პროექტის მიხედვით 2023 წლიდან ამოქმედება მოთხოვნათა ნაწილი, ხოლო შემდეგი ეტაპის მიხედვით დამატებითი შეზღუდვები ძალაში უკვე 2029 წლიდან უნდა შევიდეს. მთავარი შენიშვნა სწორად რჩება მათთვის არის, რომ პირველი მოსმენის დროს ძალიან მკაფიოდ იქნას წარმოდგენილი ის სარგებელი, რომელსაც ადამიანები, ვინც ჩაერთვება ამ პროცესში, კანონმდებლობიდან გამომდინარე, ის ხარჯები, რომელიც გაწეული იქნება, საბოლოო ჯამში დანაზოგებთან მიმართებაში იქნება ადეკვატური. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის პროცესები, რომელთაც ინსპექტირება მოხდება,
ენერგოეფექტურობასთან დაკავშირებით პროცესი იყოს ძალიან მკაფიოდ გაწერილი. ქონდა კითხვის ნიშნები, ჩემი მოსაზრებით როგორც დარგობრივი, ასე ვთქვათ, გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის პოზიცია იყო, რომ უფრო მეტად ადრე უნდა დაიწყოს აღნიშნული კანონპროექტის ამოქმედება, რა თქმა უნდა, მესმის, რომ ფიზიკურ პირებს ასევე კერძო სექტორს ჭირდება გარკვეული პერიოდი და ეს პერიოდი აუცილებლად უნდა მივცეთ მათ მოსამზადებლად, თუმცა ასევე სხვადასხვა წამახალისებელი და საგრანტო თუ სასესხო პროგრამების დახმარებით, რაც შეიძლება ქვეყანა დროულად უნდა გადავიდეს ენერგოეფექტურობის ახალ პრინციპებზე. აზერბაიჯანელ კოლეგას უმასპინძლა გუშინ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავას განცხადებით საქართველოში აზერბაიჯანული კაპიტალი 700-ზე მეტი კომპანია საქმიანობს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით შეხვედრაზე მინისტრებმა და მათმა თანხმლებმა პირებმა განიხილეს ორი ქვეყნის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები და ყურადღება გამახვილდა ისეთ მიმართულებაზე, როგორიც არის ორმხრივი ვაჭრობა, ენერგეტიკა, ტრანსპორტი და ლოგისტიკა, ინვესტიციები, ტურიზმი და სხვა კიდევ არაერთი მიმართულება. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ თუ ჩვენი ქვეყნები გაერთიანებენ ძალისხმევას საერთო კორიდორის კონკურენტუნარიანობის გაზრდის კუთხით, ეს ორივე ქვეყანას სიკეთეს მოუტანს. გუშინვე აზერბაიჯანის ეკონომიკის მინისტრს და მეზობელი ქვეყნის დელეგაციის სხვა წევრებს უმასპინძლა პრემიერ-მინისტრმაც. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით შეხვედრაზე მხარეებმა ორმხრივი ეკონომიკური თანამშრომლობის ძირითადი საკითხები და დადებითი დინამიკა განიხილეს. მათივე ინფორმაციით გიორგი გახარიას და მიხეილ ჯაბაროვს შეხვედრისას აღენიშნა, რომ ქვეყნებს შორის სწრაფად ვითარდება ვაჭრობა და ორმხრივი ინვესტიციები, ასევე თანამშრომლობა ენერგეტიკული დერეფნების მიმართულებით, ლოგისტიკისა და ტრანსპორტის სფეროებში. მთავრობის ადმინისტრაცია აღნიშნავს, რომ წარმატებული ეკონომიკური ურთიერთობები გაგრძელდება, რამდენადაც ტრანსპორტის, ტრანზიტის, ლოგისტიკის, კავშირგაბმულობისა და ენერგეტიკის სფეროებში ახალი ერთობლივი პროექტების განხორციელება იგეგმება. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრას აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობკომპანია სოკარის პრეზიდენტიც ესწრებოდა სხვა ბევრ სტუმართან ერთად, თუმცა იყო თუ არა განსახილველ საკითხებს შორის კომპანია სოკარის მხრიდან საინვესტიციო ხარჯების გაზის ტარიფში ასახვის გადავადების თემა, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება, ვიდრე ამ ტარიფთან დაკავშირებით სემრი გადაწყვეტილებას მიიღებს ივნისიდან, ეს ინფორმაცია პრემიერის პრესსამსახურს არ გავრცელებია. ჩვენი და აზერბაიჯანის ეკონომიკური ურთიერთობები არის როგორც არასდროს აღმავლობის ეტაპზე, იმიტომ რომ ძალიან აქტიურია ჩვენი ორმხრივი ვაჭრობა, სწრაფად ვითარდება ორმხრივი ინვესტიციები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გვაქვს ძალიან კარგი თანამშრომლობა ლოგისტიკაში, სატრანსპორტო და ენერგეტიკულ დერეფნის შიგნით და გარდა ამისა გვაქვს მრავალი ახალი ინიციატივა, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი საპორტო ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით თანამშრომლობას, თავისუფალ ინდუსტრიული ზონების განვითარების თვალსაზრისით თანამშრომლობას, ელექტროენერგიის იმპორტის და ტრანზიტის მიმართულებით და ინფრასტრუქტურის გაძლიერების მიმართულებით თანამშრომლობას, რადგან ყველა ამ მიმართულებით აზერბაიჯანი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი. ახლა კომპანია არქის 14 წლის ისტორიის ახალი წევრები უნდა გაგაცნოთ. ტრადიციულად სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა არქის ოჯახის წევრებს. ამჯერად მან ისანს მიაკითხა და ნახოთ კიდევ ერთი არქელის ისტორია. პროფესიით ვარ ექიმი სტომატოლოგი. ძალიან მიყვარდა ბავშვობიდან და აი გადავწყვიტე და ჩავაბარე სტომატოლოგიაზე. ლენა უჩავა 7 წლის განმავლობაში ხალხის ლამაზ ღიმილზე ზრუნავდა, თუმცა ბავშვობის ოცნებაზე უარის თქმა მოუხდა. პრიორიტეტებს გადახედა და ახლა ის პროფესიით დედაა. მთლიანად გადავერთე ბავშვებზე და ამათი ცხოვრებით ვცხოვრობ მეც. სკოლა, წრეები და ასე შემდეგ. მთელი დღე მიწევს ბავშვების წაყვანა, მოყვანა, მეცადინეობა, ყველაფერი მე. და ძალიან დატვირთული რეჟიმი გვაქვს სულ მოძრაობაში და სულ გადარბენაზე. მეკითხებიან სულ რატო გვეჩქარებაო. ლენა 4 თვე არაც თავის პატარა ოჯახთან ერთად არქის დიდი ოჯახის წევრია. იგი არქი ისანის საცხოვრებელ კომპლექსში მეუღლესთან, ბაჩო ვაჭარაძესთან და 2 ქალიშვილთან, ანასტასიასთან და ქეთასთან ერთად ცხოვრობს. ბინის არჩევამდე საკმაოდ რთული და ხანგრძლივი პროცესი გაიარეს, მაგრამ შედეგი ამათ ნამდვილად ღირდა. ძალიან ბევრ კომპანიაში ვიყავით, დავდიოდით, ვეძებდით აქტიურად და ზოგან აი პირობები არ მოგწონდა, აი სამშენებლო მასალებსაც ხომ უნდა მიაქციო ყურადღება, ადგილმდებარეობა და ესეთი რაღაცეები და ბოლოს მერე გადავწყვიტეთ არქი. მივედით
გაყიდვების მენეჯერიც იდეალური შეხვდა ისეთი რომ აი დეტალურად აგვიხსნა ყველაფერი, აი ელემენტარულით დაწყებული ყველაფერი ძირფესვიანად გავიგეთ. და განყოფილი ვიყავით, ან აი საერთოდ არ მქონია იმის შიშის განცდა, რომ აი მოდი და ვერ ჩაგვაბარონ, მოდი და ვერ შეასრულონ პირობები, არა, აი პირნათლად და ძალიან კმაყოფილი ვარ. ლენას საყვარელი კუთხე სახლში სამზარეულოა, თუ დრო აქვს მთელი დღე სამზარეულოში ფუსფუსებს. ოჯახში ყველა გურმანები არიან და კერძების მზადება მისთვის ერთი დიდი სიამოვნებაა. სახლში ყველაფერი გემოვნებით და დიდი სიყვარულით არის მოწყობილი. ალბათ გაგიკვირდებათ, მაგრამ ინტერიერის დიზაინზე ოჯახის დიასახლის არ უზრუნია. ინტერიერი იყო სიურპრიზი. ჯერ გადმოსვლას არ ვაპირებდით და შესაბამისად რემონტიც ჯერჯერობით არა, იმიტომ რომ ყველაფერი ერთად გვინდოდა გაგვეკეთებინა და ამისთვის ფინანსები ყველაფერი საჭიროა და ამიტომ ჯერ არ ვაპირებდით. ზაფხულში გასულები ვიყავით დასასვენებლად ქალაქიდან მთელი 2 თვე და ჩამოვედით დაგვახვედრა ჩემმა ძმამ სიურპრიზი. მოგვიყვანა ბინაში და სრული გარემონტებული დაგვახვედრა ბინა და ისე მომეწონა, რომ არ ვიცი, ალბათ მე თვითონ რომ მომენდომებინა ესე გემოვნებით, ნაფიქრი და აი სიყვარულით გაკეთებულია ძალიან. არქისთან თანამშრომლობა რისკს არ უკავშირდება. ეს არის კომპანია, რომელიც მხოლოდ ბინას არ გთავაზობთ. ეს არის ერთი დიდი ოჯახი, რომელიც ცდილობს ბინის არჩევის პროცესი მაქსიმალურად კომფორტული და სასიამოვნო გახადოს. იმდენი კარგი პროექტი აქვს, რომ აი რატომ უნდა შეგეშიდეს არქიში აწიყიდვა ბინის არანაირად. იმდენად ვაქებდი ჩემმა მეგობარმა წინა კორპუსში, ეხა მშენებარე რომელიც არის, მან შეიძინა ბინა. მე თვითონაც რო ვუყურებ მშენებლები როგორ მუშაობენ, ზოგჯერ ესე ვდგებარ და სიამოვნებს. აი ფუტკრები ვიჩრომობენ და ეხა მივხვდი რატო აშენებენ ესე სწრაფად. არქი ისანის კომპლექსის ტერიტორიაზე გამწვანებული სივრცის საერთო მოცულობა 1 ჰექტარია, სადაც გარდა ასეულობით ხელმძენარისა კომპანიამ მობინადრეების სრულყოფილი დასვენებისთვის სპორტული მოედანი, ველობილიკები, სავარჯიშო და საბავშვო ზონები მოაწყო და საბოლოოდ ყველას გულიც მოიგო. იმიტომ მიყვარს ვარქიში მაქბინა, რომ როდესაც სკოლიდან მოვდივართ, მე და ჩემი დაიკო ძალიან ბევრს თამაშობთ ეზოში. და კიდევ მიყვარს ჭამა. არქი წამყვანი დეველოპერული კომპანიაა საქართველოში, რომელიც 2006 წელს დაარსდა და უკვე 14 წლიან გამოცდილებას ითვლის. კომპანიას 15,000-ზე მეტი არქელი ყავს, რომელზეც ზრუნვა არქის გუნდის თითოეული წევრის ყოველდღიური საფიქრალია. გერმანული ბანკისგან დაფინანსების შესაძლებლობა ბიზნესებისთვის საქართველოში 2016 წელს პროკრედიტ ბანკის მიერ დაწყებული პროექტის შედეგებს შევაჯამებ. საქმიანი დილის ეთერში როგორ შეიძლება დაბალ ფასად დაფინანსების მიღება დოლარსა და ევროში გერმანული პირობებით. ალექს მატუა პროკრედიტ ბანკის გენერალური დირექტორი და კრისტიან კისნერი პროკრედიტ ბანკი გერმანიის დირექტორი შემოგვიერთდებიან სტუდიაში. რამდენიმე წუთში დაგვალოდეთ. ყველგან თავისი ფასი აქვს. საქართველოში ბანკებისაგან ასესხები ფული ხშირად ეძვირება და ასე დრო შედარებისათვის სხვა ქვეყნების პრაქტიკა მოხავთ ხოლმე. ზოგჯერ სწორი რიცხვებით და მონაცემებით, ხშირად რეალურის ნაცვლად სასურველს ფაქტად გასაღების მცდელობასაც გადაეყრებით. დღეს არც მითების დამსხვრევას ვაპირებთ და არც იმის არგუმენტებით მტკიცებას, რა, სად და როგორ არის. უბრალოდ მოვიკითხავთ 3 წლიან შედეგს Co-Finance-ის პროექტიდან, რომელსაც პროკრედიტ ბანკზე ბანკი უკვე მე-4 წელია რაც ახორციელებს. რა შუაში ეს ორი თემა ერთმანეთთან საქმე ის გახლავთ, რომ Co-Finance-ის ფარგლებში კომპანიებს საშუალება აქვს დაფინანსება პირდაპირ გერმანული პროკრედიტ ბანკისგან მიიღონ. პირდაპირ გერმანული პირობებით. ხო და ამ დროის განმავლობაში პროკრედიტ ბანკი საქართველოს მხრიდან Co-Finance-ის ფარგლებში არც მეტი დანაკლები უკვე 32 მილიონ ევრომდე სესხი გასცა. 2016 წელს დაწყებული ამ პროექტის ფარგლებში პროკრედიტ ბანკის პარტნიორობა და სხვა შორის Co-Finance-ის საშუალებით ადგილობრივ კომპანიასთან შედგა და მცირე და საშუალო ზომის კომპანიებმა ბანკისგან ფინანსური მხარდაჭერის მიღება შეძლეს. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ Co-Finance-ის პროექტში მონაწილეობა შეუძლია საქართველოში მოქმედ კომპანიებს, რომლებსაც განვითარების გრძელვადიანი ხედვა აქვს და ამისთვის ესაჭიროებათ ფინანსური სახსრები მინიმალური 1 მილიონი ევროს ოდენობით, დაფინანსების მიღება კი შესაძლებელია დოლარსა და ევროში. უპრეცედენტოდ დაბალ ფასად, თუმცა გერმანულ პირობებს გერმანული მოთხოვნებით აქვს, რაც პირველ რიგში გამოიხატება ზედმიწევნით გამართულ ფინანსურ აღრიცხვიანობასა და კომპანიის კვალიფიციურ
მენეჯმენტში. ჩვენ გადავწყვიტეთ ერთგვარი შეჯამება გავაკეთოთ ამ თემისა და ამიტომ მოვიწვიეთ სტუდიაში ალექს მატულა, მას ყველა კარგად იცნობთ, იგი პროგრედიტ ბანკის გენერალური დირექტორი გახლავთ და ჩვენთან ერთად არის კრისტიან კისნერი, იგი პროგრედიტ ბანკის გერმანიის დირექტორია. ჩემო ბატონო, კრისტიანი საქართველოში იმყოფება და არ გაუშვებთ ამ შანსს ხელიდან, რომ ალექსთან ერთად ის არ გვემასპინებდა. Gentlemen, great to have you with us. Thank you. So we have a sort of lead, like describing how co-finance went through the last 3 years in Georgia, describing main terms, but still, this question in general. What's your opinion? How did it go? როგორ მუშაობს, რა უპირატესობები გააჩნდა, საქართველოს როგორ მოერგო აღნიშნულს და ძირითადი თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ბიზნესი საზოგადოება ფაქტიურად გახდა პროგრამის ნაწილი. ჩვენ ძალზე წარმატებული დაწყება ქონდა co-finance-ისა საქართველოში ჩვენ კოლეგებთან ერთად პროგრედიტ ბანკიდან და ჩვენ უკვე 25 მილიონი გავეცით co-financing-ის ჩარჩოებში და საკმაოდ კარგი გამოცდილება დაგვიგროვდა. ბატონო ალექს, შეგვიძლია ვთქვათ, განვაცხადოთ, რომ ეს 3 წელი წარმატებული იყო არა მხოლოდ პროკრედიტისთვის, არამედ ზოგადად ბიზნესებისთვის და თქვენი კლიენტებისთვის. დავიწყებდი იმითი, რომ აღწერდი პირველ ფაზას. ჩვენ პირველ ფაზას თუ შევხედავთ, როდესაც 25 მილიონის დაფინანსება მოვახდინეთ და შემდეგ 32 მილიონის ორი ფაზა არსებობდა. პირველი ფაზა, როდესაც ვამბობდით, რომ მოდით გამოვცადოთ ეს როგორ იმუშავებს, იმიტომ რომ საქართველოში არსებობს გარემო კან სამართლებრივი თვალსაზრისით, რომელიც გერმანულ და ქართულ მიმართულებას ერთად განხორციელების საშუალებას აძლევდა. უნდა შეგვეხედა გარემოსთვის, ბიზნესებისთვის, რამდენად ორგანიზებულები არიან, რამდენად წარმატებულები არიან ბიზნესები და შემდეგ 25 მილიონის ინვესტირებია მოვახდინოთ პირველ ფაზაზე, რაც ძალზე წარმატებული აღმოჩნდა. ბიზნესები იზრდება საქართველოში, ზოგადად ქართული ეკონომიკა ბოლო 10 წლის განმავლობაში იზრდება უკვე. მაგრამ აი ამ საშუალების მიცემა იმ გერმანული ბანკის არსებობა, რომელიც ყველა ბანკს უჭერს აღმოსავლეთ ევროპის ბანკებში მხარს, ჩვენ ყველგან შესაძლებელი შეიძლება არ იყოს ეს პროგრამა, მაგრამ საქართველოს შესაძლებელია. ყველაზე დიდი მხარდაჭერა, რომელიც გერმანული ბანკიდან გვაქვს, ეს არის ის, რომ პირდაპირ დაფინანსება ხდება მცირე და საშუალო ბიზნესებისა გერმანიიდან საქართველოში და პროკრედიტ ბანკი საქართველოს აფინანსებს ამავე დროს იგივე კლიენტებს. ეს გახავთ მიდგომა, რომელიც უნიკალურია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ პროკრედიტ ჯგუფის წევრი ვართ. ეს გახავთ ძირითადი ელემენტი და ჩვენ პირველი ფაზის შემდეგ ჩვენ ბევრი შევისწავლეთ, დავაკვირდით. კოლეგები გერმანიიდან რამდენიმეჯერ ჩამოვიდნენ საქართველოში, დააკვირდნენ განვითარებას და ჩვენ გვინდა ისევ დავიწყოთ თავიდან ამის კეთება. 2020 წელი იქნება უფრო აქტიური ფაზა, იმიტომ რომ წარმატებული აღმოჩნდა პირველი ფაზა. პირველი ფაზა 3 წელი გრძელდებოდა. ეს იყო წელიწად ნახევარი. და შემდეგ შესწავლის პროცესი განახორციელდა ჩვენ თავიდან დავიწყებთ ახლა 2017-დან დავიწყეთ, რომელიც წარმატებული წელი აღმოჩნდა და შემდეგ 2018 და 19 ნაწილურად დაიწყო co-finance და ფიქრობთ, რომ საჭიროა კორექტირების შეტანა თქვენ გეგმებში და რა უპირატესობები და მინუსები არსებობს იმისა, რასაც აწყვეტთ. იმის გამო, რომ გერმანული ბანკი ვართ და ჩვენ გერმანულად ვაწარმოებთ ბიზნესებს, ნაბიჯ, პირველი შესწავლის პროცესი და შემდეგ თუ წარმატებული აღმოჩნდა პირველი ფაზა, მეორე ფაზაზე გადავდივართ. ამიტომ
ამიტომ საქართველოში ადაპტირებული ვარ საკმაოდ აგრესიული პროცესის წარმოების მიმართ. მრავალი პროექტი, დიდი პროექტი გვაქვს ზოგადად, მაგრამ გერმანული ცოტათი განსხვავდება და ამიტომ ბიზნესებთან ნაბიჯ მუშაობ. ამიტომაც მივიღეთ გადაწყვეტილება დავაკვირდით რა გამოცდილებას და შეთვისებულ გაკვეთილებს და მრავალი განვითარების მიმართულება უნდა არსებობდეს საქართველოში. Really nice. Actually, this is the Western way of doing business. დასავლური გზა ბიზნესის წარმოების მნიშვნელოვანია, მაგალითად ფინანსური შედეგების გამოყენება. საუკეთესო პრაქტიკებს შესახებ გითხავ ბატონ კრისტიანს, მაგრამ სანამ გადავალ მასზე, კიდევ ერთი საკითხი. არსებობს თუ არა სხვა პირობები, აი ამ თვალსაზრისით, იმის მიმართებით თუ როგორ მოხდება co-finance-ის ადაპტირება, თუ იქნება რომელიმე საჭიროა თუ არა კონკრეტული გზავნილი, იმიტომ რომ 25 მილიონი საკმაოდ სერიოზული თანხაა მცირე და საშუალო საწარმოებისთვის საქართველოში. არის თუ არა დამატებითი პირობები, რომლის ადაპტირება შეგიძლიათ ამჟამად. ორი ძირითადი საკითხია. პირველი ეს არის პირობები, რომელიც გერმანული მხრიდან მოდის ძირითადად და მეორე ეს გახლავთ პროცესი ჩვენ უკვე განვიხილეთ შიდა თვალსაზრისით საჭიროა მორგება რეალობასთან რომელიც არსებობს საქართველოში და ჩვენ მუშაობთ ამაზე და უფრო ეფექტიანი პროცესი გვექნება ამჟამად ვიდრე მანამდე აი ეს გახლავთ იდეა აი მეორე ფაზისთვის Christian ბატონო კრისტიან when we began talking about საუბარი თანადაფინანსებაზე co-finance-ზე financial resources directly ეს ნიშნავს პირდაპირ რესურსების მიღება გერმანული ბანკიდან აი კონკრეტული მოთხოვნების შესახებ გერმანული ბანკისგან რომელსაც გერმანული მხარე ითხოვს ქართული ბიზნესებიდან ჩვენ საუბრობთ ფინანსურ გამჭვირვალეობაზე საუბრობთ საერთაშორისო მოთხოვნებზე, პირობებზე, კვლავ ზალაშია თუ დამატებითი პირობები უნდა შეასრულონ ქართულმა ბიზნესებმა. ანალოგიური პირობები გვაქვს როგორც პირველ ფაზაზე. ფაზაში ჩვენ ფინანსური მაჩვენებლების გამოქვეყნება, ის მოთხოვნა გვაქვს, გამჭვირვალეობა, რეგულარულად ხვდებით მენეჯერებს, ძლიერი მენეჯმენტი, გვესაჭიროება პოტენციურად ახალ კლიენტებთან უახორციელებთ შეხვედრებს, ხედავთ მეწარმეობის სერიოზულ მაჩვენებელს, პროფესიონალიზმს, დისციპლინას და ესე გვინდა გავაგრძელოთ. ძალზე მიმზიდველ საპროცენტო განაკვეთს ხანგრძლივ დაფინანსებაზე ვართ მორგებულები. ჩვენ გვჭირდება შეხვედრები კომპანიებთან, რომლებიც რეალურად გეგმავენ ხანგრძლივ ინვესტირებებს 1 მილიონზე მეტ. ჩვენი პირადი თვალსაზრისით, როგორც პროფესიული ბანკირის თვალსაზრისით რამდენად კარგად ქართული მცირე და საშუალო ბიზნესები და ყველა ბიზნესები რამდენად არიან მზად და რამდენად არიან ჩამოყალიბებულები რომ გახდნენ co-finance-ის ბენეფიციარები რამდენად სტრუქტურირებულები არიან ეს კომპანიები ისე რომ ყველა მოთხოვნები შეასრულონ რომელიც თქვენი მხრიდან მომდინარეობს ჩვენ გერმანული ბანკი ვართ და ფინანსებას ვახორციელებთ გერმანიაში საშუალო სტანდარტი რომ შევადაროთ ქართულ სტანდარტს რა თქმა უნდა მცირე საშუალო საწარმოებების რა თქმა უნდა განსხვავდება გერმანული და ქართული მაგრამ ისინი ქართული მხარე სწრაფად ვითარდება უფრო პროფესიული ხდება ექსპორტზე ორიენტირებული ძალიან დიდი შესაძლებლობები არსებობს მეორე ფაზის თვალსაზრისით co-financing-ის მიმართებით, რათა სერიოზული კიდევ 25 მილიონის დამატებითი დაფინანსება მოხდეს ქართული მცირე და საშუალო საწარმოებისთვის. მე არ მქონდა საშუალება პირადად თქვენთან ველაპარაკა პირველი საუბრის დროს, მაგრამ ჩვენ ძალიან ბევრს ვესაუბრობთ ადგილობრივ და საერთაშორისო ბიზნესებზე, თვითონ პროკრედიტ ბანკზე, როგორც ფინანსურ ინსტიტუტზე. გასული 20 წელი ეს გახლავთ საქართველოს ბიზნეს ისტორიის ნაწილი ეს ბანკი. თქვენი აზრით, რამდენად საქართველოს საბანკო ინდუსტრია და ეკონომიკა იზრდება თვითონ და პროკრედიტ ბანკი რას ახორციელებს ამ მიმართულებით და რა მდგომარეობაშია. ჩვენ უკვე რამდენიმე წელია მუშაობთ საქართველოში. და საბანკო სექტორი იზრდება
საკმაოდ ფოკუსირებული საბანკო სექტორია სხვადასხვა ბანკების გათვალისწინებით, მაგრამ ჩვენ როგორც პროკრედიტ ჯგუფს ჩვენ გვინდა შევიტანოთ ცვლილებები, ასევე და სხვანაირად ვიმუშაოთ საქართველოსა და აღმოსავლეთ ევროპის ბაზარზე. ბატონი ალექსი და მისი გუნდი ამას ფრინვალეთ ახერხებს და საშუალო კომპანიების თვალსაზრისით, რომელიც ჯდებიან ჩვენ დაფინანსებაში, ჩვენ მათ ხელშეწყობისთვის ვართ. მე იმედი მაქვს, რომ ბატონ კრისიანს მოვიწვევ კიდევ ერთხელ, როდესაც საქართველოში იქნება. ბატონო ალექს, 2020 წლის თვალსაზრისით ჩვენ ყველა ვიცით, რომ მიმდინარე წელი იქნება თავისებურად ტურბულენტური სხვადასხვა მიზეზების გამო. მაგრამ ჩვენ რამდენჯერმე აღვნიშნეთ გერმანული ბანკი, გერმანული დისციპლინა და ასე შემდეგ. რა სამიზნეები გაგაჩნიათ 2020 წლისთვის და თქვენი გეგმები მომდინარე წლისთვის? 2020 წელი ძალიან ამბიციური წელი იქნება. ჩვენ გვაქვს პროექტები, ჩვენი პროექტები, კლიენტები, რომელიც co-financing-ის თვალსაზრისით არის და უნდა გაიზარდონ ესე მცირე და საშუალო საწარმოების მცირე და საშუალო კომპანიების თვალსაზრისით ვახორციელებთ ასევე გაციფრულებას, ვაგზელებთ, საკმაოდ კარგად ვაგზელებთ გაციფრულებას და თუ შევადარებთ ქართულ საბანკო სისტემას, დასავლურ საბანკო სისტემაზე, გაციფრულება საკმაოდ მაღალია საქართველოში. ეს გახავთ მეორე მიმართულება და მესამე მცირე და საშუალო საწარმოებისთვის სხვა პროექტებიც გვაქვს. ჩვენ ევროპულ ინვესტიციების ფონდს გამოვიყენებთ ამისთვის და თქვენ იცით, რომ გვაქვს ეს საშუალება საქართველოში გამოვიყენოთ EIF-ის დაფინანსება. აღნიშნული კომბინაცია ამ მიმართულების გვაძლევს აქტიური, საკმაოდ აქტიური პოზიციების დაკავების საშუალებას 2020 წელს და თუ შევხედავთ მოთხოვნებს, რომელიც არსებობს, საკმაოდ კარგია, მაგრამ გამომდინარე გარემოდან ჩვენ ვეცდებით კიდევ უფრო წინ ვიაროთ, ამბიციები არსებობს, მაგრამ თავისებურად ვცდილობთ წინ ვიაროთ. ალექს მატუას მას მინდობთ დირექტორს პროკრედიტ ბანკის და ასევე პატივი იყო ბატონ კრისიან კისნერის პროკრედიტ ბანკის მას მინდობ პროკრედიტ ბანკის გერმანიის დირექტორის. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის და საინტერესო საუბრისათვის. რამდენს ხარჯავს სახელმწიფო განათლებაზე? ჩვენ ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარს. რამდენს ხარჯავენ თავად ქართველები საზღვარგარეთ განათლების მიღებაზე? ამ თემაზე ბესონ ამჩაოძის მასალაშია საუბარი, რომელიც Forbes Georgia-ს ბოლო გამოცემაში მოხვდა. იაპ დიპლომიანი ბედნიერი ერის სახელწოდებით დაწერილ სტატიაში საქართველოს ეკონომიკაში განათლების სექტორის წილიც არის გაანალიზებული. როგორ იცვლება მონაცემები და რა შედეგი აქვს განათლების ხარისხის თვალსაზრისით? ამაზე თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს საუბარს, რომელიც საქმიანი დილის სტუდიაში გვერდება. თათია, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დიახ, ბოლო 8 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეების მიერ საზღვარგარეთ განათლებისთვის გაწეული ხარჯი მნიშვნელოვნად გაიზარდა. თუკი 2011 წელს ქართველებმა ამისთვის 43 მილიონი დოლარი დახარჯეს, 2013 წელს 70, 2015-ში და 2017-ში კი 101 მილიონი, ხოლო რაც შეეხება 2018 წელს ხარჯმა 115 მილიონ დოლარს გადააჭარბა. გასული 2019 წლის საბოლოო მონაცემები ამ ეტაპისთვის ცნობილი არ არის, თუმცა ბესონ ამჩავაძის ვარაუდით შესაძლოა ხარჯი კიდევ 45 მილიონით იყოს გაზრდილიყო და უკვე 150 მილიონი შეადგენდეს. განათლების სისტემაზე საუბრისას პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთ არგუმენტად ბიუჯეტიდან მეტი ფულის ხარჯვა სახელდება, რაც შეიძლება არასწორ ან არასაკმარის არგუმენტად მივიჩნიოთ, ვინაიდან მონაცემები აჩვენებს, რომ 2012 წელთან შედარებით 2019 წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2.3-ჯერ მეტი თანხა დაიხარჯა, მაგალითად თუ 2012-ში ეს 651 მილიონი ლარი იყო, 2016-ში უკვე მილიარდს გადასცდა, 2019-ში კი 1.5 მილიარდ დოლარს გაუტოლდა, საიდანაც ნახევარი სასკოლო განათლებაზე წარიმართა. მიუხედავად ამისა, პისას ბოლო კვლევამ აჩვენა, რომ საქართველოში სასკოლო განათლების ხარისხი არა თუ გაუმჯობესდა ან იგივე დარჩა, არამედ გაუარეს და ამჩავაძე ფიქრობს, რომ სახელმწიფო სკოლებს მხოლოდ იმისთვის აშენებს და არემონტებს, რომ ბავშვებმა სკოლაში იარონ და არა ისწავლონ. პრობლემის მოგვარებისთვის კი აუცილებელია ისევ და ისევ მაღალკვალიფიციური მასწავლებლობის არსებობა. ასევე ავტორი ფიქრობს, რომ სანამ მოსახლეობა არ შეიგნებს, რომ განათლებაში მეტი ფული უნდა დაიხარჯოს და მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტიდან განათლება
განათლების დაფინანსების ზრდას დავალოდებით მნიშვნელოვანი არც არაფერი შეიძლება. სტატიაში ასევე გაანალიზებულია საქართველოს ეკონომიკაში განათლების სექტორის წილიც, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში 4.4% შორის მერყეობს. ყველაზე მაღალი ეს მონაცემი 2014 წელს იყო, რის შემდეგაც კვლავ კლების ტენდენციით ხასიათდება და ბოლო მონაცემები 4.5%-იან. ამჩავაზე მიიჩნევს, რომ სურვილი იმისა, რომ წილი 10%-მდე გაიზარდოს, არარეალურია იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს განათლების ექსპორტს არ დაიწყებს და სხვა ქვეყნებიდან არ ჩამოვა 10,000-ობით სტუდენტი განათლების მისაღებად. სექტორის გარკვეული ზრდა შესაძლებელია განათლების ხარისხის ამაღლებით და საფასურის შესაბამისი ზრდით. მთავარი საკითხი არა იაფიანი დიპლომი, არამედ განათლების ხარისხი უნდა გახდეს. მადლობა თათია მიმოხილვისათვის. დეტალურად ამ სტატიას რა თქმა უნდა Forbes Georgia's მკითხველი ადგილზე ამ ჟურნალში გაეცნობა. ჩვენ კი მემზადებით შემდეგი ბლოგისათვის. ტურიზმიდან შემოსავალი გაზრდილია ტურისტების რაოდენობაც და 2020 წლის პირველივე თვეში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებისა და საქსტის განახლებული შედეგები ინფლაციასთან დაკავშირებით რამდენიმე წუთში იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა. კალტენ აგარტის ეკონომისტთან ევა ბოჭორიშვილთან ერთად უნდა განვიხილოთ ეს საკითხები და გიბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. რომან კაკულია იმედოვნებს, რომ ჯანდაცვის მინისტრის ინიციატივა სამედიცინო ჰოლდინგის შექმნაზე სწორი გადაწყვეტილება იყო. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მიზეზი, რაც მინისტრისგან იყო წარმოდგენილი, არგუმენტად მიიღო. სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია ჯანდაცვის მინისტრს მიმართავს, მიმართავს ჰეპატიტის მართვის სახელმწიფო პროგრამაში მუდმივი ბინადრობის ნებართვის მქონე პირთა ჩართვას ეხება. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით და ფონდი ქართუს დაფინანსებით მცხეთის მუნიციპალიტეტში სოფელ მშალხევის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიის რეაბილიტაცია დასრულებულია. საპენსიო სააგენტოში საერთაშორისო საავტო ფონდის მისიის წარმომადგენლებთან გაიმართა შეხვედრა. სააგენტოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა გიორგი ჭიჭინაძემ სტუმრებს საპენსიო სააგენტოს საქმიანობის და საოპერაციო ნაწილში მიმდინარე პროცესების შესახებ განახლებული ინფორმაცია მიაწოდა. დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი დარწმუნებულია, რომ შეერთებული შტატები იქნება პირველი ქვეყანა, ვისთანაც ბრიტანეთი სავაჭრო ხელშეკრულებას გააფორმებს ევროკავშირის დატოვების შემდეგ. საბანკო რეგულაციებიდან 1 წელზე მეტი გავიდა. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების მექანიზმი, როგორც საყოფაცხოვრებო მომხმარებლებს, ისე ბიზნეს არაერთი სექტორის წარმომადგენელს შეეხო, მათ შორის უძრავი ქონების მიმართულებასაც. ვიდრე ეროვნული ბანკი რეგულაციებს გადახედავს, მინიმუმ წინ 1 თვე არის ყოველ შემთხვევაში. ასეთია ოფიციალური ინფორმაცია საერთაშორისო საავტო ფონდისგან, რომელმაც გასული წლის ბოლოს მისი პროგრამის მეხუთე მიმოხილვის დასრულების შემდეგ გამოქვეყნებულ დოკუმენტში დაწერა, რომ ეროვნული ბანკი რეგულაციების შერბილებას მარტში გეგმავს. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოს დანერგვიდან 1 წლის თავზე კი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი აღნიშნავს, რომ ასოციაციას მარეგულირებელთან კომუნიკაცია აქვს და მისთვის უკვე ცნობილია მოსალოდნელი ცვლილებების შინაარსი. ლევან მეფხვაძე ამბობს იმასაც, რომ მხოლოდ ეს მიმართულება საკმარისი არ არის და პირველ რიგში მთავრობამ 200,000 ლარის ფარგლებში სესხების ეროვნულ ვალუტაში გაცემის ზღვარი უნდა გაანახევროს. თუ ბიზნესი არ განვითარდება,
შესაბამისად იქნება პრობლემა და ბიზნესი ვერ განვითარდება თუ მოხმარებას ანუ მეორე მხარეს ჩვენ დავაგდებთ და მოხმარების ვარდნა მე ეკონომიკაზე ცუდად აისახება. შესაბამისად ჩვენი ხედვა და ჩვენი შეთავაზება სწორედ აი ეს ტიპის ამ ტიპის რეგულაციების ნაწილობრივი შემსრულება იმისათვის რომ ბიზნეს კონდეს შესაძლებლობა განვითარებისთვის. მაგალითად 200.000-იანის დაწევა 100.000-ზე მიგვაჩნია რომ მაგალითად სამშენებლო ინდუსტრიას, მაგალითად საავტომობილო გაყიდვების ინდუსტრიას და შემდეგ პირდაპირ ასე ვთქვათ დაეხმარება გამომდინარე იქიდან რომ დღეს ლარში სესხება არის პრაქტიკულად შეუძლებელი თუ შეხედავთ 15%-იან 3% განაკვეთებს რომელიც ლარში არსებობს გამომდინარე იქიდან რომ მონეტარული პოლიტიკა არის ძალიან მკაცრი და 9%-ამდე ავიდა თვითონ რეფინანსირების განაკვეთი. 200.000 ლარიანი შეზღუდვის მოხსნას პრემიერის დავალების შესრულების შემდეგაც მთავრობაში არ ჩქარებენ. ვიდრე ცვლილებების შინაარსი საჯარო იქნება, მათი გავლენის განსაზღვრის შესაძლებლობაც მოგვეცემა, დეველოპერები იქამდე უკვე არსებული რეგულაციების შედეგებს ითვლიან. მესამე კვარტალის მონაცემებით ბინების გაყიდვებით 11.4%-ით არის შემცირებული. მიუხედავად უძრავ ქონებაზე მოთხოვნის შემცირებისა, საქსტატის მონაცემებით მშენებლობაზე გაცემული ნებართვები 2019 წლის მესამე კვარტალში 100 ერთეულით გაიზარდა. ამ მონაცემებს მაგალითად პროპერტი მენეჯმენტ ჯგუფის ხელმძღვანელი არც რეგრესს და არც პროგრესს არ უწოდებს. პროპერტი ჯორჯიას მმართველი პარტნიორი კი ამაზე აღნიშნავს, რომ რეგულაცია უარყოფითად განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესზე აისახა. ჩემის აზრით საბანკო რეგულაციებმა სახსახად არ იქონია დადებითი გავლენა სექტორზე და რომ ნახოთ 2019 წლის შედეგები, აშკარად ჩანს რომ თუ რეგრესი არა პროგრესი არ აქვს სექტორს შესაბამისად ყისიერად ჩემის აზრით ეს ჩემი სუბიექტური აზრია საჭიროა რომ ეროვნულმა ბანკმა და შესაბამისმა ორგანოებმა გადახედონ ამ რეგულაციებს. მოკლევადიან საშუალოვადიან პერიოდში გარკვეული გავლენა ჰქონდა გაყიდვებზე შეიძლება ითქვას ნეგატიური გავლენა, თუმცა ამ შემთხვევაშიც ბიზნესებმა მოახერხეს მეტნაკლებად გადაწყობა, ძირითადად მსხვილმა ბიზნესებმა უფრო ადვილად გადაწყობა, ხოლო უფრო სენსიტიური იყო საშუალო და მცირე ზომის კომპანიებისთვის. ჯანდაცვის კომიტეტში მომავალ კვირაში ჯანდაცვის მინისტრ ეკატერინე ტიკარაძეს ელოდებიან. კომიტეტის ხელმძღვანელის დიმიტრი ხუნტაძის განცხადებით ერთ-ერთი საკითხი, რაზეც განმარტებების გაკეთება მინისტრს მოუწევს სახელმწიფო სამედიცინო ჰოლდინგის შექმნას ეხება, რომლის ინიციატორიც თავად მინისტრია. ტიკარაძემ ჰოლდინგის ხელმძღვანელად გასულ კვირას გიორგი ჩოგოვაძე წარადგინა ჰოლდინგის გეგმებზე საუბარი სავარაუდოდ პარლამენტში თავად ჩოგოვაძესაც მოუწევს, რომელსაც პირველ ეტაპზე სამედიცინო ჰოლდინგში სამი სახელმწიფო კლინიკის მართვა ჩაბარდა. ეს არის რესპუბლიკური საავადმყოფო, ბავშვთა ინფექციური კლინიკური საავადმყოფო და ონკოლოგიის ეროვნული ცენტრი და როგორც მინისტრმა აღნიშნა, მას ერთიანი გეგმის და ხედვის წარსადგენად ერთთვიანი ვადა ექნება. ჰოლდინგის შექმნასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ინიციატივა არის საინტერესო, მაგრამ კომიტეტი გეგმავთ რომ მოვისმინოთ უშუალოდ სამინისტროს მხრიდან ჰოლდინგის ხელმძღვანელების მიმართ თუ რა კონცეფცია აქვს, რა გეგმას ისახავენ მიზნად და კომიტეტი ამის შემდეგ გააკეთებს უფრო დეტალურ განცხადებას. კი, აუცილებლად. მიზეზი რაც იყო წარმოჩენილი, მე მგონი არგუმენტი იყო ახლა საკმაოდ გონილული რო გავიდა იმისათვის, რათა შეფასდეს რომ ეფექტური არ იყო ის რაც აქამდე იყო ხა სხვა ალტერნატივაც ამ ეტაპზე არ ჩანდა და ამ мотивაციით იქნეს გადაწყვეტილება მიღებული, იმედი მაქვს რომ ეფექტურობა უფრო მეტი იქნება და გამოჩნდება რომ ეს სწორი გადაწყვეტილება იყო. რაჭაში სამთო კურორტის განვითარების პროექტზე მომუშავე ინვესტორი ბიუროკრატიულ პრობლემებზე ჩივის 2018 წელს კომპანია სიმეტრიამ ზემორაჭის სამთო კურორტის შოვის მასშტაბური განვითარების პროექტის განხორციელებისათვის სამუშაოები დაიწყო. დაიგეგმა საერთაშორისო მნიშვნელობის 4 სეზონიანი სამკურნალო გამაჯანსაღებელი კურორტის შექმნაც. პროექტის ჯამური ინვესტიციის მოცულობა კი $35 მილიონ აჭარბებს. პროექტის მასშტაბურობის და მნიშვნელობის მიუხედავად სამშენებლო სამუშაოები ჯერ დაწყებული არ არის და მიზეზებზე სიმეტრიას გენერალური დირექტორმა BMG-სთან ისაუბრა. ამწუხაროა რომ ამ პროცესში ჩვენ გვიხდება ძალიან დიდ ბიუროკრატიასთან შეჯახება, ანუ დაახლოებით 10-მდე სახელმწიფო უწყებასთან თუ ადგილობრივ მმართველობასთან გვაქვს ურთიერთობა და არსებობს რაიმე მექანიზმი, სადაც შესაძლებელი იქნებოდა შექმნილიყო სამუშაო ჯგუფი, ასე ვთქვათ, რომელიც კოორდინაციას გაუკეთდება და ამ სახელმწიფო უწყებასთან რაღაც ერთიანი პასუხს მივიღებდით ამა თუ იმ უწყებისგან. თუნდაც გენერალურ გეგმაზე მუშაობის თვალსაზრისით
ჩვენ ეს დოკუმენტი გვიდევს და ეხლა ვცდილობთ რომ ის თანხმობაში მოვიდეს თქვა სახელმწიფო ხედვებთან და გვინდა რომ ეს დოკუმენტი დამტკიცდეს. სუგდიდმა საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის მეოთხე ყოველწლიურ კონფერენციას უმასპინძლა, რომელზე დამსწრებსაც ჰქონდათ საშუალება უახლესი ინფორმაცია თხილის დარგში აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით მიიღო, როგორც არის მაგალითად მავნებელ დაავადებებთან ბრძოლა, ნიადაგის განუყიერება, მოსავლის დაზღვევა, შეღავათიანი პროდუქტები და ასე შემდეგ. კონფერენციის ძირითადი მიზანი იყო საქართველოში თხილის მოვლა-მოყვანასთან დაკავშირებული ცოდნის ამაღლება და ხარისხის გაუმჯობესების და წარმოების ზრდის მიმართულებით მისი გამოყენება. ასოციაცია წლების განმავლობაში ფერმებთან ჯგუფურად მუშაობს, რაც საშუალებას აძლევს ერთმანეთს გაუზიარონ მათ თავიანთი პრაქტიკული გამოცდილება და მონახონ სხვადასხვა პრობლემის გადაჭრის გზები. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ დაიჯერეს საქართველოს მთავრობის სტრატეგიის, დაიჯერეს პროგრამის, გამოყვნენ და დღეს ჩვენ ვზეიმობთ დიდ წარმატებას და ფაქტიურად ამ 15,000 ადამიანმა მიიღო ძალიან კარგი მოსავალი თხილის, რაც მნიშვნელოვანია, ძალიან მაღალი ხარისხის თხილი მიიღეს, შესაბამისად ფასი არის ძალზე ეფექტური. ქართული პროდუქტი, რომელსაც მსოფლიოში ანალოგი არ აქვს, გურული ვინდოუს, გახლავთ ინოვაციური ფანჯარა, რომელიც ქვიშის საათის პრინციპით არის შექმნილი და პროდუქტის სავარაუდოდ უახლოეს მომავალში იაპონიის ბაზარზეც გამოჩნდება. რაც შეეხება ფასს, დღეს ხელმისაწვდომობა დაახლოებით 800-დან 1100 ლარის ფარგლებში მერყეობს. მეტ დეტალზე სალომე ჭიპაშვილი მოგოყვა. სახში რო აკეთებინებდი ხელოსანს ფანჯრებს, მაშინ დავინახე, რომ მოცულობები ტყულად ხდება, ასე ვთქვათ. ორი ალტერნატიული მოცულობა. ეს ნაწილი ჩარჩოს, მხოლოდ ეს ნაწილი არის სათავსი. როგორც კი ამოტრიალდება, აქედან იღრება ამაში და ხდება დაბურული ფარდის ეფექტი, აღარა გამჭვირვალე. როგორც კი დაგჭირდება, ისე ამოტრიალდება და თვითონ იდეა და შინაარსი ეგ არის, რომელიც ფაქტიურად თქვი კიდეც არაფერი არ არის, არის გამტყელებული ქვიშის საათი. ფანჯარა, რომელიც ამავე დროს ასრულებს ფარდის ფუნქციასაც. და ეგ არის მთელი გამოგონებაც კი სიცხულია და არ ქვას კაცო ამ გამოგონებას. აი პირადად რომ ამით დავყევებული ყავი, ამის დრო ნამდვილად არ ხონდა. მესამე წელი იქნება. რომ უკვე გადავწყვიტე რომ მეთქი მოდი ჩემით მოვსინჯავ ერთიაში. მინდოდა მენახვევინა, როგორ შეიძლება არაფრისგან მოულოდნელად დიდი რამის გაკეთება. აი ახლა ბიზნეს შინაარსით ეს პროდუქტი თუ ოდნავ ყურადღებას გააჩერებ და დააგვირდები, სასწაული ალბათ ჩემპიონი იქნება დღევანდელ მსოფლიოში, რომ ყველაზე ნაკლები დანახარჯით და ყველაზე მარტივად, ყველაზე დიდი შემოსავალი როგორ შეიძლება მიიღო ადამიანმა. იმ დროს, როცა უნდა გაიგოს, ვერავინ ვერ იგებს იმის მნიშვნელობას ხშირად, რასაც ისმენს. გინდა დაბალ, გინდა მაღალ დონეზე. აი ეს რაღაც ისეთი უბედურება ჭირს ამ სამყაროს, რომ სანამ მართლა ცნობილი და მართლა ისეთი არ გახდება თვალსაჩინო. რატომღაც ყოველთვის ხდება ასხლეტვა და საერთოდ იგნორი. სამწუხაროდ აქაც პრობლემაა. ჩვენაერ ქვეყანაში არ არსებობს ახლა დღეს საქართველოს წარმოება, რომელიც თუნდაც უთოს დაგიმზადებს. თქვათ, შენი მოდელით. მოკლედ, აი უბრალო პროცედურების კი ეძულებული ხარ, ხარ ერთ ქარხანაში მიხვიდე, ხარ მეორეში, ხარ მესამეში. ანუ თითქმის არაფერი, რომელიც ფაქტიურად წინასწარ ვერც წარმოიდგენდი, საკმაოდ დიდ წვალებაში და ხარჯებში გადაიზარდა. მე თვითონ ვერ წარმოვიდგენდი, რომ ამის მიათედიც კი დამიჯდებოდა, ეხლა ვხედავთ რამდენად მარტივი პროდუქტია. უხეშად რო გითხრათ, 100,000 გადააჭერბა $. პირველი ეგზემპლარები ურეკის ქვიშით გავაკეთეთ. ნუ მოკლედ კონკურენტი არ ყავს სოფლიოში. აქ გამიზნულია ეს ოთხკუთხედები შიდა ინტერიერებისთვის, კვალები გარე ინტერიერების, მაგრამ აბსოლუტურად არაა შეზღუდული რეალურად. კვალს დავადეთ ფასი 1100 ლარი კვადრატულ მეტრს და ოთხკუთხედი არის 800 ლარი. პირველი როგორც გითხარით, იაპონიამ რადგანაც პატენტი ყველას მოასწრო, იქ სერიოზული მუშაობა უკვე ჩატარდა, შარშანაც ტარდებოდა. ამიტომ ეს ვთილობ, იგივე იაპონია, იგივე ევროპა, ამერიკა ცივილურ წერტილებში მოხდეს მისი პირველი გამოჩენა.
გასული წლის მეორე ნახევარში ეროვნული ბანკის მიერ გადადგმულმა ნაბიჯებმა პირველი შედეგები 2020 წლის პირველადი ინფლაციის მაჩვენებლებზე ასახა. იმ შემთხვევაში, თუ მომდევნო პერიოდში საგარეო საშინაო შეკების ადგილი არ ექნებოდა და გაცვლითი კურსი არსებულ ნიშნულს შეინარჩუნებს, სავარაუდოა, რომ ფასების კლების ტენდენცია გაგრძელდება. საქმის მონაცემებით 2020 წლის იანვარში წლიურმა ინფლაციამ 6.4% შეადგინა, ხოლო საბაზო ინფლაციამ, რომელიც სამომხმარებლო კალათიდან გამორიცხავს სურსათის, ენერგომატარებლების და თამბაქოს ფასებს 3.4% დააფიქსირა. ინფლაციის მაჩვენებელზე, რომელიც გასულ კვირას განახლდა და სხვა დანარჩენზე, ევა ბოჭორიშვილი გალტენდაგარდის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ისაუბრებს. ევა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. ინფლაციის კლების ტემპები, ტრენდები და პროგნოზები, რაც ეროვნული ბანკისგან მომდინარეობს, გაწერილი 2020 წლის ვიდრე ბოლომდე, როგორც მათ აქვთ, ასე ამ შემთხვევაში დაპროგნოზებული, რამდენად ემთხვევა თქვენს მოლოდინებს, ამ შემთხვევაში თქვენი მკვლევარების და თქვენი ჯგუფის. მოგესალმებით, როგორც აღნიშნეთ შესავალში, წლიურ მაჩვენებლებში, როგორც წლიური ინფლაცია, ასევე საბაზო ინფლაცია, სადაც გამოვრიცხავთ სხვადასხვა საქონლის ფასებს, შემცირების ტენდენცია აქვს, 6.4% იყო მთლიანი ინფლაცია და ეს საბაზო ინფლაცია 3.4%, რაც წინა თვისთან შედარებით, ანუ დეკემბერში წლიური ინფლაცია უფრო მაღალი იყო 7% და საბაზო ინფლაციაც უფრო მაღალი იყო 3.7%. ეხლა ზოგადად რო შევხედოთ თვითონ აი სამომხმარებლო კალათას და რა საქონელი იწვევს ინფლაციის დას, ეს ორი ძირითადი კატეგორია რჩება, ეს არის სურსათი და უალკოჰოლო სასმელები და ალკოჰოლური სასმელები და თამბაქო, სადაც ფასების მკვეთრი ზრდაა და თქვენ იცით, რომ ჩვენ სამომხმარებლო კალათაში მესამედი უკავია სურსათი და უალკოჰოლო სასმელები და შედარებით აქ ფასების მატება მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ფასების დონეზე. ხა ჩვენ რასაც უყურებთ ამ ეტაპზე ძირითადი გავლენა ინფლაციის შემცირებაზე აქვს საბაზო ეფექტს. რაც შეეხება მოლოდინებს, ჩვენ ვფიქრობთ, ისევე როგორც ეროვნული ბანკი, რომ წლის განმავლობაში ინფლაცია უნდა შემცირდეს. ანუ ეს საგრძნობი იქნება დაახლოებით აპრილიდან და ჩვენი გათვლებით ინფლაცია მიზნობით 3%-იან ნიშნულს სექტემბერში დაუბრუნდება და წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ მე და ანამ, რომ სექტემბრამდე ჩვენ ვერ ვხედავთ ამ პოლიტიკის განაკვეთის ცვლილების შესაძლებლობას და შემდეგ ეს დამოკიდებული იქნება თუ რა რისკები გამოიკვეთება. ანუ ჩვენი პროგნოზით, ანუ როგორც აღნიშნეთ 3%-ს ველოდებით, რომ დაუბრუნდება სექტემბერში და საშუალო წლიური ინფლაციას პროგნოზირებს 3.6%-ის დონეზე. წლიურ ჭრილში. მაგრამ 3-ზე ჩამოდის სექტემბერში გალტის. ჩვენი გათვლებით დაუახლოვდება ნიშნულს, მიზნობრივ ნიშნულს სექტემბერში. ეს არის ჩვენი პროგნოზი ამ ეტაპზე. გასაგებია, კარგი. გასაგებია ინფლაციის ნაწილი მით უმეტეს ნასაუბრები ხარ, როგორც თქვით, თანასთან მიმართებაში. როგორ დაიწყო წელი? ტურიზმიდან გამომდინარე, კითხვა არ არის არანაირი სარკაზმის საფუძვლო, შარშანდეთ თუ გავიხსენებთ, შარშან ვირუსოლოგია ისეთ თამდევი იყო ქართული ბაზის. წელსაც მაქვს კითხვა ვირუსთან დაკავშირებით, თუმცა ჯვარი აკაურობას, კორონავირუსს გულისხმობ და მაინტერესებს ჩინური კორონავირუსის გავლენა, ანუ ამ შემთხვევაში ჩინეთის გავლენა ქართულ ეკონომიკაზე, ამაზე შემდგომ, მაგრამ ჯერ მინდა დავსტარტოთ ქართული ეკონომიკა წელს ტურიზმის პრიზმაში და იმ შემოსავლებიდან გამომდინარე, რაც უკვე გვიფიქსირდება და როგორი სტარტი გქონდა, თუ შევადარებთ წინა წელს და 19 წელს, აშკარად წინ ვართ, გულისხმობ იმით, რომ ვირუსებსაც ვაჯობეთ და შემოსავლებსაც წელს შედარებით არ უჩივით ამ კუთხით. ანუ როგორც აღნიშნე გიორგი, პოზიტიურად დაიწყო წელი, ანუ პოზიტიურად რო ვიძახით, ანუ 20%-იანი მატება გვაქვს საერთაშორისო ვიზიტორებში მთლიანად და ტურისტები გაიზარდა დაახლოებით 19%-ით. და წინა წელს, ანუ როგორც აღნიშნე, ანუ შევახსენებ მაყურებელს, რომ გრიპის ვირუსი იყო საქართველოში და პრობლემურად დაიწყო და პირველ კვარტალში მხოლოდ 1%-იანი მატება გქონა ტურისტების რაოდენობაში. შემდეგ მოხდა აი მეორე კვარტალში იყო ტურიზმის დაჩქარება ძირითადად რუსეთის ხარჯზე და მე ყველას გვახსოვს, რომ ფრენების აკრძალვა რუსეთის მხრიდან გავლენა მოახდინა ნეგატიური წლის მეორე ნახევრიდან შარშან. ახლა წელს ნამდვილად დასაწყისი კარგი გვაქვს, თან რო შევხედოთ თვითონ ქვეყნების მიხედვით, ყველა ქვეყნიდან არის მნიშვნელოვანი მატება, მათ შორის რუსეთიდანაც დეკემბრის მერეც გაგრძელდა და დაფიქსირდა 1%-იანი ზრდა. ზრდა გვაქვს აქაც 5 თვიანი კლების შემდეგ რუსეთის ვიზიტორებში, განსაკუთრებით ახლა გამოვყოფდი რამდენიმე ქვეყანას, საიდანაც
ძალიან დიდი ზრდა არის ვიზიტორების, ეს არის აზერბაიჯანი, საიდანაც 35%-ით გაიზარდა. კიდე ხაზი უნდა გაუსვათ თურქეთიდან ვიზიტორების მატებას, დაახლოებით 17%-იანი ზრდა არის და კიდე საინტერესო არის ირანიდან ვიზიტორების და მგონი 2018 წლის მეორე ნახევრიდან პირველად დაფიქსირდა ირანიდან ვიზიტორების და 13%-იანი, რაც ახლა ცალსახად დაბალი ბაზის გამო არის ეს და უნდა გამოვყოთ ასევე ევროკავშირიდან ვიზიტორების და დაახლოებით 40%-იანიც დაგვაქვს და აქ ეს ზრდის ძირითადი წარმომართველი იყო პოლონეთიდან და იტალიიდან მგზავრების მატება. ეხლა რომ შევაფასოთ კორონავირუსის გავლენა ტურიზმის ინდუსტრიაზე. აი ბოლო პერიოდში, ანუ ჩინეთიდან, ანუ ბოლო 5 წელს რო შევხედოთ, ვიზიტორები მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, მაგრამ ჯამურად, ანუ ჩვენ ვიზიტორებში ძალიან ცოტა წილი აქვს. სულ შარშან შემოვიდა 48000 ვიზიტორი ჩინეთიდან, ანუ რაც ხამთლიანი ვიზიტების მხოლოდ 0.6%, ანუ ძალიან დაბალი წილი უწევს, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებში არის და თვითონ ჩინელების მოგზაურობასაც სეზონურობა ახასიათებს, ანუ ძირითადად არის სეზონურობა აქვს, ანუ ძირითადად პიკი არის ხოლმე აპრილიდან ოქტომბრამდე და ოქტომბრამდე ჩამოდის ყველაზე მეტი. ეხლა როგორც ვთქვით, ჩვენთან აიკრძალა პირდაპირ ფრენები ჩინეთთან 20 აპრილამდე, ხო? ამ პერიოდში ან ყველაზე ცოტა რაოდენობის ჩინეთი ჩამოდის, ისედაც საქართველოში დაახლოებით 5-6 კაცი და ამიტომ ამის გავლენა, ანუ ჩვენ ხა უხეშად რო შევაფასოთ, დაახლოებით 15 მილიონი ლარი, ანუ ძალიან ცოტა. ამას ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ საერთოდ არ ექნება გავლენა, იმიტომ რომ ჩვენი მოლოდინები სხვა ქვეყნებიდან ტურისტების და შემოსავლების და მთლიანად დააკომპენსირებს. და ანუ როგორც აღვნიშნეთ, ანუ ჯამურად ჩარშან მივიღეთ დაახლოებით 30 მილიონი დოლარი ჩინეთიდან და ანუ ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ამას ექნება საერთოდ კიდევ რომ გაგრძელდეს ეს და უშუალოდ ჩინეთიდან შემცირდეს ვიზიტორები, რამე გავლენა ექნება, იმიტომ რომ დააკომპენსირებს სხვა ქვეყნებიდან ვიზიტორების და თუმცა ახლა როგორც უყურებთ სხვადასხვა შეფასებებს, თუ რა მოხდება მსოფლიო ეკონომიკაში, თუ ეს კორონავირუსი გაგრძელდა, ანუ მსოფლიო მასშტაბით ერთ-ერთი ცალსახად რაზეც იძახიან, რომ ამას გავლენა ექნება ამ კორონავირუსს და სხვა დარგებზე შეფასება შედარებით უჭირს, ეს არის ტურიზმი. იმიტომ რომ ჩინელები საკმაოდ ბევრს მოგზაურობენ ტურიზმის ინდუსტრიაში და არის შეფასებები გაკეთებული, ძირითადად რომელ ქვეყნებს მიადგება ზიანი ჩინეთიდან ტურისტული ნაკადების კლების გამო და ეს ძირითადად არის ჩინეთის მეზობელი ქვეყნები აზიაში. სეზონურობის და სხვა მიზეზების გათვალისწინებით თვლით, რომ ისეთი გავლენა არ ექნება, ხო? ჯერ ისედაც ანუ ძალიან მცირე რაოდენობა არის, ანუ 30 მილიონი დოლარი და მეორე ესეც რო შევაფასოთ, თვითონ სეზონურობაც და ისიც რო ხედავთ, რომ სხვა ქვეყნებიდან ვიზიტორების დინამიკა პოზიტიურია და თან აქ ორი ფაქტორია, ხა თურქეთიდან და ირანიდან თუ გაიზარდა ვიზიტორები და რასაც ვხედავთ, რომ იზრდება, მთლიანად გადაწონის ნებისმიერ უარყოფით ეფექტს. ხა რაც შეეხება საქართველოს ეკონომიკაზეც რო ვთქვათ, ანუ ჯამურად რა დამოკიდებულება გვაქვს ჩინეთზე, ანუ ჩვენ რო შევაჯამოთ მთლიანად რა შემოსავალი მივიღოთ შარშან ჩინეთიდან ექსპორტი, ფულადი გზავნილები, ტურიზმი და პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. ანუ როგორც უყურებს ხოლმე ან ქვეყანაზე დამოკიდებულების ჭრილში, ხო. სულ არის დაახლოებით შარშან ანუ ჩინეთიდან ამ 4 არხიდან მივიღეთ 300 მილიონი დოლარი და აქედან 200 მილიონი დოლარი არის ექსპორტი. ანუ 30 მილიონი დოლარი არის ტურიზმი, FDI და 1 მილიონია მხოლოდ ფულადი გზავნილები, ეს ძალიან მცირე რაოდენობა. ეხლა თვითონ ამ ექსპორტშიც ძირითადი ნაწილი 80% არის სპილენძის რეექსპორტი. ანუ ჩინეთზე დამოკიდებულება ამ კუთხით თქვათ ჩვენზე დამოკიდებული არ არის. არ არის და კიდე საინტერესოა რომ ბოლო 5 წელიწადს რო შევხედოთ და ეს სპილენძის რეექსპორტი რო გამოვაკლოთ აი ამ დამოკიდებულებას. რჩება ის რომ 70 მილიონი დოლარით უფრო ნაკლები შემოსავალი მივიღეთ 2019 წელს ჩინეთიდან, ვიდრე თქვათ 2015 წელს 5 წლის წინ. ან ეს ძირითადად დაკავშირებულია FDI-სთან, ანუ იყო პერიოდი, როდესაც ჩინეთიდან დიდი FDI შემოდიოდა ხოლმე თუ გახსოვთ ხუალინგი და სხვადასხვა მშენებლობები და ძირითადად ამის ხარჯზე. რაც შეეხება სპილენძის რეექსპორტს, ანუ სპილენძის რეექსპორტს ჩვენ ასევე ვახორციელებთ ევროკავშირში. ანუ შეიძლება ეს ბაზარიც ჩანაცვლდეს, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ესე იგი ცალსახად დამოკიდებულება დიდი ნამდვილად არ გვაქვს, მაგრამ თუ ზოგადად მსოფლიო ეკონომიკას გადაედო ამ კორონავირუსის შედეგები და რეგიონალური ეკონომიკებიც შემცირდა, სასაქონლო ფასები დაეცა, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენზე გავლენა ექნება.
და ბოლო ნიუსი შემიძლია ვთქვა, ეს არის საერთაშორისო რეზერვები, რაც ანუ 3.5 მილიარდი დოლარია, ანუ წლიურად მხოლოდ 2%-იანი მატება აქვს და თვიურ ჭრილში რო შევხედოთ, ანუ დეკემბერთან შედარებით 0.7%, 23 მილიონი დოლარით არის შემცირებული. რეზერვებზე გავლენას ახდენს სხვადასხვა ფაქტორი, ეს არის მთავრობის და ბანკების ოპერაციები, მთავრობის მხრიდან, როდესაც ვალს იხდის მთავრობა შესაბამისად რეზერვებიდან ემსახურება ამ თანხას და ამას აქვს ხოლმე გავლენა რეზერვების შემცირების ან კლების ზრდის მიმართულებით, როდესაც მთავრობა ვალს იღებს რეზერვები იზრდება, აგრეთვე კომერციული ბანკების ოპერაციები, როგორც ვიცით, დარეზერვების ნორმა უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე მოქმედებს რეზერვების დონეზე და კიდე არის აქტივების გადაფასება, ანუ ეს მიზეზი შეიძლება იყოს, აი ეს სამი მიზეზი თვიურ ჭრილში რეზერვების კლების. ეს არის ის ძირითადი სიახლეები, რაც წინა კვირაში იყო. მე მგონი ამომწურავად ვისაუბრეთ. მადლობა ნამდვილად. მადლობა ევა ბოჭორიშვილს და გალტენ დაგარს ჩვენთან მუდმივი პარტნიორობისთვის და ძალიან საინტერესო მიმოხილვისთვის. ევა ბოჭორიშვილი გალტენ დაგარდის კალდინაგარდის კვლევების მიმართულების ხელმძღვანელი გწნობდა საქმიანი დილაში ჩვენი თანაწამყვანია და კარგად იცნობთ უკვე ერევას წლებია. ჩვენ ვაგრძელებთ უკვე საქმიანი დილის მაყურებელთათვის ინფორმაციის მიწოდებას World Atlas-ის მონაცემებზე დაყრდნობით. სოფლიოში ყოველწლიურად 250 მილიონი ჰექტოლიტრი ღვინო იწარმოება. სოფლის ღვინის ექსპორტიორ ქვეყნებს შორის იტალია, საფრანგეთი, ჩილე, ესპანეთი და ავსტრალია ლიდერობენ. შესაბამისად, მათი ხელწერით წარმოებულ ღვინოს სოფლის არაერთ ქვეყანაში შეხვდებით, რაც შეეხება ღვინის იმპორტიორებს, ლიდერ პოზიციებს ამ შემთხვევაში გერმანია, დიდი ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატები ინაწილებენ, რომლებსაც ღვინო პარალელურად ექსპორტზე გააქვთ. დღეს უნდა მოგიყვეთ მსოფლიოს მასშტაბით ღვინის ყველაზე მსხვილ იმპორტიორებზე, ვინ რამდენ ღვინოს იღებს სხვადასხვა ქვეყნებისგან და რომელი ქვეყნებიდან ყიდულობენ ღვინის უმსხვილეს იმპორტიორები. ანუკა ჯოხაძე მოუყარა თავი ამ ინფორმაციას, რომელიც ახლა საქმიანი დილის ეთერში გვერდება. ანუკა, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ანა გიორგი. ღვინის ყველაზე მსხვილ იმპორტიორებზე საუბარს ამერიკის შეერთებული შტატები დავიწყებს, სადაც ღვინის ყოველწლიური მოხმარება 30 მილიონი ჰექტოლიტრია. ეს კი მაშინ, როცა საშუალო მოხმარება ერთ მოსახლეზე წლიურად 10 ლიტრია. თუმცა მიუხედავად ამ რიცხვისა, ამერიკა ახერხებს აწარმოოს მოხმარების მხოლოდ 2/3. 2018 წელს ქვეყანამ 6.5 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინის იმპორტი განახორციელა, რამაც მთლიანი გაყიდვების 26% შეადგინა. ხოლო რაც შეეხება ქვეყნებს, რომლებიც ყველაზე დიდი მოცულობის ღვინოს აწვდიან ამერიკას. ესენია საფრანგეთი, იტალია და ახალი ზელანდია. რიგით მეორე რეიტინგში დიდი ბრიტანეთია, სადაც სხვა ქვეყნებიდან 2018 წელს 1.3 მილიარდი ღირებულების ღვინო შევიდა. იმპორტის მთლიანი მოცულობის 3/4 ფრანგულმა, იტალიურმა, ესპანურმა და გერმანულმა ღვინომ შეავსო. ანუკა, რამდენად უყვართ ღვინო დიდ ბრიტანეთში, როგორია ყოველწლიური მოხმარება ამ პროდუქტისა, რას ამბობენ მონაცემები? ანა, სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ დიდი ბრიტანეთი ყოველწლიურად დაახლოებით 38 მილიონ ჰექტოლიტრ ღვინის იმპორტს ახორციელებს, მის მხოლოდ ნახევარს მოიხმარს. ექსპერტები უკვე ვარაუდობენ, რომ იმის გათვალისწინებით, რომ დიდმა ბრიტანეთმა ევროკავშირი ოფიციალურად უკვე დატოვა, იმპორტირებული ღვინის როგორც მოცულობა, ისე ფასი დაიკლებს. შემდეგია გერმანია, სადაც 2018 წელს იმპორტის სახით 3 მილიარდ 100 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინო შევიდა. გერმანიის ბაზარი მაღალი კონკურენტუნარიანობით გამოირჩევა, ამიტომ აქ როგორც ფასს, ისე ხარისხს დიდი ყურადღება ექცევა. გერმანიაში ძირითადად თეთრი ღვინის წარმოება ხდება, ამიტომ იმპორტის დიდი მოცულობა წითელ ღვინოს უკავია. რაც შეეხება იმ ქვეყნებს, რომლებიც გერმანიას ღვინოს აწვდიან, ესენია ძირითადად იტალია, საფრანგეთი და ესპანეთი. მეოთხე ყველაზე მსხვილი იმპორტიორი კი ჩინეთია, რომლისკენაც გეზი ბოლო დროა ქართველმა მეღვინეებმაც აიღეს. ანუკა, მოდი ესეთი რამ, ჩვენი ეთერის საშუალებით არაერთხელ უსაუბრიათ ქართველ მეღვინეებს, საუბარია ჩინეთის ბაზარზე და მის პოტენციალზე. მესმის ახლა წინა პირობები მიმდინარე კორონავირუსის ამბების შემდეგ აღარ შემოგვერთები, აღარ გვისაუბრია ღვინის ინდუსტრიის წარმომადგენლებთან, მაგრამ მაინც მოდი გითხარი, როგორია წლიური მოხმარება ამ ბაზრის ამ შემთხვევაში სრული მოხმარების შემთხვევაში, სულში გულისხმობ ანუ ბოლო სტატისტიკას. გიორგი, ჩინეთში ღვინის წლიური მოხმარება 18 მილიონ ჰექტოლიტრს აჭარბებს, მაგრამ ერთ მოსახლეზე მოხმარება მხოლოდ 1.3 ლიტრია. ჩინეთმა 2018 წელს 2
2 მილიარდ 900 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინის იმპორტი განახორციელა, რომელიც მსოფლიო ღვინის იმპორტის 7.5% შეადგენდა. ხუთეულს კანადა ასრულებს, რომელიც ყოველწლიურად 2 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინის იმპორტს ახორციელებს. კანადა ღვინის მოხმარების კუთხით მსოფლიოს ლიდერ ქვეყნებს შორისაა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ვერ ახერხებს მოთხოვნის სრულად დაკმაყოფილებას, რის გამოც დიდი მოცულობის იმპორტს ახორციელებს. მოთხოვნა განსაკუთრებით ახალი თაობიდან მოდის, რადგან ბოლო წლებია ისინი ლუდს ღვინოს ამჯობინებენ. კანადაში მოხმარებული ღვინის 70% იმპორტირებულია, რომელიც ისეთი ქვეყნებიდან შედის, როგორებიცაა ამერიკის შეერთებული შტატები, ავსტრალია და ესპანეთი. ეს რაც შეეხება ღვინის ყველაზე მსხვილი იმპორტიორების პირველ ხუთეულს. დანარჩენ ადგილებს კი საერთო რეიტინგში ინაწილებს იაპონია, სადაც 2018 წელს ღვინის იმპორტმა 1.7 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ჰონკონგი ამ შემთხვევაში წლიურად იმპორტირებული ღვინის ღირებულებამ 1.5 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. მერვე ადგილზეა ნიდერლანდები, რომელიც ღვინის დეფიციტის შევსებას 1.4 მილიონი ამერიკული დოლარის იმპორტით ახერხებს. შედარებით ნაკლებს ხარჯავს სხვა ქვეყნებიდან ღვინის შეძენაზე შვეიცარია. ეს ქვეყანა 1.2 მილიონი ამერიკული დოლარის იმპორტს ახორციელებს და ბოლოს იგივე რაოდენობის თანხასიხდის იმპორტში ბელგიაც, რომელსაც ღვინო ძირითადად ევროკავშირის ქვეყნებიდან შემოაქვს. მადლობა ანუკას საინტერესო ინფორმაციის მიმოხილვისათვის. ჩვენ კი ვემზადებით შემდეგი სტუმრის მისაღებად ჯილდო ბანკების ზედამხედველი ორგანოსათვის არასაზრდამხედველო ფუნქციისათვის. ცენტრალურ ბენკინგმა საქართველოს ეროვნული ბანკი და კომპანია მონტრანი საქართველოს ფასიანი ქაღალდების ანგარიშწორების სისტემის დანერგვისათვის გირაოს მართვის სერვისების საუკეთესო მიმწოდeblis ნომინაციაში გამარჯვებულად დაასახელა. დაჯილდოებული სერვისის დეტალებში გაგვარკვევს ჩვენი შემდეგი სტუმარი გიორგი ლალიაშვილი ეროვნული ბანკის ფინანსური ბაზრების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთება სტუდიაში რამდენიმე წუთში. საერთაშორისო გამოცემა ცენტრალურ ბენკინგის გადაწყვეტილებით საქართველოს ეროვნულმა ბანკმა და კომპანია მონტრანმა საქართველოს ფასიანი ქაღალდების ანგარიშწორების სისტემის დანერგვისათვის გირაოს მართვის სერვისების საუკეთესო მიმწოდeblis ნომინაციაში გაიმარჯვა. ჯილდო ნამდვილად საპატიოა. ცენტრალურ ბენკინგის დაჯილდოება საერთაშორისო ფინანსურ საზოგადოებაში აღიარებულია. ის რას წარმოადგენს ეს სისტემა, რას გულისხმობს, რა შეფასდა და რა დაფასდა ცენტრალურ ბენკინგის გადაწყვეტილებით. ამაზე ვისაუბრებთ გიორგი ლალიაშვილთან, ეროვნული ბანკის ფინანსური ბაზრების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. რა შეფასდა და რა დაფასდა, ამით მინდა დავიწყოთ. რას წარმოადგენს ეს სისტემა? გილოცავთ პირველ რიგში ამ ჯილდოს და ამ აღიარებას და მინდა რომ მაყურებელსაც ავუხსნათ, რაზე არის საუბარი, რაც სრულილებები დაინერგა 2018 წლის დეკემბერში, თუ ზუსტად მახსოვს დრო და რითი იყო მოხიბლული შემფასებელი ამ შემთხვევაში ცენტრალურ ბენკი? დილა მშვიდობის, მოგესალმებით თქვენს და თქვენს მაყურებლებს, დიდი მადლობა მოთხოვებისთვის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ეროვნულ ბანკს და პროექტის გუნდს ეს დიდი წარმატება და საერთაშორისო აღიარება. თქვენ როგორც აღნიშნეთ, ეს არის ძალიან პრესტიჟული ჯილდო, ეროვნულ ბანკმა პირველად გაიმარჯვა ასეთ კონკურსში, რომელსაც ეს ორგანიზაცია ხელმძღვანელობს. გამარჯვებულთა შორის იყვნენ ისეთი ცენტრალური ბანკები, როგორც არის ევროპის ცენტრალური ბანკი, შვეიცარიის, მექსიკის, ბრაზილიის, ტაილანდის. მოკლედ ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ამ ცნობილი სახელების გვერდით ყოფნა. თვითონ რას ითვალისწინებდა ეს კონკურსი და რას აქცევდნენ ყურადღებას ჯილდოს კომიტეტის წევრები. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის ინოვაცია, ანუ ინოვაციური მიდგომა კონკრეტული საკითხების გადაწყვეტისადმი და ასევე თუ რამდენად მოუტანს ესა თუ ის სისტემა, პლატფორმა სარგებლობს მთლიანად ქვეყანას და მის ფინანსურ ბაზრებს. ორივე კრიტერიუმი ძალიან მაღალი შეფასება მიიღო ცენტრალ ბენკინგისგან. რა სისტემაზე არის საუბარი? დავიწყოთ იმით, რომ რა არის ფასიანი ქაღალდები. ფასიანი ქაღალდები ეს არის ინვესტიციის ნაირსახეობა, დანაზოგი. რა თქმა უნდა, ყველა ინვესტორს უნდა რომ თავისი ინვესტიციები კონდეს შენახული უსაფრთხოდ საიმედოდ. საწყდება ფასიანი ქაღალდების შენახვა. ფასიანი ქაღალდები ინახება სპეციალურ ფინანსურ ინსტიტუტებში, რომელსაც ქვია ცენტრალური დეპოზიტარები.
ცენტრალურ დეპოზიტარებს აქვს საქმიანობის სპეციალური რეჟიმი, მათ ეკრძალებათ სხვა რაიმე ტიპის რისკიანი საქმიანობის წარმოება. ასევე მათ აქვს ვალდებულება, რომ ინვესტორების ფასიანი ქაღალდები ყოველთვის განცალკევებულად შეინახონ საკუთარი აქტივებისგან, რაც უზრუნველყოფს ამ აქტივების უსაფრთხო დაცულობას, რა თქმა უნდა. ფასიანი ქაღალდების ანგარიშების სისტემა, რითაც ეროვნულმა ბანკმა და მომწვანმა მიიღეს ჯილდო, ეს არის IT პლატფორმა, სადაც ხდება ფასიანი ქაღალდების შენახვა. ამ სისტემაში არიან ზუსტად ჩართული ორი ცენტრალური დეპოზიტარი, ერთი ცენტრალური დეპოზიტარი ეს არის ეროვნული ბანკი და მეორე ცენტრალური დეპოზიტარი ეს არის საფონდო ბიუჯეტის ცენტრალური დეპოზიტარი, სადაც ინახება კერძო ფასიანი ქაღალდები. მინდა აღვნიშნო, რომ თვითონ ეს პროექტი და სისტემა ძალიან მჭიდრო თანამშრომლობით დაინერგა საფონდო ბიუჯეტთან და მის დეპოზიტართან და მათაც ასევე მინდა ვისარგებლო და მიულოცო ეს წარმატება. ინოვაცია ამ შემთხვევაში გაციფრულებას უკავშირდება და ამ ფორმით გამარტივებას ამ კომუნიკაციისა. ეს სისტემა საქართველოს პირველი არის, როცა ამ ფორმით ადაპტირდა და აი ეს შეფასდა ერთის მხრივ ცენტრალურ ბანკის მხრიდან დადებითად. სისტემის მომწოდებელი, ვისთან ერთადაც შეიქმნა ეს პროდუქტი, არის კომპანია მონტრანი, რომელიც არის ნიუ-იორკში დაფუძნებული კომპანია. მათ აქვთ შესაბამისი მსგავსი პროექტები 60-ზე მეტ ქვეყანაში დანერგილი, ძალიან გამოცდილი კომპანია, მაგრამ კონკრეტულად ეს პროდუქტი და ეს კონფიგურაცია და ახალი ფუნქციონალი, რომელიც საქართველოში დანერგა, მათთვის იყო პირველი. და კომპანია მონტრანი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ მომავალში უკვე მათ ახალ დანერგვებში სხვა ქვეყნებში ისინი აუცილებლად გამოიყენებენ ქართულ მოდელს, როგორც საბაზისოს, რაც კიდევ ერთხელ ძალიან დიდი აღიარებაა ჩვენთვის. დაცულობასთან ერთად ხელმისაწვდომობის ნაწილი რამდენად არის მნიშვნელოვანი, მით უმეტეს საქართველოში, როცა ეს ბაზარი ცოტა გასავითარებელი გვაქვს, ჯერ მხოლოდ ჩანასახის ეტაპზე არის, შეიძლება ითქვას და რა აჩვენა ამ ერთმა წელმა, პრაქტიკულად წელიწადი და რაღაც 2 თვე გამოდის მისი ამოქმედებიდან, რამდენად შედეგიანი აღმოჩნდა თუნდაც ბიძგის მიცემის ნაწილში კომპანიებისათვის, დეპოზიტარებისათვის, რომ ისინი უფრო აქტიურები ყოფილიყვნენ. დიახ, ანალოგი რომ მოვიყვანო, როგორც ქვეყნის ეკონომიკისთვის გზები და კარგი ინფრასტრუქტურა არის მნიშვნელოვანი, ეს არის არტერიები, რომლის მეშვეობითაც გადაადგილდება ადამიანები და რესურსები, ასევე ფასიანი ქაღალდების ანგარიშის და ანგარიშების სისტემა, ეს არის ხერხემალი, რომელსაც ეყრდნობა ფინანსური ბაზრები. მართალია შეიძლება ეს შეუერაღებელი თვალით არ ჩანს, მაგრამ ის ასრულებს ძალიან მნიშვნელოვან როლს. მის მეშვეობით ხდება ფასიანი ქაღალდების და ფულადი რესურსების გადაადგილება და თუ რამდენად უსაფრთხოდ, სწრაფად და მცირე დანახარჯებით ხდება ამ ფინანსური რესურსების გადაადგილება, რა თქმა უნდა, ამაზე ძალიან მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული მთლიანად ფინანსური და კაპიტალის ბაზრების განვითარება. სწორედ ერთ-ერთი ღირსება ამ ახალი სისტემის არის, რომ იქ შენახული ფასიანი ქაღალდები არის საიმედოდ დაცული, იმიტომ რომ სისტემა ინსტალირებულია ცენტრალურ ბანკში, მის გამართულ და შეუფერხებელ ფუნქციონირებას ცენტრალური ბანკი უზრუნველყოფს. იმავდროულად ამ სისტემაში ჩართულია კერძო დეპოზიტარი, რომელიც კერძო ფასიან ქაღალდებს და აქციების ბაზარს ემსახურება, საფონდო ბიუჯეტს ემსახურება და კერძო სექტორი შესაბამისად სარგებლობს იმ ბენეფიტებით, რომელიც ამ სისტემას მოაქვს. და ამ ყველაფერთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ ხედავთ, რომ ფასიანი ქაღალდების ბაზარი მნიშვნელოვნად იზრდება. დღეისათვის ახალ სისტემაში შენახულია 5 მილიარდ ლარზე მეტი მოცულობის ფასიანი ქაღალდები. ბოლო პერიოდში ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან გაზრდილია უცხოური ინვესტორების დაინტერესება. დღეისათვის დაახლოებით 600 მილიონი ამ 5 მილიარდზე მეტიდან არის უცხოელი ინვესტორების ხელში და ეს ციფრები განუხილავად იზრდება. ჩვენ თქვენ ანალიზი გაქვთ გაკეთებული, მათ შორის ამ ახალი სისტემის როლი რა წილით აისახა, სწორედ ეს მაინტერესებს ბოლო ერთ წელიწადში, ანუ რამდენად იყო ეს ბიძგი, თორე ინტერესთან დაკავშირებით ბევრი სხვა მიზეზიც მოგვისმენია, რატომ გააქტიურდნენ კომპანიებიც ერთის მხრივ ფასიანი ქაღალდების ბაზარზე გამოტანი და მეორე მხრივ ინვესტორებისთვის რატომ იყო ეს საინტერესო? რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთადერთი მიზეზი, არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელსაც ეროვნული ბანკი მთავრობა ატარებს და ასევე მხარდაჭერა გვაქვს კერძო სექტორიდან. რა თქმა უნდა, ის წარმატება თუ ზრდა რაც გვაქვს არის საერთო ძალისხმევაში, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ სისტემის არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა. ჩვენ გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია ინვესტორებთან, ფინანსურ შრომავლებთან, მათ შორის უცხოურ ბანკებთან
და ისინი ხაზგასმის აღნიშნავენ, რომ ეს ახალი სისტემა და განსაკუთრებით ის კომპონენტი, რომ სისტემა არის ცენტრალურ ბანკში დაყენებული და ის უსაფრთხოებას ცენტრალური ბანკი უზრუნველყოფს, ისინი ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ ეს არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ კომუნიკაციაში თუ გამოიკვეთა ის, რაც შეიძლება შემდეგი ეტაპი იყოს ამ სისტემისათვის, რაც შეიძლება დაიხვეწოს თქვენი და კონკრეტული კომპანიის პარტნიორობით და კიდევ უფრო გაამარტივოს და კიდევ უფრო მეტი კომპანიის ჩართულობა უზრუნველყოს ამ მიმართულებით. დღეისათვის სისტემაში უკვე ჩართულები არიან კომერციული ბანკები და ბროკერები, ასევე ორი დეპოზიტარი, როგორც აღნიშნე. უახლოესი გეგმები არის სისტემის ინტეგრაცია საფონდო ბირჟის ახალ სავაჭრო პლატფორმასთან. ეს პროექტი ეხლა მიმდინარეობს, უკვე დასრულების ფაზაშია. სხვა შორის ამ პროექტზეც კომპანია მონტრანი მუშაობს საფონდო ბირჟასთან ერთად და მას შემდეგ რაც ბირჟის ახალი სავაჭრო პლატფორმა გაეშვება, ის მჭიდროდ იქნება ინტეგრირებული ჩვენს ანგარიშწორების პლატფორმასთან და უზრუნველყოფს იმას, რომ ფასიანი ქაღალდით დადებული გარიგება შეიძლება წუთების განმავლობაში მოხდეს მისი ანგარიშწორება, რაც არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი მიღწევა. გარდა ამისა, ჩვენ მუშაობთ და გვაქვს მჭიდრო კონტაქტი ფინანსურ სექტორთან, მათგან რა თქმა უნდა იქნება იდეები სისტემაში ახალი ფუნქციონალობის დამატების თაობაზე და ჩვენ ამ ყველაფერს შევეცდებით, რომ გავითვალისწინოთ. გარდა ამისა, მუშაობთ აქტიურად სხვა ცენტრალურ ბანკებთან, ამ ერთი წლის განმავლობაში დაინტერესება გამოხატა არაერთმა ცენტრალურმა ბანკმა, ჩვენთან ჩამოსულები იყვნენ ამ პერიოდის მანძილზე კენიის მონღოლეთის, მალდივების დელეგაციები, რომელთაც ჩვენი სისტემა ძალიან მოეწონათ და ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთ ქვეყანაში მაინც უახლოს მომავალში ანალოგიური სისტემა დაინერგება და ვფიქრობთ, რომ მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება ასეთი გადაწყვეტისადმი სხვა ცენტრალურ ბანკების და ქვეყნების ინტერესი. ძალიან სასიამოვნო სასახელო ამბავი, თუმცა ეს არ არის ერთ-ერთი მიმართულება, რომელსაც მათ შორის კაპიტალის ბაზარზე კიდევ უფრო აქტიურობისათვის და სხვა მიმართულებით ფინანსური აქტივობისათვის ეროვნული ბანკი დგას და ჩვენ ვისაუბრეთ კიდეც რეკლამის განმავლობაში, რომ იგივე დერივატივების პროექტი, რომელიც პარლამენტმა განიხილა და დაამტკიცა, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი იყო. რას შეცვლის ეს პროექტი, რას უნდა ველოდოთ ამის შემდეგ, თქვენი გეგმები, სიახლეები რა მოყვება მას და ეფექტი რაც ამ პროექტს ექნება. ამ კანონზე, დერივატივების კანონზე ჩვენ რამოდენიმე წელი ვმუშაობდით, აქაც ჩართული იყო საბანკო სექტორი და მათი წვლილი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე გამჭირდება გავიხსენო ისეთი კანონ პროექტი ან კანონი ფინანსურ სექტორში, რომელსაც მოუთმენლად ელოდებოდა საბანკო სექტორი, ვინაიდან მათთვის და შესაბამისად მთლიანად ქვეყნისთვის ახალ კანონს მოაქვს ახალი შესაძლებლობები. ეს არის უცხოურ ფინანსურ ინსტიტუტებთან, ინვესტორებთან უფრო ადვილი კომუნიკაცია, იქიდან ფინანსური რესურსების უფრო დიდი ოდენობით და იაფად მოზიდვა. ანუ პრაქტიკული შედეგი ამ კანონის მიღებას ექნება ძალიან დიდი. შემდგომი ეტაპი ამ კანონის მიღებიდან არის შესაბამისი სამართლებრივი დასკვნის მიღება. არის ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია, სუოპების და დერივატივების ასოციაცია, რომელიც არის ასე ვთქვათ სტანდარტების დამწესებელი გლობალურად დერივატივების სფეროში. მათი სამართლებრივი დასკვნა არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ისინი იტყვიან, რომ მაგალითად საქართველოს დერივატივების კანონმდებლობა სრულად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, ეს ნიშნავს მწვანე შუქს ასეულობით საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტისათვის, რომ მათ საქართველოში უფრო თამამად განახორციელონ ინვესტიციები, დადონ დერივატივების გარიგებები და სხვა ფორმის ფინანსური ტრანზაქციები. ამიტომ ამ კანონის მიღება იყო ძალიან მნიშვნელოვანი და პრაქტიკულად ახალ საფეხურზე გადაიყვანა ფინანსური სისტემა. ტრადიციულად ამ ნაწილის დაზუსტებაც ჩემი ვალდებულება არის, როდისთვის ველოდებით ამ ეფექტს, როდისთვის ველოდებით ამ მწვანე შუქს. ეროვნული ბანკი ნაბიჯი მიხვება და ეს არ არის მხოლოდ ერთი პროექტი, არც 2018 წლის ბოლოს მიღებული, არც სულ ახლახან ზიანდრის შუა რიცხვებში დამტკიცებული. ბევრი მიმართულებით მუშაობს მარეგულირებელი, მაგრამ ამის ნაწილი, ეს მწვანე შუქი დაახლოებით რა ვადას უყურებს და როდის დავინახოთ პირველ ეფექტს, რაც შეიძლება ფინანსური ინსტიტუტების საქართველოში დაინტერესებით ეკონომიკაზე მნიშვნელოვანი გავლენის მომხდენი აღმოჩნდეს ცოტა გრძელვადიან პერიოდში. ეფექტს ველოდებით უახლოეს
თვეებში ჩვენ კანონის მიღების შემდეგ უკვე გქონდა კომუნიკაცია დერივატივების საერთაშორისო ასოციაციასთან. საქართველოს არის მათ, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში ერთ-ერთი პრიორიტეტი. მუშაობა უკვე სამართლებრივ დასკვნაზე დაწყებულია, გითხრას რომ დაახლოებით აპრილ-მაისში არის მოსალოდნელი მუშაობის დასრულება და ამის შემდეგ ვფიქრობ, რომ პრესიერად ჩვენი ფინანსური სექტორი ამის შედეგებს დაინახავს. დიდი სიამოვნებით გაზაფხულისთვის კარგი ამბებით გველოდებით სტუდიაში. მანდ საინტერესო სიახლეებს გაუზიარებთ თქვენთან ერთად მაყურებელს. გიორგი ლალიაშვილს, ეროვნული ბანკის ფინანსური ბაზრების დეპარტამენტის უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში და მე კიდევ ერთხელ მინდა ეროვნულ ბანკს და მის გუნდს მიულოცო ცენტრალ ბენკინგისაგან ის აღიარება, რომელიც მათ მიიღეს ჯილდოს სახით. ჩვენ კი უკვე ახლა მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდნენ. საქართველოს საფინანსო სექტორი რომ ერთ-ერთი გამართული და მყარი ინსტიტუტია, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია ეთერებში. ღია და საერთაშორისო თუ ადგილობრივი ორგანიზაციებიც უსვამენ ხოლმე ხაზს ამ მნიშვნელობას. მართალია რიგ შემთხვევაში თითოეული მათგანი კონკრეტულ პერსონალიებთან ასოცირდება და ეს ბუნებრივიც არის, თუმცა ლევანმა და მარიამმა გადაწყვიტეს, რომ შოთა ტყეშილაშვილის სტატიაზე დაყნობით საქმიანი დილის მაყურებლებისთვისაც მოეყოლათ თუ ვის ეკუთვნის თითოეული მათგანი, ვინ არიან მეტწილები და რა მოცულობისაა მათი აქტივები. ლევან, მარიამ, მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში ვართ და ვიწყებთ მუშაობას. მშვიდობის, ანა მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. საქართველოს საბანკო სექტორი 47 მილიარდი ლარის ტოლია, რაც თითქმის საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზომაა. საფინანსო სექტორი დღეს ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური და მომგებიანი ნაწილია და მათი განხილვა, რა თქმა უნდა, ორი გიგანტით უნდა დავიწყოთ. TBC ბანკი 27 წელზე მეტია საფინანსო სექტორში მოღვაწეობს და დამოუკიდებელი საქართველოს ამ კომპანიის გარეშე რთული წარმოსადგენია. მისი აქტივები მოცულობით ყველაზე მეტია და 18 მილიარდ ლარს უტოლდება, მეტწილების სია კი ასე გამოიყურება. მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე, EBRD, JP Morgan, Schroeder Investment Management და Danros and Corporation. აქვე გეტყვით, რომ ბანკის წმინდა მოგება 2019 წელს 392 მილიონი ლარი იყო. ეს სექტორის რიგით მეორე გიგანტი მოთამაშე კი საქართველოს ბანკია, რომლის მთლიანი აქტივები 17 მილიარდ 100 მილიონი ლარია, ხოლო წმინდა მოგებამ 2019 წელს 390,4 მილიონი ლარი შეადგინა, რაც შეეხება საწესდებო კაპიტალის 1%-ს და მეტი წილის მფლობელი აქციონერების ჩამონათვალს წილების მიხედვით, ასე გამოიყურება Bank of Georgia Group PLC 19,77%, ხოლო JSCBGO Group 79,75%. ასეთია საქართველოს ბანკის მფლობელების ჩამონათვალი და აქტივები ჩაშლილი რიცხვებად და მონაცემებად. აქვე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ბანკის ინტერნეტ ბანკი ბიზნესისთვის საერთაშორისო ფინანსურმა გამოცემა Global Finance-მა ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში საუკეთესოდ დაასახელა. Liberty აქტივების მოცულობით მესამე ბანკია საქართველოში. რამდენიმე თვის წინ მან რებრენდინგის პროცესი დაიწყო და ცდილობს პოზიციონირება ბაზარზე ახალი ლოგოთი და დიზაინით მოახდინოს. მისი აქტივები 2 მილიარდ 140 მილიონი ლარია, რაც შეეხება ბენეფიციარების ჩამონათვალს, რომლებიც პირდაპირ და არაპირდაპირ ფლობენ აქციების 5%-ს ან მეტს, წილების მითითებით ასე გამოიყურება. ირაკლი ოთარ რუხაძე, ბენჯამინ ალბერტ მარსონი და იგორ ალექსეევი. ბანკის წმინდა მოგება კი 2019 წელს 26 მილიონ 800,000 ლარი იყო. კიდევ ერთი ყველაზე მომგებიანი ბანკი საქართველოში ბაზის ბანკია, რომლის მთლიანი აქტივები 1,660 მილიონი ლარია, ხოლო ბენეფიციარების ჩამონათვალი, რომლებიც პირდაპირ და არაპირდაპირ ფლობენ აქციების 5%-ს ან მეტს, ასე გამოიყურება. მიენხვა 91,56%, მიზაიკი 6,92%. ბანკის წმინდა მოგებამ კი 2019 წელს 24,8 მილიონი ლარი შეადგინა. აქვე შეგახსენებთ, რომ 2012 წელს Hualing ჯგუფი გახდა ბაზის ბანკის წილის მფლობელი და დღეისათვის ბანკის 99,8% სწორედ მისგან გარგულებაშია. Hualing ჯგუფის მიზანია ბაზის ბანკის გაძლიერების გზით ხელი შეუწყოს როგორც კომპანიის არსებული და მომავალი პროექტების წარმართვას, ასევე ჩინეთ-საქართველოს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის გაძლიერებასაც. მომდევნო რუსული VTB ბანკია, რომელიც საქართველოს ბაზარზე 2005 წელს შემოვიდა გაერთიანებულ ქართულ ბანკში და მხოლოდ შემდეგ გახდა ის VTB ბანკი. VTB-ს აქტივები 1 მილიარდ 650 მილიონი ლარია, მისი 60%-იანი წილის მფლობელი, რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაციის მთავრობაა, რაც შეეხება ბანკის წმინდა მოგებას 2019 წელს ეს მონაცემი 13 მილიონ 600,000 ლარი იყო. მივედით ლევან პროკრედიტ ბანკსაც, რომელიც ძირითადად წარმოდგენილია აღმოსავლეთ ევროპის გარდამავალი ეკონომიკის მქონე ქვეყნებსა და გერმანიაში. ქართულ საბანკო სექტორში კი ის
1999 წლიდან ოპერირებს და მისი მიზანია იმ მცირე და საშუალო ბიზნესების დაფინანსება, რომლებსაც განვითარების გრძელვადიანი გეგმა აქვთ. საბანკო სექტორში მრავალწლიანი საქმიანობის განმავლობაში ჯგუფმა განვითარების სხვადასხვა ეტაპები გაიარა, რასაც თან სდევდა გარკვეული სტრატეგიული ცვლილებებიც. განვითარების ყველა ეტაპზე ჯგუფის მიზნობრივ სეგმენტად ყოველთვის რჩებოდა ბიზნეს სექტორი და მისთვის სრულყოფილი საბანკო მომსახურების შეთავაზება house bank-ის პრინციპით. მისი აქტივები კი დღეს 1.5 მილიარდ უტოლდება, ხოლო მოგება 23 მილიონს აჭარბებს. ქართულ ბანკის ჯერიც დადგა, რომელიც ივანიშვილების ოჯახს ეკუთვნის. ოფიციალურად მისი 100%-იანი წილის მფლობელი უტა ივანიშვილია. საინტერესოა, რომ დაახლოებით 2 თვის წინ საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch-მა ბანკს გრძელვადიანი IDR რეიტინგი B-დან B-მინუსამდე შეუმცირა სტაბილური პროგნოზით. სარეიტინგო სააგენტომ შეამცირა ბანკის სიცოცხლის უნარიანობის რეიტინგით CCC+-მდე. ამ ყველაფერს მან საინტერესო კომენტარის დაურთო პოტენციური დახმარება ბანკის აქციონერის ქართულ ჯგუფის მხრიდან, რომელიც თავის მხრივ საქართველოს წამყვან პოლიტიკოსსა და ბიზნესმენს ბიძინა ივანიშვილს უკავშირდება. რეიტინგის მიერ არაა შეფასებული, რადგანაც ჩვენ მიერ რთულია დაზუსტებით შეფასდეს შესაძლო დახმარების ის მოცულობა, რომლის გაწევისთვისაც კერძო ინვესტორი არის მზად. ამის მიუხედავად არსებობს წარსული გამოცდილების მაგალითები, როდესაც ქართულ ჯგუფმა დამატებითი კაპიტალის ინვესტირება მოახდინა, ნათქვამია მიმოხილვაში. და ბოლოს ტერაბანკია, რომლის მთლიანი აქტივები $1 მილიარდ აჭარბებს, ხოლო წმინდა მოგებამ 2019 წელს 20.2 მილიონი ლარი შეადგინა. სულ ახლახან საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch Ratings-მა ტერაბანკს სტაბილური პროგნოზით გრძელვადიანი საკრედიტო რეიტინგი B+ მიენიჭა. სარეიტინგო შეფასება სხვადასხვა მონაცემს აერთიანებს და ის ბანკის დადებით ფინანსურ მაჩვენებლებსა და იმ ახალ სტრატეგიას ეყრდნობა, რომელიც მცირე თუ საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას, მიკრო და საცალო აკრედიტებას ითვალისწინებს. Fitch-ის შეფასება განპირობებულია ტერაბანკის გაუმჯობესებული მომგებიანობისა და საკრედიტო პორტფელის ხარისხის ზრდით, ასევე კაპიტალისა და ლიკვიდურობის თვალსაზრისით ბანკის მიერ დაკავებული კარგი პოზიციით. ასეთია BMG-ის მიერ დათვლილი და შეჯამებული ქართული კომერციული ბანკების მფლობელები და აქტივები. უფრო მეც კი ჩვენს ვებგვერდზე წაიკითხავთ. სხვა ძალიან საინტერესო ამბავთან ერთად მადლობა ლევანს და მარიამს მიმოხილვისათვის. ჩვენ კი საქმიანი დილის ეთერი უნდა გავაგრძელოთ. 18-21 თებერვლის კვირაში პარლამენტი ფინანს და მინისტრს მოусმენს. პარლამენტის გეგმა მთავრობის წევრები საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში დაბარების და მათი მოსმენისა განრიგის მიხედვით უკვე მთელი წლის განმავლობაში გაწერილი აქვს. რამდენად ეფექტურია მინისტრის საათი პრაქტიკაში, მაშინ როცა მინისტრის საათის მიზანია პარლამენტმა გააკონტროლოს საქართველოს მთავრობის მიერ სამთავრობო პროგრამის შესრულების მდგომარეობა. ამაზე უნდა ვისაუბროთ საქმიანი დილის ეთერში რამდენიმე წუთში. ბექა ბაციკაძე და დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი ეკა ციმაკურიძე გვერდებიან, დაგველოდეთ. წლის იანვარში საქართველოს აეროპორტები ჯამში 314,079 მგზავრს მოემსახურა, რაც 3%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. 2020 წლის იანვრის თვეში საავიაციო ნავთის იმპორტმა 62.9% თურქმენეთიდან შეადგინა. ამავე თვეში სულ საავიაციო ნავთის იმპორტმა 5,400 ტონა შეადგინა, რაც 800 ტონით აღემატება გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებლას. პარლამენტი ენერგოეფექტურობისა და შენობების ენერგოეფექტიანობის შესახებ კანონპროექტის განხილვას აგრძელებს. რა ვალდებულებები ექნება საჯარო და კერძო სექტორს იმისთვის, რომ ენერგია დააზოგონ. ეს დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ დეპუტატებს პირველი მოსმენით გააცნო. ადგილობრივი მოსაკრებლების შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები დაუსრულებელი მშენებლობების სპეციალური შეთანხმების გაცემისთვის მოსაკრებლის გადასახადისგან გათავისუფლება იგეგმება ინიციატორების განმარტებით. ცვლილებების მიზანი მშენებლობის დასრულების ხელშეწყობაა. წყალმომარაგების კომპანიის ინფორმაციით ქუთაისის წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის მშენებლობის მეორე ფაზა დასკვნით ეტაპზეა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქუთაისის მოსახლეობა 24 საათიან წლის მიწოდებაზე ეტაპობრივად გადავა. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მიერ ორგანიზებული ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამას მასპინძლობს 5-დღიანი ინტენსიური სწავლების ფარგლებში მონაწილეები პრაქტიკულ რეკომენდაციებს ადგილობრივი და საერთაშორისო ტრენერებისგან ორგანიზაციის მდგრადი განვითარების საკითხებზე მიიღებენ. სადაზღვევო კომპანია ალდაგის მხარდაჭერით ზუგდიდში საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის მეოთხე ყოველწლიური კონფერენცია გაიმართა. კონფერენციაზე დამსწრე საზოგადოებას საშუალება მიეცა მიიღო უახლესი ინფორმაცია თხილის დარგში აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით, როგორიცაა მავნებელ დაავადებებთან ბრძოლა, ნიადაგის განუყიერება, მოსავლის დაზღვევა, შეღავათიანი პროდუქტები და სხვა. ლიბერტი ბანკის მმართველ გუნდს საცალო საბანკო მომსახურების დირექტორის პოზიციაზე გიორგი მაკარიძე შეუერთდა.
ბიტკოინის ფასი გაიზარდა, ამ ციფრული ვალუტის საბაზრო ღირებულებამ გასული წლის ოქტომბრის შემდეგ $10,000 ნიშნული პირველად გადალახა. დილამშვიდობის აუდიტის სამსახურმა ავტობუსების მძღოლების ზეგანაკვეთურ სამუშაოზე ანგარიში გამოაქვეყნა, რომლის თანახმადაც მძღოლების უმეტესობა შრომის კოდექსის გათვალისწინებულ 48 საათზე მეც მუშაობენ. ექსპერტების თქმით, დღიურად 13-14 საათიანი მუშაობა ავტოავარიების რისკს ზრდის. თემაზე ნინი ლონგურაშვილმა იმუშავა, როგორც ჩვენმა ჟურნალისტმა გაარკვია, მძღოლები დღე-გამოშვებით მუშაობენ, თუმცა მათი სამუშაო საათები კვირის განმავლობაში მინიმუმ 60 საათს მაინც შეადგენს. გამარჯობა. დღეში დაახლოებით რამდენ საათს მუშაობთ? ალბათ 12-14. ზოგი 14, ზოგი 18, ზოგი 17. დღეში დაახლოებით რამდენ საათს მუშაობთ? დღეში დაახლოებით 10-12 საათი. 14-15 საათს. ეს თვლით რომ ბევრია თუ არ არის? საგზურში როგორც აგვაქვს მითითებული ისე ვმუშაობთ. დღეში გააჩნია რომელი ვეზი ხარ 12, ხან 13, ხან 14 ასე რა. ავტობუსის მძღოლების უმეტესობა დღეში 15 საათს მაინც მუშაობს, რაც შრომის კოდექსის ძირითად მოთხოვნას, რომლის მიხედვით დასაქმებული სამუშაო დროის ხანგრძლივობა არ უნდა აღემატებოდეს კვირაში 48 საათს არ შეესაბამება. ზეგანაკვეთურ სამუშაოს ასრულებს მძღოლების უმეტესობა, რაც აუდიტის დასკვნის თანახმად შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით რისკის შემცველი შეიძლება იყოს. კითხვებზე პასუხის მოსასმენად თბილისის სატრანსპორტო კომპანიას მივაკითხეთ. გიორგი შარკოვის ამ თემაზე მუშაობა მიმდინარეობს და ისინი იმედოვნებენ, რომ საკითხი 2020 წელს დარეგულირდება. სამუშაო გრაფიკი დღეს არ დაადგენილა, ეს წლებია ესე მომდინარეობს. ავტობუსის მძღოლები მუშაობენ დღე-გამოშვებით, უწევთ ხშირ შემთხვევაში 15-16 საათი მუშაობა დღის განმავლობაში, მეორე დღეს ბუნებრივია ისვენებენ. ჩვენ კონსულტაციები გასულ წელსაც ჰქონდა აღნიშნულთან დაკავშირებით, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან, საკონსულტაციო კომპანიებთან. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს უკვე ამ თემაზე უფრო აქტიური მუშაობა და ვიმედოვნებთ, რომ წელს შეგვეძლება და მოვახერხებთ, რომ 8 საათიან სამუშაო გრაფიკზე გადავიყვანოთ ჩვენი მძღოლები. როგორც აუდიტის სამსახურის დასკვნიდან ირკვევა, ზეგანაკვეთური სამუშაოს დაფინანსება თბილისის სატრანსპორტო კომპანიისათვის წამგებიანია ფინანსურადაც. კვირაში 48 საათზე მეტი ზეგანაკვეთური სამუშაოს შესრულებისას დასაქმებული საათობრივი სახელფასო განაკვეთი იზრდება 25%-ით. 2017-2018 წლებში კომპანიამ გაზრდილი სატარიფო განაკვეთის სახით $1,310,000 ლარზე მეტი აანაზღაურა. საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის თავმჯდომარე ეკალალიაშვილი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ამ საკითხს შესაბამისი ყურადღება არ ექცევა. ზეგანაკვეთური მუშაობა კი ავარიული შემთხვევების რისკს ზრდის. ძალიან სამწუხაროა, რომ იმ სატრანსპორტო საშუალებებში, რომლებიც ასე აქტიურად შემოდის დედაქალაქში განსაკუთრებით, ამდენი რესურსი იხარჯება, ამხელა პოპულარიზაცია კეთდება, სხედან მძღოლები, რომლებსაც არც კვალიფიკაცია აქვთ შესაბამისი და არც მუშაობის და დასვენების რეჟიმები აქვს დარეგულირებული. თბილისის სატრანსპორტო კომპანია თბილისის მერიის მიერ დაფუძნებულია და საწარმოს 100%-იან წილს ფლობს. კომპანიის ძირითად საქმიანობას კი თბილისის მასშტაბით რეგულარული სამგზავრო გადაყვანა წარმოადგენს. 2017-2018 წლებში თბილისის სატრანსპორტო კომპანიის შემოსავლები ჯამში 548,128 ლარი იყო, ხოლო ხარჯები 386,858 ლარი. მადლობა ნინი ლონგურაშვილს და განვაგრძობ საქმიან დილას, რამდენად ეფექტურია მინისტრის საათი პრაქტიკაში. საშემოდგომო სესიაზე პარლამენტმა 5 მინისტრს მოусმინა, მიხეილ ჭყენკელს, ნატია თურნავას, ივანე მაჭავარიანს და დავით ზალკალიანს. საგაზაფხულო სესიაზე ჩატარდა კიდევ ერთი მინისტრის საათი და პარლამენტმა ჯანდაცვის მინისტრს ეკატერინე ტიკარაძეს მოусმინა. რა მიზანი აქვს საკანონმდებლო ორგანოს კიდევ ერთ მაკონტროლებელ პერკეტს და როგორ თავში აღნიშნეთ, რამდენად ეფექტურად იყენებს მას პარლამენტი. ამ თემაზე ვისაუბრებთ დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელთან ეკატერინე ციმაკურიძესთან ერთად. დილამშვიდობის, მადლობა კიდევ ერთხელ რომ ხარ საქმიან დილაში. პირველ რიგში მინისტრის საათის მიზანი არის, რომ მინისტრის მიერ, ასე ვთქვათ, პარლამენტში წარდგენილი პროგრამა, რომელიც მის დამტკიცებას მოყვება, შემდეგ ამ პროგრამის შესრულებაზე პარლამენტმა მოისმინოს ანგარიში და გაუწიოს ზედამხედველობა. ეფექტურობა როგორია დღეს მინისტრის საათის, როგორია დემოკრატიის ინდექსის საქართველოს შეფასება?
მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მინისტრის საათი პრინციპში დღეს არის პარლამენტის ხელში მთავრობაზე კონტროლის განხორციელების ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებული მექანიზმი. ჩვენ ადრე სხვა გადაცემებშიც გვისაუბრია ხშირად, რომ თავის მაკონტროლებელ ფუნქციას პარლამენტი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მექანიზმი არის რეგლამენტით გაწერილი და ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს პარლამენტს, რომ სხვადასხვა ფორმებით გააკონტროლოს მთავრობის მუშაობა, ის ამ მექანიზმებს პრაქტიკულად არ იყენებს. ერთადერთი მინისტრის საათი არის, რომელიც ყველაზე რეგულარულად არის ხოლმე გამოყენებული და ამას უფრო მეტად ალბათ მივაწერდი იმ გარემოებას, რომ რეგლამენტი ავალდებულებს პარლამენტს, რომ წელიწადში ერთხელ თითოეული დარგის მინისტრს ერთხელ მაინც მოусმინოს. როგორც შენ აღნიშნე, ბექა, მინისტრის საათის დანიშნულება მთავარი ფუნქცია არის ის, რომ პარლამენტმა შეაფასოს როგორ სრულდება მთავრობის მხრიდან სამთავრობო პროგრამა და შესაბამის დარგობრივ მინისტრებს ამის შესახებ დეტალურად გამოკითხოს და აქ ჩვენი დაკვირვებით და ჩვენთვის საინტერესო იყო ამ პროცესზე დაკვირვება სწორედ იმიტომ, რომ პრაქტიკულად ეს არის ერთადერთი საზედამხედველო ფუნქცია, რაც ახლა პარლამენტის მხრიდან პრინციპში სრულდება. რაც შეეხება შევხედოთ, საკმაოდ ასე ვთქვათ, ეფექტური უნდა იყოს, ხო, მინისტრი მიდის, აკეთებს მოხსენებას და მოხსენებიდან გამომდინარე ან ასე ვთქვათ, თემები, რომელიც შეიძლება მინისტრს გამორჩეს ამ შემთხვევაში, პარლამენტის დეპუტატებს შეუძლიათ, რომ კითხვები დასვან ისეთი კითხვები, რომელიც საზოგადოებასაც აქვს, მათ შორის კრიტიკული კითხვები. ანუ კარგი, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტია იდეაში, რომ იყოს მაკონტროლების ფუნქცია კარგად შესრულებული. ძალიან კარგი ინსტრუმენტია, თუმცა ჩვენ რეალობაში სამწუხაროდ არ არის ქმედითი და რატომ? პირველი და მთავარი ხარვეზი, რაც ამ პროცესს ახასიათებს, ის არის, რომ მართალია საჯაროდ ხდება მოსმენა, თუ განსაკუთრებით ოპოზიციის წარმომადგენლები ესწრებიან სხდომებს, დაისმება ხოლმე კრიტიკული შეკითხვებიც მათ შორის, თავად მინისტრებიც აკეთებენ ხოლმე მოხსენებებს, თუმცა საბოლოო ჯამში ეს პროცესი არაფრით არ სრულდება. ანუ კონკრეტული შედეგი, მაგალითად, პარლამენტის მხრიდან რომ მოხდეს შეფასება, როგორ შეაფასეს კონკრეტული მინისტრის საქმიანობა და პროგრამის კონკრეტული მიმართულებების განხორციელების მდგომარეობა, რამე მითითებები, რეკომენდაციები ხომ არ ექნებათ კონკრეტული უწყების მიმართ, ამასთან დაკავშირებით არანაირი დოკუმენტი პარლამენტის მხრიდან არ გამოიცემა. ანუ ვალდებულებაც არ აქვს და ალბათ იმიტომ, ხო? ამას ხელს უწყობს ისიც, რომ არც რეგლამენტით არ აქვს ასეთი ვალდებულება, თუმცა ჩვენ დავინახეთ, რომ საბოლოო ჯამში შემდეგ პრემიერ-მინისტრსაც უსმენს, რა თქმა უნდა, პარლამენტი ამავე ფორმატში და ამავე მიზნით და იქ რეგლამენტით არის გათვალისწინებული, რომ პარლამენტს შეუძლია გამოსცეს პარლამენტის დადგენილება ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა არც იქ არ ყოფილა გამოცემული ასეთი დადგენილება. ანუ იმის თქვა მინდა, რომ გამოდის, რომ პარლამენტი უბრალოდ უსმენს მინისტრებს, რაც თავისთავად ცუდი არ არის, საზოგადოებაც ისმენს კონკრეტულ საკითხებზე მინისტრების პირდაპირ პასუხებს, თუმცა შემდეგ ამას რაიმე შედეგი სამწუხაროდ არ მოყვება. არის პოზიტიური მომენტებიც და ძალიან მიხარია და ყოველთვის მზად ვარ ხოლმე ხაზი გაუსვა პოზიტივს, იმიტომ რომ ძირითადად სულ ხარვეზებზე გვიწევს სამწუხაროდ საუბარი. მინისტრის საათის დადებითი, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში რაც გამოვლინდა, დადებითი იმით ხასიათდება, რომ როგორც წესი ამ კონკრეტული მინისტრების, ვიზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, გამოკითხვა იყო ხოლმე საგნობრივი. ჩვენ გვინახავს ხშირად, მაგალითად ბოლოს რო არ შემიძლია არ გავიხსენო, იუსტიციის მინისტრის წულუკიანის გამოსვლა სახალხო დამცველის ციხეებთან არსებულ მდგომარეობის შესახებ ანგარიშზე, სადაც ფაქტობრივად მინისტრის პასუხები ანგარიში მითითებულ საკითხებთან მიმართებაში საერთოდ აცდენილი იყო ანგარიშის შინაარს. ასეთი სურათი ჩვენ ამ მინისტრებთან დაკავშირებით, ვინც შენ ჩამოთვალე კონკრეტულად, ვისაც საშემოდგომო და საგაზაფხულო სესიის დასაწყისში მოусმინა პარლამენტმა, არ დაფიქსირებულა. თუმცა იყო ცალკეული შემთხვევები, როდესაც დაისვა კრიტიკული კითხვები, მაგრამ ამ კითხვებზე მინისტრებმა პასუხი არ გასცეს. მაგალითად, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ალბათ BMG-ის მაყურებლისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება და იციან ალბათ, რომ მთავრობამ მარტში, გასული წლის მარტში დაიწყო ესეთი, ასე ვთქვათ, პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს საკრედიტო, საგარანტიო სქემის შექმნას და ეს მნიშვნელოვანი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ასე წარმოედგინა მთავრობას და კონკრეტული დარგის ეკონომიკის სამინისტროს, რომ ხელს შეუწყობდა მცირე და საშუალო ბიზნესების განვითარებას
ჩატარებას და მოახდენდა ეკონომიკური პროცესების სტიმულირებას. რამდენიმე ბანკი არის უკვე ჩართული, რაღაც ტექნიკური დეტალები მიდის და საზუსტებელია შესაძლებელი, როგორც ვიცი, ეს არის ბოლო ინფორმაცია აწარმოეს საქართველოს. ხო. თუმცა გამოჩნდა, რომ 20 მილიონი ლარი, რომელიც გამოყოფილი იყო ამ პროექტის განსახორციელებლად, არ არის ათვისებული. არ ჩართულა, ანუ ჯერ არის აქტიურად დიახ, მაგრამ მალე ერთი წელი გავამოკლეთ ამ ეგ არის პრობლემა დრო პროგრამის დაწყებიდან და მე ხა ამ საკითხის შინაარსში არ შევალ და ალბათ ვერ შევალ, მაგრამ სიღრმეებში, მაგრამ ფაქტია, რომ კითხვები დაისვა ამ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის დეპუტატების მხრიდანაც და ისიც ფაქტია, რომ ეკონომიკის მინისტრმა უბრალოდ პასუხი არ გასცა კონკრეტულ კითხვებს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია და სხვათა შორის ჩვენ გამოვითხოვეთ კიდევაც წერილობით მინისტრისგან, სამინისტროდან ინფორმაცია ამის შესახებ და იქაც უბრალოდ გვიპასუხეს, რომ დაგვიდასტურეს, რომ არ არის ათვისებული ეს თანხა, ან თუნდაც რაღაცა ნაწილი მაინც ხო? ანუ განმარტებები არ მოყოლია? განმარტებები ამასთან დაკავშირებით სამინისტროს არ გაუკეთებია არც საჯარო ინფორმაციის სახით და არც მინისტრის საათის ფორმატში. აქ ძალიან მნიშვნელოვანია სხდომის თავმჯდომარის როლი ესეთ შემთხვევებში, როდესაც მწვავე კითხვებზე დაისმის, მწვავე საკითხებზე დაისმის კითხვები, მაგრამ მინისტრები არ პასუხობენ, სხვა შემთხვევებიც დაფიქსირდა ასეთი და 15 წუთი აქვს პასუხისთვის, ხო? ანუ შეუძლიათ თუ რა თავმჯდომარეს გააზარდოს ეს დრო, ან მოინიშნოს კითხვები, რომელიც შეიძლება იყოს უფრო საინტერესო და ამის მიხედვით წაიყვანოს სხდომა, ანუ არის რაღაც საშუალებები, ხო, რომ ხო, დროის რეგლამენტის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ბექა, რასაც ჩვენ შეხედა, ამაზეც ვიტყვი, რომ დავასრულო წინა საკითხი, ეს არის თავმჯდომარის როლი, როგორ მოხერხდება, რომ მინისტრმა ყველა მწვავე კითხვას უპასუხოს, გასცეს პასუხი, ეს თავმჯდომარის როლი ამ საკითხში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ გვინახავს არა მარტო საქართველოს პარლამენტშიც არის კარგი მაგალითები, კარგი კომიტეტების თავმჯდომარები პლენარული სხდომაზე ნაკლებად მინახავს, მაგრამ ალბათ შესაძლებელია, რომ იქაც კარგად უხელმძღვანელოს თავმჯდომარემ და ასევე უცხო ქვეყნებშიც კარგი მაგალითები, სადაც სწორედ თავმჯდომარე განსაზღვრავს ერთის მხრივ, რომ კონკრეტული საგნობრივ საკითხებზე ისაუბროს და შემოიფარგლოს მინისტრიც და დეპუტატიც და მეორეს მხრივ ძალიან ანუ არ დარჩეს პასუხგაუცემელი კონკრეტული კითხვები. და ეს საკითხი რა თქმა უნდა უკავშირდება დროის განაწილებას, დროის ეფექტურად გამოყენებას პარლამენტის მხრიდან და ამ პროცესმა ხუთივე მინისტრის გამოკითხვამ აჩვენა, რომ არაეფექტურად ხდება პარლამენტის მხრიდან დროის გამოყენება. ხო არის ხოლმე შემთხვევები, რომ დეპუტატები კონკრეტული შეიძლება საერთოდ სხვა თემაზე გააკეთონ განცხადება და არც კითხვა დასვან, არც არ ვიცი, არცავე მოსაზრება შეკრან და ანალიზი გააკეთონ. არაერთი შემთხვევა ფიქსირდება ასეთი განსაკუთრებით საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დეპუტატები აკეთებენ ამას, რომ როცა ნაცვლად იმისა, რომ კითხვა დასვან პოლიტიკურ შეფასებებს გააკეთებენ, შეიძლება საერთოდ არ იყოს კავშირში იმ საკითხთან. უშლის ხელს ალბათ ისიც, ანუ რომ ეს მინისტრის საათი იყოს კარგად ეფექტურად გამოყენებული, ისიც რომ ოპოზიცია კონკრეტულ შემთხვევებში, რამდენიმე შემთხვევაში არ ესწრებოდა საერთოდ სხდომას და შესაბამისად მეტი, ასე თქვა, თავისუფლება ჰქონდათ იქ მინისტრებს, რამდენიმე დამოუკიდებელი დეპუტატი იყო, რომლებიც უავდნენ კითხვებს, მაგრამ რთული ალბათ, რომ უმრავლესობის წევრები უფრო მეტნი არიან და ამით შედარებით მეტი ნაკლები დრო აქვს შესაძლოა. კი, ცხადია, სექტემბერ-ოქტომბერში ჩატარებული მინისტრის საათები გაცილებით უფრო ჩართულობითი იყო და ბევრი დეპუტატი სვამდა კითხვებს ოპოზიციის მხრიდან, მათ შორის და უფრო მწვავე კითხვები დაისმოდა. უკვე ნოემბრიდან, ასე ვთქვათ, როდესაც ბოიკოტი გამოაცხადა ოპოზიციამ, დამოუკიდებელი დეპუტატები, რა თქმა უნდა, მონაწილეობენ ისევ ამ პროცესებში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათი როლი, თუმცა გაცილებით უფრო აქტიური და ეფექტური იქნებოდა, რომ სრულყოფილად ყოფილიყო წარმოჩენილი ოპოზიცია ამ პროცესში. ეკა, საბოლოო ჯამში შეჯამების რო ვთქვათ, დასკვნა რა არის, რომ მინისტრის საათი არის კარგი ბერკეტი, მაკონტროლებელი ფუნქციის გამოსაყენებლად, მაგრამ ეფექტურად მისი გამოყენება არ ხდება რიგი მიზეზების გამო. მოლოდინი რა გაქვს 2020 წელს საარჩევნო წელი, ამას უგეკითხები, როცა ხარეთ საქმიანის ეთერში და შეიცვლება თუ არა რამე ამ პრაქტიკაში. მოლოდინებს რაც შეეხება ერთი ალბათ სამწუხაროდ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ამ მოწვევის პარლამენტში უკვე არაფერი არ შეიცვლება, იწურება ამ მოწვევის პარლამენტის ვადა და ჩვენი მცდელობები, რომ გამოვიტანოთ ყველა ის პრობლემა და ხარვეზი, რაც ახასიათებს პარლამენტის მუშაობას, სწორედ იმაზე არის, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით გათვლილი,
რომ დავანახოთ სტანდარტი მომდევნო პარლამენტს რა სტანდარტით გვინდა რომ ის მუშაობდეს და ამასთან ჩვენ გვექნება საკანონმდებლო წინადადებებიც რეგლამენტთან დაკავშირებითაც მათ შორის რამაც წესით უნდა გააუმჯობესოს საზამხედველო პროცესი. მადლობა ეკატერინე ციმაკურიძეს, დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელს, რომელიც საქმიანი დილის ამ ბლოკის სტუმარი იყო და შემდეგ უკვე რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ რა სიკეთის მოტანა შეუძლია და რატომ არის მნიშვნელოვანი ყველაზე დიდი ტურისტული გამოფენა ბაზრობის მასპინძლობა საქართველოსთვის. მარიამ ადამია გაგვაცნობს IT ბერლინს და სტუდიაში მაია სიდამოინძე ProTravel Georgia's მმართველი პარტნიორი გვანცა რაზმაძეს ტურისტული კომპანია Caucasus Travel-ის დირექტორის მოადგილეს უმასპინძლებს. სოფლიოში ყველაზე დიდმა ტურისტულმა გამოფენა ბაზრობამ, რომელიც ქალაქ ბერლინში იმართება, მიიღო გადაწყვეტილება საქართველოს 2022 წელს გახდეს ამ გამოფენის მასპინძელი ქვეყანა. ამის შესახებ უკვე ბევრი ითქვა და დაიწერა, თუმცა ჯერ კონკრეტულად რა ბენეფიტების მიღება შეუძლია საქართველოს და რატომ არის მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. მოსავლიდან შედეგებზე რიცხვებში ჩაშლილად არ გვისაუბრია, ამიტომაც მარიამ ადამიანს გადაწყვეტა სოფლიოს უმსხვილესი გამოფენა ამ კუთხით გაგვეცნოს და დეტალები ერთ სიუჟეტში შეაჯამა. 180-ზე მეტი ქვეყანა, 11,000-ზე მეტი ორგანიზაცია, 200,000-მდე ვიზიტორი და 5,000-ზე მეტი ჟურნალისტი. ასეთი არის მსოფლიოში ყველაზე მასშტაბური ტურისტული გამოფენა IT ბერლინის მონაცემები, რომელსაც 2022 წელს საქართველოს უმასპინძლებს შესაბამისად პირველად გვეძლევა შესაძლებლობა წარმოვაჩინოთ ჩვენი ქვეყანა და ტურისტული პოტენციალი სრულად და რაც მთავარია, ღირსეულად. ჩვენ გავიმარჯვეთ, ურთულეს კონკურენციას გავუძველით. 30 ქვეყანას ვაჯობეთ და სპეციალურმა კომისიამ საბოლოოდ არჩევანი საქართველოზე გააკეთა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. და თუკი ჩვენ შევძელით და უკან ჩამოვიტოვეთ ქვეყნები, რომლებიც ტურისტული ბაზრის უდიდეს წილს ფლობენ მსოფლიოს მასშტაბით, მაშინ კიდევ უფრო მეტის გაკეთებაც შეგვიძლია მომავალში. მაგალითად იმის, რომ მსოფლიოს გავაცნოთ პატარა, მაგრამ ძლიერი ქვეყანა. ამისათვის мотиваცია უკვე საკმარისი გვაქვს. ახლა დროა მზადება დავიწყოთ 2020 წლისთვის და დავუმტკიცოთ პირველ რიგში ჩვენს თავებს და შემდეგ ყველა დანარჩენს, რომ ტურიზმი ჩვენი ძლიერი მხარეა და შეგვიძლია ღირსეულად ვუმასპინძლოთ მილიარდიან აუდიტორიას. თუ კი რიცხვებს უფრო დეტალურად ჩავშლით, ჩანს, რომ როგორც მასპინძელი ქვეყანა საქართველოს 37 მილიონი ევროს ღირებულების საიმიჯო, საინფორმაციო და მარკეტინგულ მხარდაჭერას მიიღებს. ეს არის 15 მილიონი ევროს ღირებულების ონლაინ მედია მომსახურება, 3 მილიონ 200,000 ევროს ღირებულების ტელე და რადიო დაფარვა, 19 მილიონი ევროს ღირებულების მომსახურება ბეჭდურ მედიაში და რაც მთავარია, ეს არის აღიარება, შანსი და ბილეთი წარმატებული მომავლისკენ, ცხოვრებისკენ და მსოფლიოსკენ, რადგან ჩვენზე კიდევ უფრო მეტს დაწერენ, ისაუბრებენ და დაგვათვალიერებენ, თუ კი ამ შანსს სწორედ გამოვიყენებთ და დავანახებთ მსოფლიოს, რომ მიღმა ღვინისა, საქართველოს კიდევ ბევრ ტურისტულ პოტენციალს აერთიანებს, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ვიყოთ ძლიერი ქვეყანა, ძლიერი ეკონომიკით, ნოვატორი ბიზნესმენებით, ღირებული იდეებითა და თანამედროვე ტექნოლოგიებით. ასე მოხდა გერმანიის, თურქეთის, პოლონეთის, მალაიზიისა და კიდევ ბევრი იმ ქვეყნის შემთხვევაში, რომლებმაც 2007 წლიდან დღემდე უმასპინძლეს IT ბერლინს, რომლის შედეგადაც თითო ქვეყანაში შემოსული საერთაშორისო ვიზიტორების ზრდამ საშუალოდ 130%-ს მიაღწია. ეს კი კიდევ ერთი დასტურია თუ რამხელა მნიშვნელობა და შესაძლებლობაა საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიის მომავალი განვითარებისთვის ეს გამოფენა. ამიტომაც ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, ბევრი და ყველგან, რადგან თხრობას დიდი ძალა აქვს. სიტყვები შთააგონებენ, შთაგონება მოქმედებისაკენ გვიბიძგებს, მოქმედება კი წინ გვექაჩება და გვეხმარება წარმატების მიღწევაში. როგორც უკვე დავანონსე, სტუდიაში გვერდებიან გამოფენას სასაუბროდ უკვე მაია სიდამოინძე, ProTravel Georgia's მმართველი პარტნიორი და გვანცა რაზმაძე ტურისტული კომპანია Caucasus Travel-ის დირექტორის მოადგილე. დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის, დიდი მადლობა ბექა და მადლობა მარიამ, ძალიან საინტერესო და გულისამაჯუყებელი სიუჟეტისთვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მასპინძელი ქვეყანა ნიშნავს, ასე ვთქვათ, მასწავლ ქვეყანას თვითონ IT ბერლინის ფარგლებში, რომელიც სტარდება გერმანიაში და არა საქართველოში ჩამოტანა. გვანცა რაზმაძე Caucasus Travel-ის წარმომადგენელი, რომელიც მრავალწლიანი გამოცდილება IT-ზე მონაწილეობის, მოგვითხრობს უფრო დეტალურად, რას ნიშნავს იყო მასპინძელი ქვეყანა. ჩვენ პრინციპში გვაქვს გამოცდილება, როცა ჩავდიოდით IT-ზე და იყვნენ თურქეთი და სხვა ისეთი წარმატებული ქვეყნები, კი ბატონო. მოგესალმებით ყველას პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა რომ მიულოცო ეს არაჩვეულებრივი ამბავი სრულად საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიას, იმიტომ რომ
მათ მას ესმის რეალურად ყველაზე კარგად ამ მოვლენის მნიშვნელობა. ITV მოგეხსენებათ არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და მნიშვნელოვანი გამოფენა მსოფლიო ტურიზმის ასე ვთქვათ ინდუსტრიაში. და ის რომ საქართველო იქნება მასპინძელი ქვეყანა, ეს არის უდიდესი წარმატება ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო აღიარება იმისა, რომ ქვეყანას მართლაც გააჩნია დიდი პოტენციალი ტურიზმის განვითარების და მართლაც რაღაცა სწორ გზაზე ვდგავართ ამ მიმართულებით და ტურიზმის დარგში. ეს ნიშნავს, რა თქმა უნდა, ცნობადობის ამაღლებას, ეს ნიშნავს ქვეყნის პოზიციონირებას, როგორც ასე ვთქვათ, საინტერესო ტურისტული დანიშნულების ადგილის, რაც ბუნებრივია თავის მხრივ ნიშნავს მეტ ინტერესს ჩვენი ქვეყნის მიმართ. ჩვენ ვიცით, რომ ITB ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური გამოფენაა, სადაც ტურიზმის ინდუსტრიის გლობალურად, ასე ვთქვათ, წარმოდგენილია ფაქტობრივად ყველა მონაწილე ამ ინდუსტრიაში სხვადასხვა ქვეყნებიდან. როგორ ფიქრობ, მასპინძლობის შემთხვევაში საქართველოს ექნება თუ არა საშუალება იმისა, რომ იქ შიდა მარკეტინგული აქტივობების ხარჯზე არა მარტო ცნობადობა, არამედ რეალურად დაინტერესოს და უკვე რაღაცა პარტნიორული ურთიერთობები დაარსოს იქაურ ტურისტულებთან, ოპერატორებთან და ასე შემდეგ. თუნდაც იმ ქვეყნებიდან, რომლებზეც ჯერ საქართველოს არ გასულა და არ ყავს, ასე ვთქვათ, ვიზიტორები ამ ქვეყნებიდან. რა თქმა უნდა, როგორც სიუჟეტში აღინიშნა 180-მდე ქვეყანა მონაწილეობს, ყველა ასე ვთქვათ, კომპანია თუ ასე ქვეყანა, რომელსაც აქვს პრეტენზია ტურიზმზე, არის წარმოდგენილი ამ გამოფენის გლობალური მასშტაბის ღონისძიება. შესაბამისად, ასე ვთქვათ, ხილვადობა ქვეყნის იზრდება ამ გამოფენაზე და ბუნებრივია პარტნიორი, ამ როდესაც ინტერესი იზრდება ქვეყნის მიმართ, იქ უკვე ასე ვთქვათ, ბიზნესის ადგილიც და შესაძლებლობებიც იზრდება. გარდა იმისა, რომ ამდენ ქვეყანაზე გადის ეს გამოფენა, არ დაგვაუწყდეს, რომ ტარდება ევროპის ეპიცენტრში, რომელიც ჩვენთვის მიზნობრივი ბაზარი არის და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ქვეყნის რეკლამირება პირველ რიგში გერმანიაში და ევროპის ბაზარზე ხდება, რაც არჩევნების შესაძლებლობა არის ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში თვითონ ქალაქშიც არის ბანერები და ასე ვთქვათ, სარეკლამო, საპრომოციო მასალები. ქალაქში არის ბანერები, ბეჭდება ჟურნალები, მეტროში, ტაქსის გარედან სარეკლამო ბრენდირებული ტაქსებით. შიგნით თვითონ მედიის ინტერესი უზარმაზარი არის და უამრავ გაზეთში. ტექნიკურად არის საინტერესო, იქ არის ბევრი მონაწილე ქვეყანა, მათ შორის ჩვენც ვიყავით, ხო, ჩავდიოდით, ქონდა იქ ალკოჰოლის სივრცეები გამოყოფილი, სადაც ხდებოდა ქვეყნის პოზიციონირება ან ტურისტული კომპანიები ეძებდნენ პარტნიორებს. ტექნიკურად მასპინძლობა რას ნიშნავს? ან ნიშნავს იმას, რომ თქვა ბრენდირება იქნება იქ იგივე ტაქსების ბრენდირება იქნება, თქვა საზოგადოებრივი ტრანსპორტის ბანერები იქნება. იმ გამოფენაზე უშუალოდ რა იქნება, როცა მასპინძლები იქნებით, ანუ რატო ვდგავართ ახლა უპირატეს მდგომარეობაში 2022 წელს? რა უნდა გამოვიყენოთ 2022-ში? პირველ რიგში ITB თავისი მასშტაბურობიდან გამომდინარე ექცევა ყოველთვის საერთაშორისო და ადგილობრივი მედიის, ისედაც მედიის ინტერესის ქვეშ. შესაბამისად, როდესაც ხარ მასპინძელი ქვეყანა, ხარ გამოფენის ვებგვერდზე, ხარ ყველა ბეჭდურ მედიაში, რომელიც ურიგდება ყველა მონაწილეს. საუბარი არის 200,000-მდე ვიზიტორზე და 180 ქვეყანაზე და უამრავ სტენდზე, აი წარმოუდგენელი მასშტაბის გამოფენა არის. ქალაქში, ასე ვთქვათ, სარეკლამო ბანერები ნიშნავს, რომ ანუ სრულიად გერმანია, სრულიად ბერლინი მოცული არის ამ თემით. და თვითონ გამოფენა აბსოლუტურად ყველგან სადაც გაიხედავთ, ჩათვალეთ, რომ არის საქართველო. ანუ ეს მართლაც უზარმაზარი შესაძლებლობა არის. სტენდის მაგივრად ასე მე მგონი მთელი პავილიონი. პავილიონი არის უზარმაზარი, არის პრესკონფერენციები, არის ინტერვიუები, ანუ ინტერესი ბუნებრივია ქვეყნის მიმართ, რომელიც მასპინძლობს ღონისძიებას, არის უზარმაზარი და ის რომ გახდე მასპინძელი ქვეყანა, უნდა რეალურად ამ დარგში იყო ლიდერი და მართლაც აღიარებული, რაც ახლა ფანტასტიკური არის. ამ ხრივ ასევე ჩვენი პოზიციების გერმანულ ბაზარზე გამყარებას. აუცილებლად, როგორც აღნიშნე, ასე ვთქვათ, ევროპის გულში მიმდინარეობს ღონისძიება და პირველ რიგში გერმანია არის ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, სამიზნე ბაზარი, ესე გამოდის და ბერლინი. გერმანია, ევროპა მთლიანად სწორედ ის ბაზარი, რომელიც ჩვენ გვჭირდება. კიდე ჩავერთვები ერთხელ, მაიკო, რომ როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს ღონისძიება, ანუ როგორ ფიქრობ, რა უნდა წავიღოთ, ასე ვთქვათ, ბერლინში, საქართველოსდან, რამდენად მიზნობრივად უნდა იმუშაონ, თქო, ტურისტულებმა, თქო, მომსახურების სექტორში ჩართულ
მართლმა სხვა კომპანიებმა რა უნდა ვაჩვენოთ იქ 200,000-ზე მეტ ვიზიტორს, რამდენად მნიშვნელოვანია რომ სწორად და კარგად მოვემზადოთ ამ ღონისძიებისთვის, აი წვადი წავიღოთ, ღვინო წავიღოთ, რა უნდა წავიღოთ. წვადს ალბათ ვერ წავიღებთ. თუმცა გამორიცხული არაფერი არ არის, არ ვიცი შეიძლება რაღაცა მასპინძლობა გაკეთდა, რაღაცა მოხერხდეს. ამ გამოფენაზე მართლაც არის ასე ვთქვათ, გაკეთდება სამზარეულოს კუთხე, ხდება ღვინის დეგუსტაცია, რა თქმა უნდა, ბუნებრივად ჩვენი ძირითადი პროდუქტი, რაც არის ძლიერი მხარე, ეს არის ქართული კულტურა, ჩვენი ქვეყნის პროდუქტი, რაც ძირითადად გადის ამ ბაზარზე. ღვინო თუნდაც რა თქმა უნდა, ალბათ ღვინის დეგუსტაციებიც უნდა იყოს, ბუნებრივია კომპანიები უნდა მოემზადონ გულისხმობ ბიზნეს, ტურიზმის მოემზადონ დიდი მოთხოვნისთვის. მხოლოდ ტურისტული კომპანიები არ უნდა იყოს, ალბათ უფრო წარმომადგენლობითი უნდა იყოს ღვინის კომპანიები, ავიაკომპანიები და კი ბატონო, ეს არ არის მხოლოდ ტურიზმის, არა ქვეყნის ტურიზმი ხდება მასპინძელი, არამედ ქვეყანა არის მასპინძელი. შესაბამისად, ინტერესი მთლიან ქვეყნის მიმართ მატულობს და თუ კი ასე ვთქვათ, ვინმე არის ამ ინდუსტრიაში პირდაპირ ან ასე ვთქვათ, დიდიბად ჩართული, რა თქმა უნდა იყოს ამ გამოფენაზე წარმოდგენილი. მქონდა თუ არა გამოხმაურება უკვე თქვენს კომპანიას, მაგალითად თქვენი პარტნიორებისგან? ჯერ იმდენად ახალი ამბავია, რომ ჩვენ თვითონაც, ასე ვთქვათ, ძალიან შოკურ მდგომარეობაში ვართ. თუმცა, რა თქმა უნდა, ვაპირებთ, რომ ყველას შევატყობინოთ ამის შესახებ, გავაგზავნოთ ნიუსლეტერებს. ეს არის, ასე ვთქვათ, გარდა იმისა, რომ ქვეყნისთვის ასიკეთო საქმე არის, ბიზნესი წაადგება ძალიან ტურიზმის, რადგან ანუ მიგვაჩნია, რომ მოთხოვნას გაზრდის ეს ყველაფერი და ინტერესს და ჩვენს პარტნიორებს. და თვითონ აი მაგალითად თქვენი კომპანიიდან როგორ ემზადებით 2022 წლისთვის გექნება თუ არა მე განსხვავებული მიდგომა როგორ უნდა ასე თქვა წამოშტეთ იქ? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამ შესაძლებლობებს გამოვიყენებთ ჩვენს პარტნიორებთან. 22 წლამდე მათ შორის, ანუ მთელი ამ წლის წლების განმავლობაში გამოვიყენებთ, ასე ვთქვათ, ამ მისიის რომ ინტერესი გავზარდოთ, არა მხოლოდ გერმანიაში, არამედ ასე ვთქვათ, სხვა ქვეყნებშიც, რომელიც ჩვენი მიზნობრივი ბაზარი არის. რაც რა თქმა უნდა მოგვეხმარება ახალი პარტნიორების მეზიდვაშიც და ახალი მომხმარებლების იწყება უკვე ამ მარტიდან. რომელიც უკვე ITB მარტში ტარდება ხოლმე ჩვეულებრივად ბერლინში, აქედან გამომდინარე სავარაუდოდ უკვე კომპანიები ქართული ემზადებიან, როგორ ასე ვთქვათ, დაიწყონ თუნდაც ამის პოპულარიზაცია გამოფენის ფარგლებში. და როგორც ვიცი, გარკვეული ასე ვთქვათ, წინსვლა არის იმითი, რომ პავილიონითაც გადავინაცვლეთ და უკეთესი ადგილი გვაქვს წელს ITB-ზე. კი, ITB-ზე უკეთესი ადგილი გვაქვს და რამდენადაც სტენდიც უფრო დიდი იქნება, ანუ ჩვენი წარმომადგენლობა იქ იქნება უფრო ასე ვთქვათ შთამბეჭდავი. წელს უკვე რა თქმა უნდა, როგორც ჩვენ ისე ყველა კომპანია იწყებს მუშაობას ITB-ისთვის შეხვედრების დაგეგმვაზე, რომ ასე ვთქვათ პოტენციურ პარტნიორებს თან დაიწყოს მუშაობა და სეზონისთვის მზადება. შესაბამისად, არ ვიცი, ეს არჩეულებრივი ამბავი, ყველას გვეხმარება იმაში, რომ ეს და შემდეგი გამოფენები ამბები ბევრი არ ხდება ხოლმე, ერთი რაც მახსენდება, არ ვიცი, შეიძლება რამდენი მოხდა და მავიწყდა, მაგრამ ხო, წიგნის მასპინძლობა იყო სუპერთასი 2015 წელს, რომელიც დინამო არენაზე ჩატარდა, ეს ITB-ა და ეხლა იქნება ევროპის ჩემპიონატზე, რომ გავა საქართველოს ნაკრები ამ ვიდეოს მოვჭრი მე მარტის ბოლოს და წარმატე მინდა უსურო ამ შემთხვევაში ტურისტულ სექტორს ქვეყანას ზოგადად და კარგი საშუალება მისი პოზიციონერებისთვის და წარმატებისთვის. აქედან უნდა ვიძახოთ ეხლა ხო მარტიდან უკვე ვიწყებთ ITB. ამაზე საუბარი ხმამაღლა. მადლობა ჩვენ სტუმრებს და მასპინძელს მაია სიდამოიძეს, ProTravel Georgia's მართულ პარტნიორს, რომელიც მასპინძლობდა გვანცარაზმაძეს, ტურისტული კომპანია Caucasus Travel-ის წარმომადგენელს. ჩვენ ვასრულებთ ამით საქმიან დილას, გემშვიდობებით საქმის კურს ეთერებამდე, რომელიც დღის განმავლობაში იქნება ტელევიზიის ეთერში 13 საათის 45 წუთზე და 17 საათის 45 წუთზე. დროებით.